მშვიდობის სამშაბათ საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად. ივნისში წინა თვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი 2 ლარით არის შემცირებული და 188 ლარი და 10 თეთრი შეადგინა. წინა თვეში, მაგალითად, 6-სულიანი საარსებო ოჯახის მინიმუმი 453 ლარი იყო. საფრთხეთის მონაცემებით მიმდინარე წლის 6 თვეში ექსპორტი 11.9%-ით გაიზარდა, იმპორტი კი 4.9%-ით შემცირდა. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-ივნისის პერიოდში 2 მილიარდ 417 მილიონი დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40.9%-ია. 2019 წლის იანვარ-მაისის მონაცემებით კი ყველაზე დიდი ოდენობით ან გამხმარი ბანანი, თხილი, კაკაო, ციტრუსები, ყურძენი, წარმოიდგინეთ ყურძენი წღვინის სამშობლოში, ყურძენი და მასთან ერთად ვაშლი, მსხალი და კომში ყველაზე დიდი მოცულობით იმპორტირებული ხილი გახდა. 2018 წელს ავტობიზნესის ბრუნვამ 2.6 მილიარდი ლარი შეადგინა. საინვესტიციო კომპანია გალტენტაგარტის კვლევის დეტალებზე საქმიანი დილის ეთერში ევა ბოჭორიშვილი და თათია მამრიკიშვილი დეტალურად რამდენიმე წუთში მოგუყვებიან. თბილისის მერიაში არ ადასტურებენ, რომ ლაგუნა ვერეს ტერიტორიაზე სავაჭრო ცენტრის აშენება იგეგმება, თუმცა ინტერპრეს ნიუსი წერს, რომ მერიის ურბანულ სამსახურში შესაბამისი პროექტი შესულია, დედაქალაქის მთავრობაში კი ამას უარყოფენ. მათივე ინფორმაციით, ლაგუნა ვერეს ტერიტორია კერძო პირის საკუთრებაშია და შესაბამისად დედაქალაქის მერია იქ სამუშაოების განხორციელებას არ გეგმავს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ფიზკულტურის განვითარების კომპანიამ თეთნულზე ზაფხულის სეზონი წელს პირველად ოფიციალურად გახსნა. ახალი დიდველის და კოხტამიტარბის არეალში 3 ახალი საბაგირო გზა და 3 სასტრიალო ტრასა აშენდება. ახალი ინფრასტრუქტურა სამთო კურორტს 2019-20 წლების სათხილამურო სეზონზე შეემატება, რისთვისაც ფიზკულტურის განვითარების კომპანია 66.9 მილიონი ლარის გამარტივებულ შესყიდვას ითხოვს. საქართველოს ბანკმა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან 28 მილიონი ლარის 5-წლიანი სასესხო ხელშეკრულება გააფორმა. საინვესტიციო კომპანია საქართველოს კაპიტალმა კი საგანმანათლებლო სექტორში კიდევ ერთი პარტნიორობის შეთანხმება ბაქსუდის საერთაშორისო სკოლასთან გააფორმა. ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპმა მიმდინარე წლის პირველი 2 კვარტლის მონაცემებით 6.3% შეადგინა. არც მეტი არც ნაკლები ეს მონაცემი ჩინეთისათვის 27 წლიანი ისტორიის მინიმუმია. 30 წლიან მინიმუმზეა ირანში ნავთობის მოპოვება, ივნისში ქვეყანამ ნავთობმოპოვება დღე-ღამეში 2.28 მილიონ ბარელამდე შეამცირა. დილა მშვიდობის ყველას, ბარაქიან, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს ანალოპიაშვილია. საქმიან დილას წარმოგიდგენთ BMG-ს გუნდი, მუშაობთ Pirveli-ზე. ყველას გისურვებთ, რა გითხრათ, ბარაქიან და მდიდარ ქვეყანაში ცხოვრებას და თუ არ გჯერათ, რომ ყველა ამ ეპითეტის ნამდვილობა არის აბსოლუტურად შესაძლებელი, ამაში სულ რამდენიმე წუთში დარწმუნდებით. გუშინ ერთ-ერთი მთავარი ამბავი იყო, რომ ნასვამ მამაკაცს გიურზა მოკბინა, რომელმაც ქვეწარმავალი არც არაფერი, უბრალოდ დაიჭირა და ეთამაშებოდა. მართლა არ მოგესმათ, ეთამაშებოდა. ეთყობა, ახლა არ ვიცი რა წინასწარი შეთანხმება დაარღვია თამაშის წესებთან დაკავშირებით, მაგრამ გააბრაზა, თორე ისე არც არაფერი დაშავდებოდა 40 წლამდე მამაკაცი სასტრაფო დახმარების ბრიგადის საშუალებით რუსთავის ცენტრალურ სამონტყოფოში მოათავსეს. ყველაფერი კარგად იქნებაო, გიურზას ორჯერ კბენა ვერაფერს დააკლებსო, ესე განმარტეს რუსთავის საზოგადოებრივი ჯანდაცვის და უსაფრთხო გარემოს ცენტრში. ნამდვილად არ ვიცი ამ თამაში მოგებული ან წაგებული ვინ იყო, მაგრამ წაგებითაც რო არ წაუგია პაციენტს, მის სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება, ღმერთმა ჯანმრთელად ამყოფოს, ოღონდ მაინდა მაინც ახლა ნუ გაიმეორებთ გიურზასთან თამაშს და იმაზე ნუ გათვლით, რომ ორჯერ კბენა შეუულია თუ 24-ჯერ. უამრავი სხვა თამაშები არსებობს და თუ ამით დაკავდებით და თან მით უმეტეს ორფეხა გიურზებსაც არ უჩივით გარშემო, იმათ დაეთამაშეთ, მაინდა-მაინც ქვეწარმავლებს ნუ წაეპოტინებით. ჯანმრთელობას უსურვებთ ამ ახალგაზრდა კაცს და იმედია სწორ ობიექტს იპოვის სათამაშოდ სამომავლოდ. ამ ხიარულებაში ბათუმელების ძალიან საინტერესო მასალა წამოგვეწია გუშინ.
პირადად გეტყვით, რომ BMG-ს გუნდმა ვერ შეიკავა თავი, რომ 17,118 ლარი და 90 თეთრი კვირის ბოლომდე კვირის რიცხვად Forbes კვირისფრის შეგვენარჩუნებინა. ეს არის იუსტიციის მინისტრის თეატრულიანის ნიუ-იორკში ჩაფრენის და უკან გზის ხარჯი, მგზავრობის საფასური ქალბატონ მინის გასულ წლის ყველაზე ძვირადღირებული მივლინების ნაწილია. ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნიუ-იორკში იუსტიციის მინისტრის 5 დღიანი მივლინების ბიუჯეტიდან ჯამში 24,517 ლარი და 40 თეთრი დაიხარჯა. ბათუმელებს საჯარო ინფორმაცია მინისტრის ქვეყნის გარეთ სამივლინებო ხარჯების შესახებ ცხადია თავად იუსტიციის სამინისტრომ მიაწოდა და ამავე ინფორმაციის თანახმად მინისტრი 2018 წლის 24-დან 28 სექტემბრის ჩათვლით გახდა საქართველოს დელეგაციის ოფიციალური წევრი, რომელსაც პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ხელმძღვანელობდა. აღნიშნულ დოკუმენტში ასევე ამოიკითხავთ, რომ იუსტიციის მინისტრს ნორმატივის თანახმად გამოუყვეს სადღეღამისო ნორმა 628 ლარი და 60 თეთრი, დანამატი 502 ლარი 9 თეთრით, სასტუმრო ხარჯმა ნიუ-იორკში 5,923 ლარი შეადგინა. მინისტრმა სხვა ხარჯებითაც ისარგებლა. აქ გაცილებით მომჭირნეთ ვართ 353 ლარი, რაც სამინისტროს განმარტებით ეს უკვე გულისხმობს კონფერენციის მონაწილეობის, ვიზის და მინისტრის შემთხვევაში ქვეყნის გარეთ განხორციელებულ მივლინებაზე არის საუბარი წარმომადგენლობით და აი ამ ტიპის ხარჯებს. რატომ დაჯდა მინისტრის ფრენა ნიუ-იორკში გასული წლის სექტემბერში 17,118 ლარი, ბათუმელების ძალიან მაგარმა გუნდმა კითხვაზე პასუხის მისაღებად მიმართა იუსტიციის სამინისტროს და სამინისტრომ ბათუმელებს მიაწოდა თეატრულიანის მგზავრობის ბილეთის ჯავშნის დოკუმენტი, სადაც ჩანს თუ რა თანხა დაიხარჯა ბილეთის შესაძენად. ეგრეთ წოდებულ ჯავშანში მითითებულია, რომ თეატრულიანმა ბიზნეს კლასით კი არა, ეკონომ კლასით იმგზავრა თბილისიდან შეერთებულ შტატებში. მოგვიანებით იუსტიციის სამინისტროში დააზუსტეს, რომ საბოლოოდ თეატრულიანმა ბიზნეს კლასის ბილეთი შეიძინა, რადგან ამის საშუალებას უკვე კანონმდებლობა იძლეოდა. მინისტრი წულუკიანი 2018 წლის იანვარშიც გახლდათ ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმის მიუხედავად, რომ მინისტრი ამჯერად ანტიგუა და ბარბუდასაც ესტუმრა, ჯამში ამ ვიზიტისთვის ბიუჯეტიდან 21,654 ლარი გამოიყო 40 თეთრიც და სამინისტროს ინფორმაციით თეატრულიანი OGP-ის მმართველი კომიტეტის თანათავმჯდომარის რანგში საჯარო მომსახურების საკითხებზე დაგეგმილი აი ამ გაცხადებულად მაღალი დონის რეგიონალურ სამიტში მონაწილეობდა. ჯამში 2018 წელს სულ 14-ჯერ იმყოფებოდა მინისტრი მივლინებით, ორ-ორჯერ შეერთებულ შტატებში და დანიაში, 3-ჯერ საფრანგეთში. ქალბატონი წულუკიანი ასევე ეწვია იტალიას, ერაყს, სომხეთს, ხორვატიას, ბელგიას და თურქეთს. ნაწილი ამ ვიზიტებისა ჩვენ ასევე გაშუქებული ჰქონდა. თუმცა ჯამში იუსტიციის მინისტრის ქვეყნის გარეთ მივლინებებზე 2018 წელს ბიუჯეტიდან არის 93,215 ლარი და 60 თეთრი დახარჯული. ეს არის ის ჯამური მაჩვენებელი, რომელსაც ცხადია თავად იუსტიციის სამინისტრო აქვეყნებს. არანაკლებ საინტერესო ინფორმაცია დადო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ, რომლის გამოძიების და მოკვლევის მიხედვით ახალციხის მერის ზაზა მელიქიძისა და მასთან დაკავშირებულმა კომპანიებმა მელიქიძეს მერად არჩევის შემდეგ 29-დან 15 ტენდერი მოიგეს და შესყიდვებიდან მიღებული თანხები 124,793 ლარიდან 564,044 ლარამდე გაეზარდათ. როგორია? კომპანიებმა, რომლებმაც ახალციხის მუნიციპალიტეტიდან 9 მილიონ ლარზე მეტი მიიღეს, მელიქიძის მერად არჩევამდე ახალციხის ტენდერებში არ მონაწილეობდნენ. მას შემდეგ, რაც 2017 წელს ბატონი ზაზა მელიქიძე გახდა ახალციხის მერი, მის კუთვნილ კომპანიებში დირექტორად მელიქიძის მეუღლე და ცოლის ძმა დაინიშნენ. მისი ყოფილი ფინანსური მენეჯერი კი მერიაში გადავიდა პირველ მოადგილედ.
ამის შემდეგ, რაც მელიქიძე 2014 წელს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი გახდა, 4 კუთვნილი კომპანიიდან 2-ში მას წილი არ დაუთმია და დღემდე 100%-იანი წილის მფლობელად და მმართველად რჩება. თავის მხრივ ეს საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობის და კორუფციის შესახებ კანონის მე-13 მუხლის მე-6 პუნქტს არღვევს. მელიქიძეს ბიზნესიდან საჯარო სამსახურში გადანაცვლების შემდეგ გაიზარდა მასთან დაკავშირებული კომპანიების მიერ მიღებული გამარტივებული შესყიდვების და სანამ მელიქიძე გამგებელი გახდებოდა, საუბარია 2010-2014 წლის პერიოდზე, მასთან დაკავშირებულმა კომპანიებმა 12 გამარტივებული შესყიდვა მიიღეს. აქედან ახალციხიდან მხოლოდ 2. და აი მას შემდეგ, რაც ის უკვე გამგებელი გახდა, ამ კომპანიებმა 21 უპირობო გამარჯვება მოიპოვეს. უპირობო, რადგან ეს გამარტივებული შეწყდვის წესით მოხდა, რომელზეც ალბათ მე ტვინს გამოგვიტენიან, რომ ეს გადაუდებელი აუცილებლობით იყო მიღებული და აქედან 11 ახალციხის მუნიციპალიტეტიდან გახდათ ეს გამარტივებული შეწყდვა. საინტერესო გახლავთ ის, რომ ბატონი მელიქიძე ქართული ოცნებისთვის ფული არასდროს შეუწირავს. ეს ფაქტია, ეს ამას ვერსად ვერ ამოიკითხავთ, მაგრამ განსხვავებით ნაციონალური მოძრაობისა. მელიქიძემ საქართველოს ნაციონალურ მოძრაობას 2012 წლის ივნისში 50,000 ლარი შესწირა. ესეთი ამბებია ქვეყანაში, რომლის მთავრობისგანაც ველით სხვადასხვა გეგმებს სამოქმედოს, მათ შორის ტურიზმთან დაკავშირებითაც, ჯერ ტურიზმიდან მათივე დათვლით 2 მილიარდიანი ზარალის შესამცირებლად, მე კიდევ 4 მილიარდი იყო დათვლილი. მოკლედ, ამ დათვლების თავი და ბოლოს გარკვევა ადვილი საქმე ნამდვილად არ იყო. რა რიცხვები და ციფრებია საქსტატისგან გუშინ რამდენიმე მიმართულებით განახლდა, აგერ ანაც დამეხმარება შესაბამისად უკვე ამ ინფორმაციის მიწოდებაში. ეს რიცხვები ბევრად სანდო არის, ვიდრე ის დათვლები, რომელიც ამ განსაკუთრებით 4 მილიარდს უკავშირდებოდა, იმიტომ რომ პროგნოზებთან დაკავშირებით, მათ შორის საბიუჯეტო ოფისისაგან მივიღეთ ბევრად სწორი ფორმულა, ყოველ შემთხვევაში ესე ახსნილი. იდეაში 4 მილიარდი, ჩვენ გუშინდელ გადაცემაში ვთქვი, ეკონომიკის მინისტრს ნახსენები ქონდა სრულფასოვანი. ხო, ოღონდ პირდაპირ დაჯამებით, თუ კი რაიმე შემოსავლები იყო. მეც შეიძლება არ ვითანხმებოდი მაქსიმს, მაგრამ ეს დათქმა უნდა გავაკეთოთ, რომ ეს იყო ამ შემთხვევაში თუ ეს ემბარგო სრულფასოვნად ამოქმედებოდა, შესაბამისად 4 მილიარდი მხოლოდ აქედან იქნებოდა ზარალი. კიდევ ერთხელ, ესეც საკმაოდ რთული დასათვლელია, მაგრამ მე ვიცი, რომ შენ მაინც თავი მოუყარე იმას იმ რიცხვებს, რომელიც ოფიციალურია და რომელიც უკვე გავლილი 6 თვის განმავლობაში საქსტატმა შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ოფიციალურად არსებული მეთოდოლოგიით დაითვალა და მოდი დავიწყოთ სავაჭრო ბალანსით, რომელიც გუშინ განახლდა. იანვარ-ივნისში საქართველოში საგარეო სავაჭრო ბრუნვა 5 მილიარდ 968 მილიონ 300,000 დოლარი შეადგინა. ეს წინაზლის შესაბამის პერიოდს თუ შევადარებთ, არის 6,1%-ით ნაკლები. საქსტატის ექსპრეს მონაცემების მიხედვით ექსპორტი იყო 1,775 მილიონ 400,000 დოლარი. ეს წინა წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, არის 11,9%-ით მეტი. ხოლო იმპორტი არის შემცირებული 4 მილიარდ 192 მილიონ 900,000 დოლარის იმპორტი განხორციელდა ამ 6 თვეში და არის თითქმის 5%-ით 4,19%-ით ნაკლები, ვიდრე 2018 წლის პირველ 6 თვეში. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა შესაბამისად პირველი 6 თვის მონაცემით შეადგინა 2 მილიარდ 417 მილიონ 400,000 დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40,9%. პირველი 6 თვის მთავარ სავაჭრო პროდუქტებზე ოდნავ მოგვიანებით ჩავშალოთ მონაცემები, ძალიან რო არ გადავტვირთოთ, ეხლა უთენია მაყურებელი ჩვენი სტატისტიკით და რიცხვებით, თუმცა აუცილებლად უნდა შევაჯამოთ გასული წლის სრული სტატისტიკა თამბაქოსთან, სიგარეტთან დაკავშირებით, რომელიც 2017-თან შედარებით თითქმის გაორმაგებულია. გაორმაგებული რიცხვით არის წარმოდგენილი. გასულ წელს საქართველოში 186 მილიონ 300,000 დოლარის ღირებულების სიგარეტის იმპორტი განხორციელდა. მაშინ მივყვეთ სრულად, ესეც საქსტატის მონაცემებია, თუ კი 2018 წელს ქვეყანამ სიგარეტის იმპორტზე 186 მილიონ 300,000 დოლარი დახარჯა, 2017 წელს ეს მაჩვენებელი იყო 101 მილიონ 900,000 დოლარი, 2016-ში კი 101 მილიონ 600,000 დოლარი, 2015-ში 103 მილიონ 100,000 დოლარი. გაზრდილი არის
სიგარებისა და სიგარელების იმპორტიც. 2018 წელს ქვეყანაში $676,000 ღირებულების სიგარები შემოვიდა, 2017-ში კი $650,000. ღირებულებასთან ერთად ფასზე რომ არ გავაკეთოთ აქცენტი, რაოდენობრივადაც გაზრდილი არის შემოტანილი სიგარეტების რაოდენობა. გასულ წელს საქართველოში 16,800,000 ღერი სიგარეტი შემოვიდა და 2017 წლის მონაცემებს ეს ორჯერ აღემატება. 2017-ში ქვეყანაში სულ 8,700,000 ღერი სიგარეტი იყო შემოსული, 2016-ში 8,400,000 და 2015-ში 7,900,000. ზრდის მონაცემებსაც ადვილად დააკვირდებით, სხვაობა რამხელა არის. გარდა იმპორტისა იზრდება სიგარეტის ექსპორტი და რეექსპორტიც. მაგალითად, 2018 წელს ექსპორტზე $148,800,000 ღირებულების სიგარეტი გავიტანეთ, რაც წინა წლის მაჩვენებელს 3.5-ჯერ აღემატებოდა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სიგარეტი საქართველოდან ძირითადად გადის აზერბაიჯანში. საქართველოდან სიგარეტის და სიგარელების ექსპორტმა განსაკუთრებული ზრდა კი 2015 წლიდან დაიწყო. წლიურ სტატისტიკებს თუ ჩავხედავთ, ამ წელს ქვეყნიდან $7,100,000 ღირებულების თამბაქო გავიდა, მომდევნო წელს კი $10,300,000 ღირებულების. 2017-ში ეს რიცხვი იყო $42,300,000 და 2018-ში $148,800,000 მოცულობის. ყავა და სიგარეტი იყოს დღევანდელ პარალელში ერთად. და მოკლედ ვიტყვი, რომ გასულ წელს საქართველოდან ექსპორტზე $130,000 ღირებულების ყავა გავიდა. კი ბატონო, რომ მინდა გითხრათ, რომ ეს წინა წელთან შედარებით თითქმის გაორმაგებულია $76,400-ით. $76,400 მეტია. რაოდენობრივად 2018 წელს ქვეყნიდან დაფქვილი და მარცვლოვანი 13,000 ტონაზე მეტი ყავა გავიდა. კი ბატონო, საქართველოში კი იმპორტით $16,748 ღირებულების ყავა შემოვიდა. მე მგონი კარგი პოზიციები გვაქვს. აი, რაც შეეხება ხსტად ყავას 2018 წელს $250,000 ღირებულების ექსპორტი განვახორციელებთ. ეს არის ხსნადი ყავა და იმპორტი იყო $15,108. ხსნადი ყავის ექსპორტი გასულ წელს შემცირებული არის $65,000-ით. ეხლა სტატისტიკურ მონაცემების შუალედს კიდევ ცოტა შევცვლით და Forbes-ისთვის ნინო კვინტრაძის დამუშავებულ მასალაზე, ანუკა ჯოხაძის ძალიან მოკლე გრაფიკულ სიუჟეტს გაჩვენებ, თუ როგორ მოხდა საქართველოს ღვინის ექსპორტის ზრდის ტემპით, ანუ ჩვენი საქართველოს მსოფლიოს ხუთეულში. მოდი ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. ღვინის ექსპორტის ზრდის ტემპით საქართველოს მსოფლიო ხუთეულშია. ქვეყანამ 2000 წლიდან დღემდე 291%-იანი ზრდა აჩვენა. საქსტატის მონაცემებით 2000 წელს საქართველოდან ექსპორტზე $22,900,000 ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინო გავიდა. 2005 წელს ეს მაჩვენებელი $81,300,000 ამერიკულ დოლარამდე გაიზარდა. თუმცა 2006 წლის რუსეთის ემბარგომ ზრდის ტენდენცია შემცირებით შეცვალა. ამ წელს ექსპორტზე $41,000,000 ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინო გავიდა. 2016 წლის ბოლოს კი ღვინის ექსპორტმა $113,500,000 ამერიკული დოლარი შეადგინა. შესაბამისად, 16 წლის განმავლობაში სახელმწიფოდან გატანილი ღვინის ღირებულება 290%-ზე მეტად გაიზარდა. საქართველოს მსოფლიოს 80 ქვეყანას შორის პირველია, რომლის ექსპორტშიც ღვინის წილი ყველაზე მაღალია. 2017 წელს საქართველოს მთლიანი ექსპორტის 6,26% სწორედ ღვინოზე მოდიოდა და ამ მაჩვენებლით საქართველოს მსოფლიოს თითქმის ყველა ღვინის ექსპორტიორ ქვეყანას უსწრებს. 1 ლიტრი ქართული ღვინის საშუალო საექსპორტო ფასი დაახლოებით $3. თუმცა ეს ფასი ქვეყნების მიხედვით განსხვავებულია. ყველაზე ძვირი ქართული ღვინო არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, ბელგიაში, ავსტრალიაში, აზერბაიჯანსა და შვეიცარიაშია. მიუხედავად იმისა, რომ წლის პირველ 5 თვეში რაოდენობრივად ყველაზე დიდი მოცულობით ღვინო რუსეთში გავიდა, საექსპორტო ღირებულებით რუსეთი მოწინავე ადგილზე ვერ დგას. აქ ქართული ღვინო დაახლოებით $3 ამერიკული დოლარი ღირს. ღვინის ექსპორტის ზრდის ტემპით პირველ ადგილზე მსოფლიო მეღვინეობის ახალი სამყარო, ახალი ზელანდია. საუკუნის დასაწყისიდან დღემდე ამ ქვეყნიდან ექსპორტი 1147%-ით გაიზარდა. ახალ ზელანდიას კანადა მოსდევს. ცვლილებები კანადის ღვინის წარმოებაში 80-იანი წლების ბოლოდან დაიწყო და მას შემდეგ ამ კულტურამ ქვეყნისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა. შედეგიც არ აყოვნებს. კანადამ ღვინის ექსპორტის მიმართულებით 2000 წლიდან დღემდე 818%-იანი ზრდა აჩვენა. მესამე ადგილზეა არგენტინა. ამ ქვეყანამ 2000 წლიდან
წლიდან 2016 წლამდე ღვინის ექსპორტის მოცულობა 413%-ით გაზარდა. ხუთეულში მეოთხე ადგილზეა ავსტრია, სადაც ღვინის ექსპორტი 2000 წლიდან 2016 წლამდე პერიოდში 360%-ით გაიზარდა. რაოდენობრივად რომ შევხედოთ, ქართული ღვინისთვის რეკორდული წელი 2018 იყო. ღვინის ექსპორტისგან მიღებულმა შემოსავალმა მაქსიმალურ ნიშნულს კი 2014 წელს, რუსული ემბარგოს მოხსნიდან 1 წელში მიაღწია. მიუხედავად იმისა, რომ საექსპორტო ბაზრების რაოდენობა გაიზარდა და მსოფლიოს 55 ქვეყანას გადასცა, დღესაც ქართული ღვინის მთავარი შემწყიდველი მაინც რუსეთია. რუსეთი ვახსენეთ და მოდი კიდევ ერთი სტატისტიკა, სადაც რუსეთი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს საქართველოს ბაზარზე. 2019 წლის იანვარ-ივნისში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტი 494,300 ტონამდე შემცირდა და 22,500 ტონით 2018 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით ასეთი სხვაობა მოგვცა. ბენზინის საწვავის იმპორტმა შეადგინა 257,7 ტონა, ანუ 1,2% ზრდა იყო. დიზელის საწვავის შემთხვევაში კი კლება დაფიქსირდა 10,9%-ით. საწვავის კატეგორიების მიხედვით 2019 წლის იანვარ-ივნისში ბენზინის საწვავის იმპორტმა 91 რეგულარით მარკის ბენზინზე 66,3% წილი დაიგავ, ანუ 172,300 ტონა, 95 პრემიუმ მარკის ბენზინის შემთხვევაში 31,8% იყო წილი და 98 სუპერის მარკის ბენზინის შემთხვევაში 1,8%. ქვეყნების მიხედვით 2019 წლის 6 თვის განმავლობაში თვეში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან არის განხორციელებული 151,8 ტონა, რაც მთელი იმპორტის 30,7%-ია. შემდეგ მას მოჰყვება რუმინეთი და ის წილობრივად 26,3%-ს იკავებს. შემდეგი აზერბაიჯანი, არც კი 20%-ით, ბულგარეთი 9,5%-ით, თურქმენეთი 8,6%-ით წილობრივად, საბერძნეთი კი 5,1%-ით და მოცულობის მიხედვით გრაფიკზე ხედავთ როგორ ნაწილდება ეს ყველაფერი. რუსეთი კვლავ პირველ ადგილზეა, ფულადი გადმორიცხვების, ანუ ეგრეთ წოდებული რემიტენსების სტატისტიკაშიც და აქ პირველობას ართმობს არაფერს, ამაზე კლება მნიშვნელოვანია, რომელიც არ შეიძლება რომ არ გამოვყოთ. ივნისში საქართველოში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობა 143,600,000 დოლარი შეადგინა, ანუ ლარში დაახლოებით გამოდის 399 მილიონამდე და არის 6,3%-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის ივნისისთვის მაჩვენებელი იყო. ეროვნული ბანკის მონაცემების მიხედვით ყველაზე მეტი თანხა, ანუ 24,780,000 დოლარი სწორედ რუსეთიდან არის გადმორიცხული და პირველ ადგილზეა რუსეთი, როგორც უკვე აღნიშნა დაამხრივ. თუმცა წინა წლის ივნისს თუ შევადარებთ, 11%-იანი კლება არის მოცულობის მიხედვით. ეხლა მივყვეთ დანარჩენს. 19,300,000-ით არის საქართველოში იტალიიდან გადმორიცხული ფული და მატება გვაქვს 23,99%-ით. შემდეგ არის საბერძნეთიდან 17 მილიონი დოლარი გადმორიცხული, აქაც მატება დაფიქსირდა 23,6%-ით. მას მოჰყვება შეერთებული შტატები, მატება არის 7,53% და 15,290,000-ია გადმორიცხული და შემდეგ უკვე ისრაელი 13,380,000 და მატება არის 67%-იანი. ამავე დროს ევროკავშირის ქვეყნებიდან ფულადი გზავნილების მოცულობა 25%-ით არის ივნისში გაზრდილი. 2019 წლის ივნისში საზღვარგარეთ ჩვენგანაც გადაირიცხა თანხები, რა თქმა უნდა და მისმა ჯამმა შეადგინა 17,9 მილიონი დოლარი, რაც წინა წლის ივნისს თუ შევადარებთ, არის 2,2%-ით ნაკლები. მოკლედ, გაახლდა მონაცემების არსებობა მინიმუმთან დაკავშირებით და მოდი ესეც მოვასწროთ მისალმების ნაწილში. ივნისში წინა თვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი შეგვიმცირდა, ანუ რეკორდული მაჩვენებელი, რომელიც იყო მაისში 2 ლარით არის შემცირებული და 188 ლარი და 10 თეთრი შეადგინა, მაისში 190 ლარი და 10 თეთრი იყო. საქსტატის მონაცემებმა წლიურად გვაჩვენა, რომ შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 15 ლარი და 10 თეთრით გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ წინა თვესთან შედარებით ივნისმა კლება აჩვენა. საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი არის 166 ლარი და 60 თეთრი, ხოლო საშუალო ოჯახის 315 ლარი და 50 თეთრი. ისევ სტატისტიკის სამსახურის მონაცემებს თუ დავაყრდნობით, ახლა მოდით ცოტა გავშალოთ ეს მონაცემები და გამოდის, რომ ორსულიანი ოჯახის შემთხვევაში არის საარსებო მინიმუმი 266 ლარი და 50 თეთრი, სამსულიანი შემთხვევაში 199 ლარი და 80 თეთრი და 4სულიანი შემთხვევაში 333 ლარი და 10 თეთრი.
საქართველოდან მოდი ახლა პირდაპირ ჩინეთისკენ გადავინაცვლოთ, დროა რომ ჩვენი დუეტი შეივსოს BMG-ს წარმატებული და მზარდი გუნდის წარმომადგენლებით. ტრადიციულად დილა უმრავლეს შემთხვევაში წარმოუდგენელია ლევან თაღიაშვილის გარეშე, სწორედ ის წარმოგვიდგენს რიცხვებს და დილამშვიდობის ლევან დრამატული სურათს ნამდვილად არაჩვენებს, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზში 37 წლიან მინიმუმს ელოდებიან, საუბარია ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაზე. ახალი მონაცემები რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა და მე მგონი ჩინეთის ბაზრის მიმოხილვა და იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში ქართველი ბიზნესმენებისთვის და საქმიანებისთვის საინტერესო იქნება. წარმატებული ეთერი ლევან. მადლობა. როგორც ბლუმბერგი წერს, ჩინეთის ეკონომიკური ზრდა 1992 წლის შემდეგ ყველაზე დაბალ ნიშნულზეა, რის მთავარი მიზეზიც ცხადია ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმდინარე სავაჭრო ომია. აპრილი-ივნისის პერიოდში ზრდა 6.2% იყო, როცა პირველ კვარტალში ეს მაჩვენებელი 0.2%-ით მაღალი გახლდათ. ივნისში მთავარი ფაქტორები წარმოების შემცირება და გაყიდვების სექტორში მოლოდინების ვერ გამართლება იყო. რაც შეეხება საინვესტიციო გარემოს, ქვეყანა ამ კუთხითაც დამუხრუჭებულია, როგორც ამას წლის პირველი ნახევარი გვიჩვენებს. საუბარია ზრდის შემცირებაზე, როგორც ბლუმბერგი წერს, ჩინეთის ეგრეთ წოდებული პოლისმეიკერები იძულებულნი არიან შეგუონ ფაქტს, რომ სავაჭრო ომი სერიოზულ ზიანს აყენებს მათ ეკონომიკას და ისინი იძულებულნი არიან დროული მოლაპარაკება აწარმოონ ამერიკასთან, სანამ შეფერხების ახალი ტალღა წამოეწევათ. მოლაპარაკებებს კი ჯერჯერობით ბოლო არ უჩანს და არ ვიცით როდის მოუსწრებს და არ ვიცით მოუსწრებს თუ არა ჩინეთის ეკონომიკას შეთანხმების დადება და მოახდენს თუ არა ქვეყანა ეკონომიკური დამუხრუჭების პრევენციას. ჩვენ ვხედავთ, რომ მეორე კვარტლის ზრდა შემცირებულია, თუმცა პროცესის სტაბილიზაციაც შესამჩნევია. უბრალოდ ცენტრალურ ბანკს სჭირდება უფრო მეტი პროაქტიულობა, ამბობს UBS-ის ერთ-ერთი ეკონომისტი ვანგ ტაო. მისივე თქმით, რაც უფრო იზრდება ტარიფები, მით უფრო იკლებს დამატებითი სარეზერვო მოთხოვნების მოცულობა. როგორც გამოცემა წერს, წმინდა ექსპორტი წარმოება 20.7%-ით დაეხმარა გაზრდაში, რაც პირველ კვარტალთან შედარებით რამდენიმე პროცენტით ნაკლებია. როგორც ჩანს, შემცირებულია იმპორტისა და ექსპორტიც, ასევე urban jobless მაჩვენებელი, ანუ უმუშევრობა 0.1%-ით გაიზარდა 5.1%-მდე, რაც ჩინეთის მოსახლეობას თუ გავითვალისწინებთ, ცოტა ნამდვილად არაა. ჩინეთ-ამერიკის სავაჭრო ომი ცხადია დაკავშირებულია გლობალურ ეკონომიკურ ზრდასთან და უნდა ვიცოდეთ, რომ ისინი აუცილებლად იქნებიან ერთმანეთთან კორელაციაში. ჯერჯერობით გაურკვეველია გაიზრდება თუ არა ადგილობრივ ბაზარზე რიტეილ სექტორის გაყიდვების ზრდა და იქნება თუ არა ეს მაჩვენებელი მდგრადი, ამბობს ბლუმბერგის ერთ-ერთი ექსპერტი. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ არსებობს დადებითი ფაქტორებიც, მაგალითად, წარმოების სექტორში ინვესტიციები 3%-ით გაიზარდა, ინფრასტრუქტურაში კი 4.1%-ით. ეკონომისტები ამბობენ, რომ შესაძლოა წლის მეორე ნახევარი უფრო სტაბილური გამოდგეს, თუმცა მონაცემები ჯერჯერობით მაღალი ვოლატილობისაა და არაა გამორიცხული, რომ მომხმარებელი წლის მეორე ნაწილში უფრო გააქტიურდეს, გაიზარდოს გაყიდვები უძრავ ქონებასა და ავეჯის სექტორში. ასევე დადებითი იყო გაყიდვები ავტომობილების სექტორში, ფისკალური სტიმულები შესაძლოა გაზარდოს მთავრობის გეგმამაც, რომელიც 2 ტრილიონი ჩინური იუანის, ანუ 291 მილიარდი დოლარის tax-cuts, ანუ გადასახადების შემცირებას გულისხმობს. თავის მხრივ მთავრობაც ეცდება ალბათ და ცდილობს უკვე ინფრასტრუქტურული პროექტების განახლებას და ასობით ათასი ძველი შენობის რეკონსტრუქცია მიმდინარეობს დღემდე. ჩინეთის ლიდერშიპი ჯერჯერობით იტანდა ეკონომიკური ზრდის შემცირებას, სანამ უმუშევრობის დონე შედარებით დაბალ ნიშნულზე რჩებოდა და მონეტარული პოლიტიკაც შედარებით შერბულებული იყო. იმისათვის რომ სიტუაცია დასტაბილურდეს, ამ თვეში ტოპ ლიდერების შეხვედრა იგეგმება, სადაც ერთობლივად ეცდებიან გამოსავლის პონას და სიტუაციის გამოსწორებას. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის. ჩვენ არ გემშვიდობებით, დღეს კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი გვექნება ლევან თაღიაშვილთან და ახლა კი ბიზნესი ახალების გადავხედოთ. თბილისში განათლების ახალი ქალაქის მშენებლობა შემოდგომაზე დასრულდება. ახალი ქალაქი 13 ჰექტარ ტერიტორიაზე უნდა გაშენდეს, საშუალო სკოლა 1500 ბავშვზე იქნება გათვლილი და მის მშენებლობაზე 20 მილიონი დაიხარჯება. აზერბაიჯანული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ბუთაი აირვეიზი ბაქო-ბათუმის საჰაერო ხაზზე ერთ სიხშირეს ამატებს და ამ წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში 17 ივლისიდან, ანუ ხვალიდან 18 სექტემბრამდე რეგულარულ რეისებს კვირაში 3-ჯერ შეასრულებს. ნიუ-იორკში კი ახალი ამერიკული იურიდიული კომპანია ქართული დამფუძნებლებით იწყებს ოპერირებას. კომპანია ნიუ-იორკში პროფესიულ იურიდიულ მომსახურებას მეწარმეების და მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისათვის უზრუნველყოფს.
კომპანია მაგნატუნაში საგადასახადო შემოწმების შესახებ ინფორმაცია სოციალურ ქსელ Facebook-ში გავრცელდა გუშინ. მომხმარებლებმა დაწერეს, რომ ამასთან დაკავშირებით ერთ-ერთი მიზეზი მაგნატუნას ახალი შეფუთვა იყო, რომელზეც დატანილია ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ტერიტორიების 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. BMG ინფორმაციის გადამოწმების მიზნით კომპანიას დაუკავშირდა, რა თქმა უნდა, სადაც ეს ყველაფერი არ დაადასტურეს. ცოტა მოგვიანებით ამ თემაზე ჩვენ კომენტარი შემოსავლების სამსახურისგანაც გამოვითხოვეთ, რომელმაც საგადასახადო შემოწმების შესახებ ინფორმაცია დაადასტურა. ფინანსთა სამინისტრო შემოსავლების სამსახური განცხადების ფორმით პასუხობს და ამ განცხადებაში აღნიშნავს, რომ საქართველოს საგადასახადო კანონმდებლობით გადასახადის გადამხდელის შესახებ ინფორმაცია საგადასახადო საიდუმლოებას წარმოადგენს, თუმცა მაღალი საჯარო ინტერესიდან გამომდინარე და მოსახლეობისათვის ობიექტური ინფორმაციის მიწოდების მიზნით სამინისტროს შემოსავლების სამსახური შეფასე მაგნატუნას მიმართ სასაქონლო მატერიალური ფასეულობების ინვენტარიზაციის საფუძველზე მიმდინარე საგადასახადო შემოწმების პროცესის მიმდინარეობას ადასტურებს. სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტმა მაგნატუნას სასაქონლო მატერიალური ფასეულობების ინვენტარიზაცია დაიწყო გასული წლის 26 ნოემბერს და ამჟამად უკვე შეფასე მაგნატუნას მიერ წარმოქმნილი მასალების დამუშავება და შესწავლა მიმდინარეობს. სამინისტროს შესაბამისი სამსახური აღნიშნავს იმასაც, რომ პროცესი სრულ შესაბამისობაშია საგადასახადო კანონმდებლობით გათვალისწინებულ ნორმებთან და მსგავს შემოწმებას ყოველდღიურად ათეულობით კომპანიაში ახორციელებენ. რეკონსტრუქციისა და განვითარების ევროპული ბანკის დაფინანსებით 6 ქალაქს ახალი ავტობუსი ეყოლება ქუთაისის, გორის, თელავის, ზუგდიდის, რუსთავისა და ფოთისათვის ახალი დიზელზე მომუშავე 8 10-მეტრიანი ავტობუსების შეძენას მუნიციპალური განვითარების ფონდი აანონსებს. პროექტი BIRD 19 მილიონი ევროთი დააფინანსებს. ტენდერის გამოცხადება კი ამ წლის მესამე კვარტალში გეგმება. თუ ტენდერი წარმატებით ჩატარდა, კონტრაქტის გაფორმება უკვე წლის ბოლოსათვის მოხდება. სამი ახალი საბაგირო გზა და სამი სასრიალო ტრასა აშენდება ახალი დიდველი და კოხტამიტარბის არეალში. ინფრასტრუქტურა სამთო კურორტს 2019-2020 წლების სათხილამურო სეზონზე შეემატება, რისთვისაც მთის კურორტების განვითარების კომპანია სამუშაოებს იწყებს და ამისათვის 66.5 მილიონი ლარის გამარტივებულ შესყიდვას ითხოვს. ახალი საბაგირო გზები და სასრიალო ტრასები 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობისათვის მზადდება. 2023 წელს საქართველოს უმასპინძლებს სათხილამურო freestyles და snowboards ჩემპიონატს. ექსპედიას დამფუძნებელი რიჩარდ ჯონსონ ბენქსი საქართველოშია და პრესტორის ფარგლებში რამდენიმე კუთხესაც მოინახულებს. მოგზაურობისა ცნობილი გადაცემების შოუების ამყვან ჟურნალისტებთან ერთად სტატიები და გადაცემები მომზადდება. ბენქსმა საქართველოსთან დაკავშირებით საუბრისას აღნიშნა, რომ ამერიკელ ტურისტებს ქვეყანაში რამდენიმე მიმართულება დააინტერესებთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში შემოდის ქართული ღვინო, რომელსაც ფანტასტიკური შეფასება აქვს. ვფიქრობ, ამერიკელ ტურისტებს საქართველოში დაინტერესებს კავკასიონის მთები, ტურისტული ბილიკები, მათთვის საინტერესო იქნება სათავგადასავლო ტურები, ისეთი როგორიც არის ჯომარდობა. საკმაოდ მიმზიდველი ქვეყანა გაქვს ტურისტებისთვის. საქართველოში მოხვედრა რთული არ არის. საქართველოს მიმართულებით მსოფლიოში ცნობილი ბევრი ავიაკომპანია დაფრინავს. თქვენს ქვეყანაში ინფრასტრუქტურა გაუმჯობესებულია. გაქვთ სტაბილურობა და რაც მთავარია, ლამაზი ქვეყანა, რაც კარგი პირობა ტურისტების მოსაზიდად. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ გვაქვს იმის საშუალება, რომ ვუმასპინძლოთ საქართველოში ესეთ მნიშვნელოვანი ადამიანს, როგორც არის რიჩარდ ბენქსი. ეს თავის მხრივ არის მსოფლიო ბრენდის და პლატფორმის ექსპედიას დამფუძნებელი. ბუნებრივია მნიშვნელოვანია ასეთი რანგის ადამიანების საქართველოში სტუმრობა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ეს ქვეყანას თავის მხრივ მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენი ცნობადობა, ჩვენი პროდუქტის პოზიციონირება და უმთავრესად ის მესიჯი, რომ საქართველო არის, იყო და იქნება უსაფრთხო მემართულება მნიშვნელოვნად გააძლიერებს ჩვენ სტრატეგიულ ფაზებზე. ბორჯომში პლატოს ადგილის ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული საპარკინგო ზონა ეწყობა, ტურისტებს კი საშუალება ექნებათ იპიკნიკონ და კარვებში ღამისთებით დარჩნენ. ამ არეალში ტურისტული ზონის მოწყობა ამჟამად მიმდინარეობს და უახლოეს პერიოდში სამუშაოები დამთავრდება. პროექტის დასრულების შემდეგ ინფრასტრუქტურა ეროვნულ სატყეო სააგენტოს გადაეცემა და მისი მმართველობის ქვეშ მოექცევა. სწორედ ამ უწყების გადასაწყვეტი იქნება დაწესდება თუ არა კონკრეტული ტარიფები მომხმარებლებისათვის საპარკინგო ზონით სარგებლობისათვის.
ამ კონკრეტულ ლოკაციაზე კეთდება საკემპინგ, ეგრეთ წოდებული საკემპინგი ადგილი, საკარვე ადგილი, თანამედროვე აღჭურვილი, რაც გულისხმობს, რომ კონკრეტულ ადგილზე იქნება სველი წერტილები, იქნება საშხაპეები, როგორც ხედავთ, თითქმის მზად არის საპიკნიკე მაგი და ასევე კონკრეტულად ცეცხლსასანთები ადგილები და ასევე რაც მთავარია ადგილზე განთავსდება ჰელიოსისტემები, რაც ვიზიტორებს და აქ დარჩენილ ვიზიტორებს დამატებით კომფორტს შეუქმნის, გარდა იმისა, რომ ექნება სინათლე ღამის განმავლობაში, ექნება შესაძლებლობა, რომ დატოვონ თავიანთი ელექტრომოწყობილებები, როგორც არის სმარტფონები და ასე შემდეგ. ეს გრაფიკი სვანეთში შიდა ტურიზმის პოპულარიზაციისათვის საინფორმაციო კამპანიას იწყებს და ამ კამპანიის ფარგლებში 3 თვის განმავლობაში ივლისიდან ოქტომბრამდე ტელევიზიებთან და ონლაინ მედია საშუალებებთან თანამშრომლობით სვანეთის შესახებ სიუჟეტები, სტატიები და მომზადებად დაგეგმილი არის სხვა აქტივობების სოციალურ ქსელებშიც. 2017 წლიდან დღემდე ეს გრაფიკი სოციალურ პროექტებზე 9,5 მილიონი ამერიკული დოლარი დახარჯა. ამჟამად ორივე ხეობაში საოჯახო ტიპის 20-მდე სასტუმრო მუშაობს, სადაც ძირითადად ჰესის პროექტში დასაქმებული ადამიანები ცხოვრობენ. იქიდან გამომდინარე, რომ შიდა ტურიზმის პოპულარიზაცია ამ ზაფხულს აქტუალური გახდა, გადავწყვეტეთ, რომ მასში ჩვენი წვლილი შეგვეტანა და ვინაიდან ჩვენი პროექტი სვანეთში ხორციელდება, სწორედ ამ ულამაზესი კუთხისადმი მიგვეწყნა საინფორმაციო კამპანია, ამბობს ნესკრაჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორი თემურეს კოპაძე და განმარტავს, რომ რამდენიმე წელიწადში განხორციელებული პროექტის მეშვეობით შიდა ინფრასტრუქტურა გაუმჯობესდება, ადგილობრივი მცირე ბიზნესი განვითარდება და სხვადასხვა მიმზიდველი ტურისტული ატრაქცია შეიქმნება, რაც სიტუაციას სვანეთში სრულად შეცვლის. სვანეთში არჩეულებრივი ამინდი იყო, ნამდვილად ათჯალაღონია. ამასთან დაკავშირებით დეტალებს გაგვიზიარებს ცოტა მოგვიანებით. ახლა უკვე ამინდის პროგნოზის დრო არის საქმიანი დილის ეთერში, ვიდრე დღევანდელი დღის ამბებს მოგიყვებით, ცოტა წინაც უნდა გავიხედოთ. უახლოესი დღეების განმავლობაში საქართველოში ნალექიანი ამინდი გველოდება, 18 ივლისის ჩათვლით მთელ ქვეყანაში, აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც მაღალი ტემპერატურის ფონზე დღის მეორე ნახევრიდან იქნება წვიმიანი ამინდები შენარჩუნებული. სანაპირო რაიონებში ქარი მიმართულება შეიცვლის და გადავა სამხრეთ დასავლეთის ქარზე, ასევე დასავლეთსა და აღმოსავლეთში ზოგან მოსალოდნელია იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 18 ივლისის ჩათვლით დღეიდან ამ 3 დღის განმავლობაში ღამის და საღამოს საათებში უმეტეს რაიონში იქნება მაღალი ტემპერატურის ფონზე, დრო გამოშვებით ხანმოკლე წვიმა საღამოობით მოკლედ. შედარებით მაღალი ტემპერატურა იქნება აღმოსავლეთ საქართველოში, ბარში 30-35 გრადუსია მოსალოდნელი, დასავლეთ საქართველოში კი დღეიდან 24-29 გრადუსის ფარგლებში იქნება ტემპერატურის ცვლილება. ახლა გადავხედოთ უკვე დღევანდელ პროგნოზს, ესეც გარემოს ეროვნული სააგენტოს მოწოდებული ინფორმაცია. ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების ცვლილებას ველოდებით სამხრეთის ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედების ფონზე. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატებაც. დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვაც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. სოხუმში დღის განმავლობაში იქნება მაქსიმუმ 26 გრადუსი ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე, ბათუმსა და ქობულეთში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქუთაისში 28 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 27, ანაკლიაში 26, ოზურგეთში 28, ონში 25 და გორში 30 გრადუსი. ცხინვალში 29 გრადუსია ნავარაუდები. 34 გრადუსი იქნება მარნეულში, რუსთავში 35 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ახალციხესა და ბორჯომში 26 გრადუსს ველოდებით, ბაკურიანში 20 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 22, სტეფანწმინდაში კი მაქსიმუმ 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. თელავში 34 გრადუსია ნავარაუდები. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა თბილისში 34 გრადუსს მიაღწევს. ასეთი ამინდი გველოდება 16 ივლისს მთელი საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა 16 ივლისით საქმიანია. პირველი სტუმრები რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდებიან სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ყველანი რიგითი ტურისტული სეზონის გადასარჩენა და ახლავთ ასეთი იყო საზოგადოების რეაქცია რუსეთის მხრიდან სამხრივად ფრენებზე დაწესებული შეზღუდვის შემდეგ. პირველი ემოციების გავლის შემდეგ, როცა თითოეული კომპანია თუ ცალკეული მოქალაქე საქართველოს რეკლამირებაზე და ტურისტების მოზიდვაზე გადაერთო, ყველა იდეა საქმედ მართალია ვერ იქცა, მაგრამ დარჩა საინტერესო შეთავაზებები და მადლობა ერთი რიგითი მოქალაქისგან თითოეულ ასეთ გეგმას თუ პოზიციის ავტორს. საქმიანი დილის ეთერში კი ვცდილობთ, რომ ეს საინტერესო შეთავაზებები არ გამოგრჩეს. ნინი ლონგურაშვილთან ერთად დღეს კიდევ
კიდევ ერთზე უნდა მოგიყვეთ. დილამშვიდობის ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დღეს ერთ კონკრეტულ ბიზნესზე კი არა, მთელ ჯგუფზე უნდა მოვყვეთ. ყველამ შეიტყვა ალბათ კამპანიის Spend Your Summer in Georgia-ს შესახებ და მას შემოერთდა დიპლომატები, სპორტსმენები, ცნობილი ადამიანები და უბრალოდ ქვეყნის გულშემატკივრები და ჯგუფმა მოახერხა რამდენიმე საათში 10,000-ობით ადამიანიც კი შეეკრიბათ. ძალიან ბევრი საინტერესო იდეა იყო და შეიქმნა სააგენტო BIRD-იც, რომელიც ტურიზმზე ორიენტირებულ კომპანიებს ვიზუალური ბრენდინგის შექმნაში უსასყიდლოდ ეხმარება. BIRD-ის დამფუძნებლები უკვე ჩვენთან ერთად არიან საქმიანი დილის სტუდიაში, დიანა ტევანიანი და მიქაელ გოგლიჩიძე. სხვათა შორის, სანამ მათთან კითხვით გადავიდო და იქამდე მაყურებელს მინდა უთხრა, რომ დიანა, ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი, Spend Your Summer in Georgia-ს ის ლოგო, რომელიც მთელ საქართველოს მოქალაქეების უმეტესობას სოციალურ ქსელში ეს ეგრეთ წოდებული ფრეიმი პროფილის სურათზე გვეყანა, სწორედ დიანას შექმნილი არის ეს არაჩვეულებრივი ლოგო. დილამშვიდობისა სტუმრობისთვის და აი ამ საინტერესო საუბრისთვის, რომელიც წინ გველოდება როგორც ჩვენ ასევე ჩვენ მაყურებელსაც, პირველ რიგში დავიწყოთ BIRD-ით. როგორ შეიქმნა BIRD-ი? მე მესმის რომ რაღაც გარკვეულწილად ჩართულები იყავით Spend Your Summer in Georgia-ს იგივე ლოგოს შექმნაში და სწორედ აქედან წამოვიდა და იდეაც, თუმცა რას მოიცავს ეს მომსახურება, რაც BIRD-ის თავაზობს ბიზნესს? ალბათ მიკროსაფინანსოებები. პირველ რიგში ვთქვა BIRD-ი რას აკეთებს? BIRD-ი არის ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება სრულიად უსასყიდლოდ ეხმარება ქართულ კომპანიებს, რომლებიც ორიენტირებული არიან ტურიზმის განვითარებას საქართველოში ან უცხოური ტურისტების მოზიდვაში. და ჩვენ ამათ ვეხმარებით ვიზუალურ ბრენდინგში, ყველაფრით შეგვიძლია და ჯერჯერობით ასე. რამდენად არის მოთხოვნა, მოთხოვნა მიწოდება თქვენი მხრიდან და უკვე რამდენი წარმატებული ბიზნესი არის თქვენი მხრიდან, რომელსაც მოემსახურეთ? კომპანია შეიქმნა 23 ივნისს, გავიდა გარკვეული დღეების რაოდენობა და უკვე გვაქვს 10-მდე წარმატებით შესრულებული პროექტი. ამჟამად ჩვენი გუნდი მუშაობს 15-მდე პროექტზე. გამოხმაურება საკმაოდ დიდია არა მხოლოდ პოტენციური დამკვეთებისგან, არამედ მოგმართავენ უბრალოდ კეთილმოსურნე ადამიანები, გვწერენ რა ყოჩაღები ვართ და მოტივაციას გვაძლევენ უფრო დიდს. ასევე გვწერენ ჩვენი მეგობრები ან ნაცნობები, ვისაც გარკვეული კომპეტენცია გააჩნია და გვთავაზობენ თავიანთ თავისუფალ დროს გამოცდილებას და ცოდნას. სანამ BIRD-ი შეიქმნებოდა და ეს შეთავაზება იარსებობდა, თქვენ რა გამოცდილება გქონდათ, რა მიმართულებით მუშაობდით და საიდან შეიკრიბა ის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც დღეს BIRD-ის სახელით სთავაზობს ამა თუ იმ თქვა ტურიზმზე მომუშავე სხვა კომპანიას დახმარებას? პირადად მე გრაფიკული დიზაინერი ვარ, უკვე 7 წელია პროფესიით ვმუშაობ და ეს ინიციატივა რომ გამიჩნდა დავპოსტე რამდენიმე ჯგუფში, სადაც დიზაინერები ვიყავით. თავიდან ვიყავით 6 ადამიანი, ახლა 35 ვართ და ალბათ უფრო მეტიც ვიქნებით. BIRD-ში არის 35 ადამიანი, რომელიც უსასყიდლოდ ემსახურება ბიზნეს ბრენდინგის შექმნაში. მესმის რომ უსასყიდლოდ და მესმის რომ თქვენი მთავარი მოტივაცია არის ტურისტების მოზიდვა და იმ კომპანიებისთვის, იმ ბრენდინგის შექმნა იმისთვის, რომ აი ეს სფერო, ეგრეთ წოდებული რუსეთის ემბარგოს შესახებ გადავარჩინოთ მოკლედ ტურისტული სფერო. ფასიანი სერვისის დამატებას თუ გეგმავს BIRD-ი და ან კომერციალიზაცია თუ იგეგმება, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ასეთი მომსახურება გაქვთ. კი, გეგმავთ აუცილებლად. პირველ რიგში იმიტომ რომ ისეთი კარგი გუნდი შეიკრა და ისეთი საყვარლები ვართ და ისე კარგად შევეწყოთ ერთმანეთს, რომ არ გვინდა დავიშალოთ და მხოლოდ მაგითო. ამასთან ერთად გუნდში ყველა პროფესიონალია, ყველა ძალიან კარგად იცის საკუთარი საქმე და ჩვენ უბრალოდ ხედავთ იმ პოტენციალს, რომ თუ ჩამოვყალიბდებით და აუცილებლად ჩამოვყალიბდებით სრულფასოვარ სააგენტოდ, პროფესიონალურ სააგენტოდ, ალბათ ძალიან კარგ წარმატებასაც მივაღწევთ. და აუცილებლად გვინდა რომ ყოველთვის გავაგრძელოთ ეს ჩვენი უფასო სერვისი, რაც უნდა მოხდეს მომავალში, ყოველთვის უფასოდ შევთავაზებთ დამწყებ და სტარტაპ კომპანიებს, რომელთაც საშუალება არ აქვთ, რომ იგივე ეს ვიზუალური ბრენდინგის მომსახურება სხვა კომპანიებისგან მიიღონ, დავეხმარებთ უსასყიდლოდ და ამასთან ერთად კიდევ გეგმავთ, რომ ძალიან ბევრი კიდევ ახალი და გამოსადეგი სერვისი ჩავდოთ
ჩვენს პაკეტში ასე ვთქვათ. Დაიწყო რომ სურველი იმის რომ თქვენი თქვათ მომსახურებით ისარგებლონ კიდევ უფრო მეტი იქნება უახლოეს მომავალში და კიდევ უფრო მეტი კომპანია მოგმართოთ. აი რა კრიტერიუმებით შეიძლება რომ სელექცია გააკეთოთ დახმარების ნაწილში, იმიტომ რომ ამდენ განცხადეთ 15 სამუშაო პროექტი ცოტა არ არის. კიდევ რომ დაემატოს თქვათ ორჯერ 15 გამოჩნდება რომ ვიღაცები თქვათ მეორე რიგში უნდა გადავიდნენ და ვიღაცებს პრიორიტეტი მიენიჭოთ. აი რა კრიტერიუმით არჩევთ იმ კომპანიებს, ვისაც დღეს უშუალოდ ჭირდება დახმარება და ვინც იმ იდეის გამომოგმართავთ რა რისთვისაც შეიქმნა BIRD-ი, როცა ტურისტული სეზონისათვის კონკრეტულ კომპანიებს ჭირდება დახმარება. ბევრი კომპანია აქვს, ჩვენ 15 უკვე, ათზე მეტ პროექტი უკვე დავასრულეთ, მაგრამ და კიდევ 15-ზე მუშაობთ, მაგრამ ერთიამდენი ისეც გწერდა კიდევ. ჩვენ გვაქვს ესეთი სისტემა, ვუგზავნით ფორმას, რომელსაც ეს კომპანიები ავსებენ. შემდეგ ვაფასებთ, რამდენად მართლა არიან ეს კომპანიები ორიენტირებულები ამ ტურიზმის განვითარებაზე ან ამ საქმეში ჩართულები. იმის შემდეგ უკვე ჩვენი დიზაინერების ან რა პროფესიონალის ჭირდება, მათი შესაძლებლობების, მათი თავისუფალი დროის და სურვილის მიხედვით ვანაწილებთ ამ სამუშაოს. რაც შეეხება იმას, რომ ძალიან ბევრი ხალხი თუ მოვიდა და უბრალოდ ვეღარ შევძელით, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გუნდი კიდევ კარგად გაიზრდება, რაც შეიძლება მეტ პროფესიონალის შემოგვემატება. და რაც შეიძლება კარგად გავართოთ ამას თავს. ძირითადად რა ტიპის მომსახურებას საჭიროებენ ხოლმე? რა ჭირდება დღეს ტურისტულ სექტორში მომუშავე, სხვა მიმართულებაზე მომუშავე კომპანიებს, რა დახმარებას საჭიროებენ იმისათვის, რომ იყვნენ იგივე საერთაშორისო ბაზრისათვის საინტერესოები და საკუთარი მომსახურების შესახებ ინფორმაცია გასცენ? პირველ რიგში რაც ჭირდებათ ხოლმე ეს არის ლოგო, ვიზუალ ბრენდინგს თუ შევეხებით, იმიტომ რომ ძირითადად აქვთ ჩამოყალიბებული რაღაც სტრატეგიები, აქვთ დასახელება ბრენდის, მაგრამ არ აქვთ ვიზუალური შეფუთვა, არანაირი ვიწყებთ ლოგოთი. შემდეგ ვაგრძელებთ იმით თუ რა სჭირდება, ფლაიერების გაუკეთებია, გარებანერები, ვებანერები, საიტზეც დახმარება გაგვიწია. და რაც სჭირდებათ, იდეაში მზად ვართ ჩვენი გუნდის წევრების კომპეტენციიდან გამომდინარე დავეხმაროთ მაქსიმალურად. ისეთი კომპანია, რომელიც უკვე თქვენ მოემსახურეთ იმათ კომპანიას, ეს კომპანიები მხოლოდ ტურისტული მიმართულებით მუშაობენ? თუ სხვა მიმართულებაც გამოდის, რომ ტურიზმზე არიან ორიენტირებულები. და გარდა იმისა, რასაც თქვენ ბრენდინგით ეხმარებით სხვადასხვა კომპანიებს, რომლებიც მოგმართავენ. თუ იგეგმება, უკვე შეიკრიბეთ 35 პროფესიონალი გრაფიკოსი, თუ იგეგმება სხვა პროექტების მიმართულებითაც BIRD-ის მუშაობა. რა პერსპექტივა არის? აი რა იდეა თუ დაისახეთ მიზნად ამ ადამიანებმა, რომლებიც შეიკრიბეთ საკმაოდ მოკლე დროში. კი, ჩვენ გუნდში ასევე აღმოჩნდნენ საკუთარი ნებით ისინიც სოციალ ექსპერტებიც, სოციალ მენეჯმენტის ექსპერტებიც და ჩვენ მოგვივიდა შემდეგ იდეა, რომ გავაკეთოთ, გეგმავთ ამას, ჯერჯერობით აგეგმვის პროცესია, გვინდა გავაკეთოთ უფასო სოციალ ტრეინინგები ზუსტად ამ კომპანიებისთვის, რომელსაც ჩვენ დავეხმარებით. რადგან ჩვენ მიგვაჩნია, რომ მხოლოდ ლოგოზე და მხოლოდ ბანერით არ სრულდება ეს ყველაფერი და იმისთვის, რომ კარგი შედეგი მიიღონ და მართლად განვითარდეს ჩვენთან ტურიზმი, უფრო მეტი მუშაობაა საჭირო. ამიტომ ჩვენი პატარა წვლილი რომელიც იქნება, რომ დავეხმარებით მათ ამ სოციალური მედიის მენეჯმენტში, ამის ტრეინინგებს ჩაუტარებთ, ვფიქრობთ, რომ უფრო გამოადგებათ. ფაქტობრივად მიმართულებების დივერსიფიცირება მოხდება, მათ შორის ამ გუნდშიც და იქნება ბევრი სხვა პროფესიის ადამიანიც გაერთიანებული. ეს სრულყოფილი გუნდის ჩამოსაყალიბებლად, რომელიც იმუშავებს რომელიმე კომპანიის, თქვათ, ბრენდინგზე და მენეჯმენტზე, რომელიც შესაძლოა გახდეს უკვე დაქირავებულიც, რომ ამ კომპანიას თან სდევდეს განვითარების სხვადასხვა ეტაპზე. დღეს რა ტიპის პროფესიონალები გჭირდებათ, ვინ გაკლიათ გუნდში? ვისთვის იქნებოდა საინტერესო BIRD-ის წევრობა? იდეაში ბევრი სხვადასხვა მიმართულების პროფესიონალები ყავს. ალბათ დეველოპერები ყავს ცოტა. ხო, დეველოპერები ცოტა ყავს, რადგან მოთხოვნაც არ ყოფილა მაგაზე, მეგობრებიც ყავს და ალბათ მივმართავთ რამე რა იყოს, მაგრამ ესე კონკრეტულად ვეღარც ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ შეიძლება დიზაინერი ყველაზე მეტი ყავს, მაგრამ ხანდახან ისინიც ეიტვირთებიან, რომ კიდევ უფრო მეტ დიზაინერს ვეძებთ ხო ხვდებით. ამიტომ ნებისმიერ მატებაზე თანახმოვართ, ნებისმიერს განვიხილავთ და ყველას მივესალმებით, ვინც კი ჩაერთვება ზოგადად ამ ინიციატივაში. ანუ რა პერსპექტივასაც გეკმავთ BIRD-ის საიტად
შეიძლება რომ წავიდეს, ის ყველა ადამიანი არსებობს უკეთში, გუნდი შეკრულია. წარმატებებს გისურვებთ, BIRD საკმაოდ მზარდი კომპანია ჩანს და ჩვენ აუცილებლად მოგადევნებთ ესე რომ ვთქვათ, იმისთვის რომ უკვე შემდგარი და წარმატებული კომპანიის სახელით გიმასპინძლოთ. მადლობა დიანა ტევანიანი და მიქაელ გოგლიჩიძე იყვნენ საქმიანი დილის სტუმრები BIRD-ის დამფუძნებლები. მადლობა ინჟინასტი ჩვეულებრივი გუნდის წევრების გაცნობისათვის და წარდგენისთვის და იმედი მაქვს რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდება მათთან თანამშრომლობით, როგორც გუნდის წევრობით, ასევე მათი მომსახურების გაცნობით და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე პარტნიორობით. ჩვენ სხვათა შორის სოციალურ ქსელს ჯერ ცოტა ხანი არ გავწდებით და თუ გასული კვირის განმავლობაში Facebook-ი ან Instagram-ში შემოწმეთ, არ გამოგრჩებოდეთ ფაქტი, რომ თქვენს გარშემო ათობით ადამიანმა დააყენა სპეციალური ფილტრი, რომელიც მათ დაბერებულ ფოტოებს ქმნის. ალგორითმი და სისტემა 2014 წელს რუსმა დეველოპერმა შექმნა და ამ აპლიკაციის გამოყენების პერსონალური ინფორმაციის დაცულობასთან დაკავშირებით პირველი წითელი სიგნალიც სწორედ ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ აინთო. გასართობი, რომელიც თქვენ ჯერ არ დამდგარი სიბერის სანსულს თქვენსავე მონაცემებს ითვისებს, როგორ მუშაობს სისტემა, თათია ჩაფიჩაძის მოკლე მიმოხილვა უნდა ვნახოთ. ეს არის ჩემი ფოტო, რომელიც ჩემს ამჟამინდელ ასაკს და ვიზუალს გამოხატავს, თუმცა სპეციალური აპლიკაციის დახმარებით მე შესაძლებლობა მაქვს ჩემი თავი დაახლოებით 40 წლის შემდეგაც წარმოვიდგინო. ახალი სისტემა, რომელიც ბოლო კვირის განმავლობაში საკმაოდ პოპულარულია, საშუალებას იძლევა, რომ სქესი შევიცვალოთ, დაუბერდეთ და სხვადასხვა მახასიათებლები დაუმატოთ საკუთარ ვიზუალს, უფრო მეტი კონკრეტიზაციისთვის შემიძლია განახოთ ჩემი დაბერებული ვერსია, ალბათ ასეთი ვიქნები 70 წლის ასაკში. ჩემსავით საკუთარი სიბერის ნახვის სურვილი უკვე რამდენიმე მილიონმა ადამიანმა გამოთქვა და შესაბამისი ფოტოები Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც გააზიარა. რამდენიმე დღეა სოციალურ ქსელებში პოპულარობა ისევ დაიბრუნა უფასო მობილურმა აპლიკაცია FaceApp-მა, რომელიც საკუთარი ფოტოსურათის გამოყენებით მომავალ სიბერეს გიჩვენებთ. ამისთვის კი მხოლოდ რამდენიმე პირობაზე ავტომატური თანხმობაა საჭირო. გაირკვა, რომ ალგორითმი და სისტემა, რომელიც ადამიანებს აბერებს და მათი ფოტოებისათვის სქესის შეცვლაც შეუძლია, 2014 წელს რუსმა დეველოპერმა იაროსლავ გონჩაროვმა შექმნა. ერთ-ერთი ინტერვიუს დროს გონჩაროვი განმარტავს, რომ მისი მიზანი იყო შეექმნა ისეთი ნეირონული ქსელი, რომელიც თავად შეისწავლიდა და ამოიცნობდა თითოეული ადამიანის სახის ძირითად მახასიათებლებს და მათთვის დაბერების შესაძლო ვიზუალურ სცენარს დამოუკიდებლად გააკეთებდა. თუმცა როგორც FaceApp-ის, ისე სხვა მსგავსი აპლიკაციებით სარგებლობის დროს მთავარი კითხვა, რომელიც შენდება, პერსონალური მონაცემების დაცვას და უსაფრთხოებას უკავშირდება. მით უფრო მაშინ, როცა კომპანია აგროვებს მომხმარებელთა სრულ ფოტოგალერიებს და ასევე მომხმარებელთა ელექტრონული პოსტის მისამართებს. ამ კითხვაზე პასუხისას აპლიკაციის შემქმნელები ირწმუნებიან, რომ ისინი მათი თითოეული მომხმარებლის პირადი მონაცემების დაცულობას უზრუნველყოფენ. ინფორმაციისთვის აპლიკაციის დამფუძნებელი 2011-2013 წლებში რუსული ტექნოლოგიური კომპანია Yandex-ის მობილური აპლიკაციების ოფისის ხელმძღვანელი იყო. 2006-2011 წლებში კი ასევე Yandex-ის ერთ-ერთი შვილობილი კომპანიის წამყვან დეველოპერად მუშაობდა. საქართველოში 2019 წლის იანვარ-ივნისში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტი 494,3 ტონამდე არის შემცირებული 25,500 ტონით 2018 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ივნისში ეროვნული ბანკის მონაცემებით ყველაზე მეტი თანხა 34,780,000 დოლარი რუსეთიდან გადმოირიცხა, თუმცა წინა წლის ივნისთან შედარებით ამ თანხის 11%-იანი კლება რუსეთიდან დაფიქსირებული. აგროდაზღვევის პროექტში ჩართულ ბენეფიციარებს კახეთის რეგიონში სეტყვის შედეგად მიყენებული ზარალი აუნაზღაურდებათ. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, რეგიონში სტიქიური მოვლენებით გამოწვეული ზარალი სადაზღვევო კომპანიებმა ამ დროისათვის უკვე სრულად დათვალეს. ივნისში საქართველოში 1,165 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოხმარებული, რაც დაახლოებით 10 მილიონით ჩამორჩება გასული წლის ივნისის მაჩვენებელს. კონკრეტულად თბილისში თელასის აბონენტების მოხმარება იყო 11,6%-ით გაზრდილი, რეგიონებში ენერგოპროჯორჯიას არეალში კი 20%-იანი შემცირება დაფიქსირდა. ამ შემცირებაში სავარაუდოდ პირდაპირ მომხმარებლები თავისუფალ ბაზარზე გასვლაც ახდენს გავლენას. ესკოს სტატისტიკის მიხედვით გასული წლის ივნისთან შედარებით პირდაპირ მომხმარებლები
მომხმარებლების რაოდენობა 7-დან 17-მდე გაიზარდა. მათ მიერ ელექტროენერგიის მოხმარება კი თითქმის გაორმაგდა, მათ შორის კრიპტოვალუტების წარმოებლების ხარჯზე. მზარდი დინამიკაა ოკუპირებულ აფხაზეთში, სადაც გასული წლის ივნისთან შედარებით 6.6%-ით მეტი ელექტროენერგია მოიხმარეს. BMG-სთან სატელეფონო საუბარში ენგურჰესის დირექტორმა ლევან მებონიამ თქვა, რომ აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობას გამრიცხველიანებასთან დაკავშირებით პროექტი აქვს, თუმცა რას გულისხმობს ეს დეტალებზე შემოდგომით გახდება ცნობილი. რაც შეეხება ელექტროენერგიით ვაჭრობის სტატისტიკას, ექსპორტის მაჩვენებელი გასული წლის ივნისთან შედარებით დაახლოებით არის ორჯერ ნაკლები. მიუხედავად იმისა, რომ საანგარიშო პერიოდში ელექტროენერგიის მოხმარება გაზრდილი არ არის, იმპორტი მაინც განხორციელდა რუსეთიდან, აზერბაიჯანიდანაც, რაც საერთო ჯამში 2018 წლის ივნისთან შედარებით თითქმის არის 29%-ით მეტი. იმპორტირებული ენერგია იმის გამო დაგჭირდა, რომ ადგილზე ჰიდროელექტროსადგურებმა 2018 წლის ივნისისგან განსხვავებით 10 მილიონი კილოვატ-საათი, ანუ 1%-ით უფრო ნაკლები ელექტროენერგია გამოიმუშავეს. აზერბაიჯანული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია BIRD Airways-ი ბაქო-ბათუმის საჰაერო ხაზზე ერთ სიხშირეს ამატებს და მიმდინარე წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში ხვალიდან 17 ივლისიდან 18 სექტემბრამდე რეგულარულ რეისებს კვირაში 3-ჯერ შეასრულებს. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ავრცელებს. რეგიონის ქვეყნებს შორის ხახვის ფასი მხოლოდ საქართველოსა და რუსეთშია შემცირებული. ინსტრუიტის ექსპერტების მიერ ჩატარებული ბაზრის ყოველკვირეულ მიმოხილვაში ნათქვამი არის, რომ მონაცემების მიხედვით 5 ივლისამდე ხახვის სიძვირით საქართველოს ლიდერი იყო, თუმცა გასულ კვირას 1 კილოგრამის ფასმა 61 ცენტიდან 46 ცენტამდე შემცირება აჩვენა. ამასთან პროდუქტის ღირებულება 7%-ით შემცირდა რუსეთში და თუ მანამდე მაგალითად 1 კილოგრამი ხახვის ფასი იყო 51 ცენტი, გასულ კვირას მისმა ფასმა 38 ცენტი შეადგინა. პროდუქტის მაღალი ფასით პოლონეთი ლიდერობს ამ დროისათვის, სადაც ხახვის ღირებულება არ შესრულა და 1 კილოგრამი ღირს 58 ცენტი. პოლონეთის გარდა პროდუქტის ფასი უსროლია კიდევ რამდენიმე ქვეყანაში, მაგალითად ტაჯიკეთში გაძვირდა და მოლდოვაშიც გაძვირდა. ტაჯიკეთში ხახვის ფასი არის 23 ცენტიდან 26 ცენტამდე, მოლდოვაში 28 ცენტიდან 34 ცენტამდე. კანონპროექტით, რომელიც პარლამენტში დარეგისტრირდა, უქმეებზე მუშაობა და ზეგანაკვეთი საათობრივი 50%-იანი დანამატით უნდა ანაზღაურდეს. ცვლილებები შრომის კოდექსში პარლამენტის დამოუკიდებელმა წევრმა ბექანაცვლიშვილმა მოამზადა. ასევე წესდება ლიმიტი, დასაქმებული არ შეიძლება კვირაში 6 დღეზე მეც მუშაობდეს. ამ კანონპროექტის ავტორი BMG-სთან ამბობს, რომ დასაქმებულთა უფლებები დღეს არის უგულებელყოფილი, არ ხდება ზეგანაკვეთური სამუშაოს ანაზღაურება, არ არის უზრუნველყოფილი სათანადო დასვენების დრო და ასე შემდეგ. ნაცვლიშვილი აღნიშნა, რომ არსებულმა კანონმა ცვლილება ვერც ეკონომიკისათვის მოიტანა და ვერც დასაქმებულისათვის, ამიტომ აუცილებელია მისი რედაქტირება. ჩვენ შევქმნით კანონმდებლობა, რომელიც მოვარგეთ შეიძლება ვთქვათ ბიზნესს, მაგრამ ბევრი ხარვეზია ბიზნესთან ურთიერთობის თვალსაზრისით კანონმდებლობაში. და ხედავთ, რომ არაფერი არ განვითარდა რეალურად, ხო? ვერც ადამიანები განვითარდნენ ისე, როგორც საჭირო იყო, ვერც მათი ცხოვრების დონე განვითარდა და გაუმჯობესდა და შესაბამისად ბიზნესის დარჩა ისეთი მაჩანჩალა, როგორიც იყო. ესე იგი, რაღაცას რო ვაკეთებდით, ხო? ეს კანონები მივიღეთ, გადასახადების განაკვეთები დავაწესეთ და ასე. ქვეყნის განვითარებაზე ხო უნდა გვეზრუნა. და ამა თუ განვითარება ვერ მოიტანა, ესე იგი, რაღაც უნდა შეიცვალოს. კანონპროექტის განმარტებით ბარათში მითითებულია, რომ კანონის დამტკიცებას გავლენა ექნება საქართველოს ბიუჯეტზე. ამის მიზეზი კი ბიზნესის მიერ დასაქმებულისათვის ზეგანაკვეთურის გამო გაზრდილი ანაზღაურება და შესაბამისად მეტი გადასახადია. კანონპროექტი ითვალისწინებს სამედიცინო შემოწმებასაც იმ დასაქმებულებისათვის, რომლებიც ღამის განმავლობაში მუშაობენ. შემოწმების ხარჯით დასაქმებულმა უნდა გასწიოს. აქვს თუ არა საქართველოს დღეს ამის რესურსი, პარლამენტის წევრი ამ კითხვაზე ამბობს, რომ აქვს და ის იმდენად საბაზისო მოთხოვნებია, რომ მათი განხილვა ორაზროვნებას არც კი უნდა იწვევდეს. მოიდგინეთ, ადამიანი, რომელიც მუშაობს ზეგანაკვეთური შრომის საფუძველზე, ესე იგი მუშაობს იმაზე მეც, ვიდრე ზოგადად კანონით არის განსაზღვრული და იღებს საარსებო მინიმუმზე ნაკლებს. აბა ეხლა რა ბიზნესის გაბრაზებაზე და იმაზე საუბრობთ, ხო ზოგადად, ხო? ეს ხო მონათლობელობა არა.
ერთია კანონპროექტი, რომელსაც პარლამენტი მიიღებს ან არა, მაგრამ მეორე როგორ იქნება ამ კანონპროექტის აღსრულების მექანიზმი. ბეგანაცრიშვილი ფიქრობს, რომ შრომის პირობების შესაბამისობა შრომის ინსპექტორებმა უნდა შეამოწმონ, ან და დავოს სასამართლოში უნდა წავიდეს. ინიციატივაზე საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში აღნიშნავენ, რომ პრობლემა არა ზეგანაკოთურ ანაზღაურებაში, არამედ თავად სამუშაო ძალაშია. დამატებითი ხარჯები კი თავისთავად პროდუქციის ფასზე აისახება და ისევ მომხმარებელს მოუბრუნდება უარყოფითად. ამასთან გაერთიანებაში იმასაც ამბობენ, რომ კანონმდებლობის შეცვლა საქმეს არ უშველის და კანონი მხოლოდ ფურცელზე დარჩება. როდესაც სამუშაო ადგილების სიმცირეა და სამუშაო ძალა ჭარბია, განსაკუთრებით, როდესაც ამ სამუშაო ძალის კვალიფიკაცია ხშირ შემთხვევაში მთლად მაღალი არ არის, რა საკანონმდებლო ცვლილებაცა უნდა მივიღოთ, ეს უბრალოდ შრომის ბაზას კიდევ გადასწევს, ასე ვთქვათ, იათაკ ქვეშ, ასე უხეში ტერმინი რო ვიხმაროთ. ანუ დასაქმებულად და დამსაქმებელი უბრალოდ შეთანხმდებიან რაღაც პირობებზე, რაც ორივეს მეტნაკლებად დაწყობს. გალტის დრო საქმიანი დილაში მიხვდებოდით ალბათ და ძალიან საინტერესო კვლევა გველოდება. წინ 2018 წელს ავტობიზნესის ბრუნვამ 2 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა. ამასთან დაკავშირებით საინვესტიციო კომპანია BIRD-qartuli კვლევაში აღნიშნავს, რომელიც 2019 წლის ივლისში გამოქვეყნდა სულ რამდენიმე დღის წინ და სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ სტუმრებთან. თავად კვლევაში იმასაც ამოიგითხავთ, რომ 2010-2018 წლების განმავლობაში ავტობიზნესის წლიური ბრუნვა 14.8%-ით გაიზარდა. 2018 წლის მონაცემებით წლიური ბრუნვის თანახმად ბიზნესის წამყვან ქვესექტორებს სამი მიმართულება წარმოადგენდა, ეს არის ავტომობილების გაყიდვა, ავტონაწილები და ავტოსერვისი. შესაბამისი პროცენტული წილებით კლების მიხედვით როგორც ჩამოვთვალეთ. დანარჩენ დეტალებს აღარ ჩავყვებით და სრულ ანალიტიკას ევა ბოჭორიშვილი და თათია მამრიკიშვილი BIRD-qartulis ანალიტიკოსები გაგოსნობენ. კვლევა საკმაოდ მოცულობითი და ძალიან საინტერესო რიცხვებს მოიცავს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და იმედი მაქვს, რომ ყველა თემაზე მოვასწრებთ საუბარს. რატომ გადაწყვეტეთ, მოდი ჯერ ასეთი კვლევა გააკეთებინათ? ეს პირველია თუ იყო მანამდე ამასთან დაკავშირებით ანალიტიკაც, იმიტომ რომ მე არ მახსოვს ბოლოს 3 წლის განმავლობაში ასეთი კვლევა შეიძლება არ მახსოვს მე უბრალოდ. მოგესალმებით, ანუ ეს არის ჩვენი პირველი საჯარო კვლევა, თორე ამ სექტორს ჩვენ დეტალურად უყურებთ და იქიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად ჩვენ ავტომობილებს არ ვაწარმოებთ, წამყვანი საექსპორტო პროდუქტია და ანუ დინამიკა ძალიან საინტერესოა. ანუ ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც გავასაჯაროვეთ, ის არის, რომ გარდა იმისა, რომ წამყვანი საექსპორტო პროდუქცია, ანუ სახელმწიფო პოლიტიკა მნიშვნელოვნად შეიცვალა 2017 წლიდან, იქიდან გამომდინარე, რომ მთავრობას მქონდა დაგეგმილი უსაფრთხოების და გარემოს დაცვის ღონისძიებების გაუმჯობესება. ამ კუთხით, ანუ გაიზარდა აქციზები, გაძვირდა მარჯვენასაჭიანი ავტომობილები და ასე შემდეგ. თვალიერება და ბევრი სხვა და მინდოდა რომ თქვა საზოგადოებისთვის დაგვენახებინა, ვინც აქ არის ჩართული, რომ თუ რა შედეგები გამოიღო მთავრობის პოლიტიკამ და ანუ ჩვენ რასაც ხედავთ არის ის, რომ ბოლო 2 წელიწადში ანუ 0-დან 7 წლამდე ავტომობილების წილი გამბაჟებებში ანუ გაოთხმაგებულია. ანუ რაღაც შედეგს უკვე ხედავთ ჩვენ პოზიტიურს. თუმცა ამის მიუხედავად ჩვენი ავტოპარკი ფლად ახალგაზრდად არ გამოიყურება და დაახლოებით იმ პოპულარული Facebook აპლიკაციის შედეგით არის, იმიტომ რომ საკმაოდ ასაკიანი არის სხვა ქვეყნებთან შედარებით. კი, ზუსტად ეგ იყო ერთ-ერთი მიზეზი ასევე, რომ ანუ შეგვიხედა რა მოცემულობაში ვართ, რატომ იყო საჭირო ეს რეგულაციები, რა მხელაა ჩვენი ავტოპარკი, ანუ ბევრი მანქანა გვყავს თუ ცოტა მანქანა და რა ასაკის არის და როგორ ვედრებით ამ კუთხით სხვა ქვეყნებს. და აგრეთვე ანუ როგორ ხედავთ მომავალში, ანუ რა მოხდება, როგორი იქნება ჩვენი ავტომობილების რეექსპორტის დინამიკა საგარეო თხოვნაში რა ტენდენციებს ხედავთ, ანუ გაიზრდება თუ რა მოხდება და მეორე მხრივ შიდა ბაზარზე რა მოხდება, რა ფაქტორები განაპირობებს იმას, რომ თქვა მომავალში ავტომობილების ბაზარი გაიზრდება თუ რა ტენდენციები იქნება. აი ეს იყო ძირითადი მიზანი ამ კვლევის გამოქვეყნების. და ძალიან საინტერესო მონაცემებს მოიცავს, აი ყველა მიმართულებით ეს იქნება ავტომობილის ასაკი, მარკა, დილერების კომპანია და აი ყველა მიმართულებით ძალიან საინტერესო არის და მოდი თათია მაშინ დავიწყოთ, იმიტომ რომ 190 ქვეყნიდან ჩვენ ვართ 43 ადგილზე, მიუხედავად იმისა, რომ ეომაც აღნიშნა ექსპორტის ნაწილში, ანუ ჩვენ ეკონომიკაში საკმაოდ დიდი წილი აქვს ავტომობილების რეექსპორტს, მიუხედავად იმისა, რომ ცილე ჩავარდნა ჰქონდა 2014-16 წლების პერიოდში. დღეს სადა ვართ და რა კონტრიბუცია აქვს ავტომობილების რეექსპორტს საქართველოში მთლიან ეკონომიკაში?
მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. Პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ სექტორი, როგორც აღნიშნეთ, არის ერთ-ერთი ყველაზე მზარდი სექტორი საქართველოში. 2018 წლებში იყო 15% საშუალო წლიური მზრდა, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. თუ 2018 წლის მონაცემით 2.6 მილიარდი ლარი იყო სექტორის ბრუნვა, რაც ასევე საკმაოდ მსხვილი მაჩვენებელია, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ სექტორი უფრო დიდი არის, ვიდრე ეს ციფრებში ჩანს. გამომდინარე იქიდან, რომ არაფორმალური აქტივობების სექტორში არის საკმაოდ ხშირი, იგივე ფიზიკური პირები, ვინც ვაჭრობენ ავტომობილებით, იგივე ავტონაწილების ბაზრობები, რომლის აღრიცხვა ფიზიკურად ვერ ხდება და ვფიქრობ, რა წილს შეიძლება იკავებდეს, რა პროცენტული წილი გვაქვს თქვათ დღეს ოფიციალური მონაცემები იმ გადმოსახედიდან, რაც თქვენ მთელი ეს ბაზარი შეისწავლეთ. დაახლოებით ალბათ ჩვენი ხედვით სადღაც 20%-ით კიდევ უფრო მეტი უნდა იყოს. 1.6 მილიარდია ბრუნვა, ანუ შემოსავლები დარგის ფლიანთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტია რეალურად, რაც არ ჩანს. და 20%-ით შესაძლოა. დაახლოებით შესაძლოა უფრო მეტი იყოს, ვიდრე ეს რეალურად რიცხვებში ჩანს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ანუ რეექსპორტთან დაკავშირებით, წლების ჭრილში 2005 წლის შემდეგ, მას შემდეგ, რაც ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა განხორციელდა, იგივე გამარტივდა საბაჟო პროცედურები, განვითარდა საგზაო ინფრასტრუქტურა, სავაჭრო ინფრასტრუქტურა ზოგადად. 2005 წლიდან 13 წლის ჩათვლით მუდმივად მზარდი ტრენდი ჰქონდა რეექსპორტ საქართველოსთან, თუმცა 2014 წლიდან, მას შემდეგ რაც ჩვენს ერთ-ერთ ძირითად სავაჭრო პარტნიორში აზერბაიჯანში მოხდა ევროოთხ რეგულაციის შემოღება, ამან ჩვენს რეექსპორტი მნიშვნელოვნად შეანელა, შემდეგ დაერთო 2015-16 წლებში მნიშვნელოვანი რეგიონში ეკონომიკური შენელება, ამანაც იქონია გავლენა, თუმცა 2017 წლიდან უკვე ჩანს გამოცოცხლება და დღესდღეობით ნომერ მეორე საექსპორტო პროდუქტი არის ავტომობილები ჩვენთვის და მნიშვნელოვნად დასაბრუნებლად რაც იყო ამ ცვლილებამდე. აი 2014 წლის მაჩვენებლით დაახლოებით 600 მილიონი იყო რეექსპორტის ღირებულება, დღესდღეობით არის 400 მილიონი, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წლებში გაიზრდება და ამაზე შეგვიძლია უფრო დეტალურად მომავალში ვისაუბროთ, რის საფუძველზე ვფიქრობთ, რომ გაიზრდება როგორც ადგილობრივი, ისე საექსპორტო ბაზრებზე მოთხოვნა. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ რეექსპორტის მომავალ წლებში გაიზრდება მნიშვნელოვნად. პიკი იყო, ანუ რეექსპორტის 2013 წელს 700 მილიონი იყო, ანუ ეს კრიზისი რო იყო 2016 წლებში 200 მილიონ დოლარს ჩამოწდა ავტომობილების რეექსპორტი და ახლა 400 მილიონია დაახლოებით, მაგრამ იმას არ დაუბრუნდა ჯერ კიდევ რაც იყო 2013 წელს. საკადასახადო შემოსავლებს თუ ჩავხედავთ, რა მონაცემები ამოდის სრულად, რა ცვლილებები და რა ტენდენცია ფიქსირდება? აქციზებს თუ შევხედავთ, 123 მილიონი იყო, რაც ამ ავტომობილებთან დაკავშირებული აქციის გადასახადი მიიღო სახელმწიფომ. უკრაინის მაგალითია განხილული ამ კვლევაში და ზოგადად რეგიონის ქვეყნების. აი ამ ნაწილში საქართველოს სად არის თავის მეზობელ ქვეყნებთან, უშუალო მეზობლებთან და საზღვაო მეზობლებთანაც? თქვენ გულისხმობთ ავტოპარკის საშუალო ასაკთან შედარებით. ანუ ჩვენ როგორც კვლევაში არის აღნიშნული ერთ-ერთი რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მოძველებული ავტოპარკი გვაქვს, იგივე რუსეთს თუ შევადარებთ, რომელიც ცნობილი არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი ავტომობილებით, 13 წელი არის აქ საშუალო ასაკი ავტომობილების. ჩვენთან საშუალო ასაკი არის 20 წელი, იგივე უკრაინასთან შედარებით, სადაც 19 წელი არის საშუალო ასაკი, მასთან შედარებითაც უფრო ძველი ავტომობილებით მოძრაობთ. რაც შეეხება რეექსპორტის ნაწილიც არის ამ შემთხვევაში საინტერესო, ანუ უკრაინა 2017 წლიდან გამოჩნდა როგორც მესამე ყველაზე დიდი საექსპორტო ბაზარი ჩვენთვის. ეს იყო გამოწვეული იმით, რომ აქციზის განაკვეთები მნიშვნელოვნად შეიცვალა, ანუ დაწიეს აქციზი 2010 წელს ზემოთ გამოშვებულ მეორედ ავტომობილებზე, რამაც ახალისა ჩვენგანაც და სხვა ქვეყნებისგანაც მეორედი ავტომობილების რეექსპორტი და ანუ ესეც საინტერესოა ჩვენთვის, ჩვენი ანუ იმდენად კარგად არის განვითარებული ჩვენთან ავტომობილებით ვაჭრობა, რომ თუ რეგიონში რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილება შეინიშნება, მარტივად ვერ გებით და იგივე უკრაინის მაგალითიც ძალიან კარგი მაგალითია ამისთვის, რომ 2017 წლიდან უკვე მესამე ადგილზე არის ჩვენთვის და დღეს მთლიან ექსპორტში, ავტომობილების ექსპორტში 12%-იანი წილი უჭირავს უკრაინას. ახალმა სტანდარტებმა აზერბაიჯანში ამ ბაზარზე როგორ დაალაგა დღეს ჩვენი ძირითადი პარტნიორები საექსპორტო ნაწილში, მესამე უკრაინა ახსენეთ თქვენ და როგორ გამოიყურება ეს მონაცემები და სად გვაქვს თქვათ ზრდის ან კლების ტენდენცია?
დიახ, მიუხედავად იმისა, რომ 2005 წელს პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ ბაზარი იყო ჩვენი საექსპორტო ბაზრები იყო საკმაოდ კონცენტრირებული, 94%-იანი წილი ეჭირა აზერბაიჯანს და სომხეთს, ანუ ძირითადად ამ ქვეყნებში გავყავდა. დღეს უკვე მათი წილი შემცირებულია 71%-მდე, ანუ ბაზარი უფრო დივერსიფიცირებული გახდა. მიუხედავად ამისა, წამყვანი საექსპორტო ბაზრები ჩვენთვის აზერბაიჯანი და სომხეთი არის, თუმცა აქაც საინტერესო სტატისტიკა არის ის, რომ აზერბაიჯანში დაახლოებით 4-ჯერ უფრო ძვირადღირებული ავტომობილები გავყავს ვიდრე სომხეთში. ანუ ამ მხრივ ჩვენთვის ყველაზე საინტერესო ბაზარი და ძვირადღირებული ბაზარი აზერბაიჯანი არის. თუმცა ან თანხას თუ შევადარებთ, იცვლება თუ არა ამ შემთხვევაში სწორედ ამ ფასიდან გამომდინარე ჩვენი პარტნიორები, ანუ არის თუ არა მოცულობებში ისეთი დისბალანსი, რომ სწორედ ამ ძვირადღირებულმა ავტომობილებმა შესაძლოა პოზიციები შეუცვალოს ქვეყნებს. ჯერჯერობით ასეთი ტრენდი არ ფიქსირდება, ანუ ძირითადად სომხეთი და აზერბაიჯანი არიან ჩვენი წამყვანი საექსპორტო ბაზრები წლების ჭრილში, ანუ მსგავსი ტრენდი ჯერჯერობით არ ფიქსირდება. იმ ცნობებმა, რომელიც ჩვენც ახსენე, რომ მათ შორის თავის პოლიტიკაში ეს იქნებოდა აქციზის გამბაჟების, შემდეგ უკვე მომსახურების საფასური და ასე შემდეგ, რა ტიპის ავტომობილებზე გააჩინა მოთხოვნა? იმიტომ რომ ესეც არის კვლევის მითითებული, ყველაზე მეტად რომელი მანქანები არის საქართველოში პოპულარული, მართალი ელექტრომობილები და ჰიბრიდები საკმაოდ მოთხოვნადი გახდა, მაგრამ ელექტრომობილები ჰიბრიდებს მაინც ვერ ეწევა. რამდენად არის შედარებით ეკომეგობრული ტრანსპორტი ჩვენს ავტოპარკში მზარდი ტენდენციით თქვათ დახასიათებული? კი, მოცემული გვაქვს ეს სტატისტიკა დეტალურად, რაც შენ ახსენე, რომ აი ჰიბრიდული ავტომობილები დაახლოებით 2018 წელს იყო დარეგისტრირებული 8600, როდესაც 2015 წელს იყო 1200, ანუ თითქმის 40-ჯერ გაიზარდა. აგრეთვე რაც შეეხება ელექტრომობილებსაც, სულ 1200 ელექტრომობილია ქვეყანაში, აქაც ანუ ადრე 80 იყო. აქ ისეთი დიდი ზრდა არ გვაქვს და ვფიქრობთ, რომ ამაზე მნიშვნელოვან გავლენას იქონიებს ძირითადად ინფრასტრუქტურა საჭირო ამ მიმართულებით და შედარებით ახალი ელექტრომობილები, რომელიც უფრო მეტ მანძილს გაგვატარებს ძვირი ღირს ამ ეტაპზე, ჩვენ ეს ვფიქრობთ. არ არის ხალხისადმი. ჩვენთან საფრთხე მოცნა იჩქაროთ, ჩვენ ფასით მე დაწევა მოვახდება. რაც შეეხება იმ საინტერესო სტატისტიკას, აი ზოგადად ავტოპარკში რომელი ბრენდი არის უფრო პოპულარული, ამაზე თათია კარგად ისაუბრებს. მოდი პირველ რიგში მაყურებელსაც რო ავუხსნათ, რა ცვლილებები განხორციელდა 2017 წლიდან მთავრობამ ანუ გაზარდა აქციზები, აქციის გადასახადი 6 წელს ზემოთ ასაკის ავტომობილზე, ზოგ შემთხვევაში გაორმაგა, ზოგ შემთხვევაში გაასამაგა კიდეც, 0-დან 6 წლამდე ჰიბრიდული ავტომობილები წაახალისა 60%-იანი საგადასახადო შეღავათით. ამას პლუს ელექტრომობილზე სხვათა შორის საინტერესოა ის, რომ 2011 წლიდან არის გაუქმებული იმპორტის და აქციზის გადასახადი, თუმცა ამ წლების განმავლობაში ჩვენთან მაინც ვერ შემოხავდათ ეს ავტომობილები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ინფრასტრუქტურა შესაბამისი არ გქონდა და 2017 წლიდან გახდა საინტერესო, მას შემდეგ რაც კიდევ დასამართი ცენტრები გაჩნდა. დიახ, და ამას პლუს მნიშვნელოვანი არის აქციზის გაზრდა საწყობზე, რამაც კიდევ უბიძგა ამ ჰიბრიდული და ელექტრომობილებისთვის, რომლებიც უფრო ეკონომიურია, აქეთ გადაამისამართა უფრო მოთხოვნა. რაც შეეხება ამ ჰიბრიდული ავტომობილების სტატისტიკას რო შევხედავთ, საინტერესო არის ის, რომ თუ 2015 წელს ვთქვათ, მთლიან გამბაჟებებში 6%-იანი წილი ჰქონდა მხოლოდ ჰიბრიდულებს, დღეს თითქმის ყოველი მეორე ავტომობილი, რაც შემოდის ჩვენთან დაბაჟდება, არის ჰიბრიდი, ანუ 40%-იანი წილი უჭირავს. გარდა ამისა, ჰიბრიდულზე გადამისამართებულმა მოთხოვნამ ჩვენთან საქართველოში პოპულარული გახადა Toyota-s მარკის ავტომობილები, თუ წლების განმავლობაში ქართველებისთვის Mercedes-Benz იყო ნომერ პირველი მარკა, დღესდღეობით უკვე 2015 წლიდან პრაგმატულობაზე გადავერთეთ. 2015 წლიდან უკვე Toyota გახდა ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი, თუმცა ავტოპარკში ჯერჯერობით მაინც ინარჩუნებს Mercedes-Benz-ი პირველ ადგილს, მაგრამ ანუ აქაც საინტერესოა ის, რომ 2015-დან 18 წლების ჭრილში თუ შევხედავთ, Mercedes-Benz-ის წილი არის სტატიკური, ანუ არ იცვლება 12%-მდე არის ავტოპარკში, ხოლო Toyota-s წილი 4%-დან 8%-მდე არის გაზრდილი. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში აქვს პოტენციალი Toyota-s იმის, რომ ჩვენს ავტოპარკში დაიჭიროს პირველი ადგილი. ერთგულებით ყოფილვართ, მაინც ძველი მაგას, რაც პრინციპში ასაკს განაპირობებს. ამავე სტატისტიკაში იყო სერვის ცენტრების და დილერების შეფარდება. აი, საქართველოში რთულია იმის წარმოდგენა, თითქოს რომ სერვის ცენტრებში ავტომობილები შეძენა ხდება და მაინც როგორ ინაწილებენ ბაზარს, ეგრეთ წოდებული ავტობაზრობების, თქვათ, მომხმარებლები და სერვის ცენტრებში ავტომანქანების შემძენი ადამიანების რაოდენობა, მით უმეტეს რომ სერვის ცენტრებმა ბოლო დროს დაამატეს ისეთ შეთავაზებები, როგორც არის მეორადი ავტომობილები
საშუალებები ან სხვა ტიპის თქვათ სერვისები. აი აქ როგორ ნაწილდება ინტერესები? ჩვენს კვლევაში მიმოხილული გვაქვს ახალი ან ერთ წლამდე ავტომობილების ბაზარი, რომელიც საკმაოდ პატარა არის ჩვენთან. მსოფლიოში ცნობილი ბრენდებიდან ანუ 40 ძირითადი ბრენდი არის ჩვენთან წარმოდგენილი, თუმცა აქაც საკმაოდ კონცენტრირებული არის ბაზარი, 7 ძირითად მოთამაშეს უჭირავს აქვს ოფიციალური დილერის ლიცენზია თითქმის ბრენდების უმრავლესობაზე. თუმცა აქ უნდა აღინიშნოს ის, რომ ფიზიკური პირები ნაკლებად ყიდულობენ ახალ ავტომობილებს. თუ შევხედავთ გამბაჟებების ტრენდს, სადღაც 60-65% ძირითადად არიან იურიდიული პირები. ამ დილერებისგან ძირითადად ყიდულობენ იურიდიული პირები, პლუს სახელმწიფო. ფიზიკური პირებისთვის ნაკლებად ხელმისაწვდომი არის ეს ბაზარი. საექსპორტო ბაზრებსაც თუ შევხედავთ, სადღაც დაახლოებით 3,000-4,000-მდე ავტომობილი გადის, ერთ წლამდე ასაკის ავტომობილი გადის. ძირითადად იგივე ტრენდები ფიქსირდება აქაც აზერბაიჯანშიც და სომხეთშიც. ძირითადი წილი 70%-იანი წილი უჭირავს აზერბაიჯანს. აქაც Toyota არის ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი, როგორც ჩვენთან. ერთ რაღაცას დავამატებდი, შენაც ახსენე, რომ ზოგადად რო შევხედოთ იმპორტის სტრუქტურას, ვის შემოყავს, ანუ ეს ოფიციალური დილერშიპი თუ ფიზიკურ პირებს, აქ ჩვენ ვხედავთ, რომ ნახევარზე მეტი არის ფიზიკური პირები, ვისაც შემოყავს როგორც საკუთარი მოხმარებისთვის, ადგილობრივ ბაზარზე და ანუ საგარეო ბაზრებზე გასაყიდად. ანუ მაინც უფრო მეტია ფიზიკური პირი, აი ამ რაოდენობაში რო შევხედოთ იმპორტში. აი ფიზიკური პირების შემთხვევაშიც უკვე რაღაცა პერიოდის შემდეგ ზოგიერთმა კომპანიის სახე მისცა საკუთარ საქმიანობას, მაგრამ არიან ინდივიდუალური, თქვათ, მანქანების გამომწერები რეალურად, რომლებიც მხოლოდ გადაყიდვაზე მუშაობენ, მაგრამ ეს რაღაცა 5 მანქანას ერთდროულად არ ცდება რაღაც ჯამურად. რამდენად არის ეს სტატისტიკა ხელმისაწვდომი, რამდენად მიიღო ასეთმა პრაქტიკამ ბიზნესების სახე, რამდენად ჩამოყალიბდნენ უკვე სახელმწიფოსთან ანგარიშვალდებულ, სხვა ფორმით ანგარიშვალდებულ, თქვათ, პირებად ასეთი ინიციატივის მქონე ადამიანები. თუ ეს სტატისტიკა საერთოდ გასული ხარ სტატისტიკა. ძირითადად იმდენად მსხვილია ეს რაც ჩამოთვალა თათიამ, აი ის მოთამაშეები, ანუ ძირითადად ვინც არიან, რა თქმა უნდა არის ეს ანუ ფორმალური ბიზნესიც, ანუ პატარა მოთამაშეები, თუმცა ეს ანუ ძირითადად ამინც ვერ ქმნიან აი ამ ოფიციალურ სტატისტიკაში. არ მინდა რა მონაცემი გამოჩეს, მაგრამ ერთი ზუსტად ვიცი, რომ იყო ეს იყო მძღოლებთან დაკავშირებული ქალი და მამაკაცი მძღოლების განაწილება. ამის გარდა თუ კიდე რამე დავჭე შემახსენეთ, რომ საკურსელი კვლევა იყო და ამაზეც მინდა ვიკითხო, ეს მონაცემები საიდან ამოკრიფეთ და რას გვიჩვენებს, როგორი არის ცვლილებები ბოლო წლების განმავლობაში. მოდი ჯერ სანამ ქალ მძღოლებზე გადავართ, მგონი საინტერესო იქნება საიმპორტო ბაზრებიც რომ განვიხილოთ, იმიტომ რომ ჩვენ ხომ წარმოებელი ქვეყანა არა ვართ და საიდან შემოდის ეს ავტომობილები, რომლებიც ყოველწლიურად დიდი რაოდენობით რეგისტრირდება ჩვენთანაც და გავყავს რეექსპორტზეც. ძირითადი ანუ აქაც რადიკალურად შეიცვალა სურათი საიმპორტო ბაზრებში, მას შემდეგ რაც 2017 წლიდან შეიცვალა აქციზის განაკვეთები, თუ მანამდე 2012-16 წლებში მაგალითად იმპორტის ღირებულების ნახევარი მოდიოდა იაპონიაზე, ძირითადად შემოყოლოდა მარჯვენასაჭიანი ავტომობილები იაპონიიდან, მას შემდეგ რაც მარჯვენასაჭიანი ავტომობილებზე 2017 წლიდან გასამაგდა აქციზი, იაპონია გადაინაცვლა უკანა პლანზე და ამას პლუს დაემატა ის, რომ ჰიბრიდებზე გაიზარდა მოთხოვნა, ყველაზე დიდი ბაზარი ჩვენთვის ამ მხრივ არის ამერიკის შეერთებული შტატები და პირველ ადგილზე უკვე გაჩნდა ამერიკის შეერთებული შტატები. საინტერესოა ასევე ბელგია, რომელიც 2017 წლიდან გამოჩნდა უკვე როგორც მეორე მსხვილი საიმპორტო ბაზარი, ესეც აიხსნება იმით, რომ Toyota-ზე გაიზარდა მოთხოვნა და ბელგიაში არის Toyota-ს ევროპის მომარაგების ცენტრალური ოფისი. შეიძლება ფიზიკურად ბელგიიდან არ შემოდის ეს ავტომობილები, თუმცა იმის გაწერს ბელგია და შესაბამისად საიმპორტო წყაროს ფიქსირდება ბელგია. მიუხედავად აქციზის ზრდის სამარჯვენასაჭიან ავტომობილებზე, იაპონია ჯერჯერობით მაინც ინარჩუნებს მესამე პოზიციას, რაც გამოწვეული იყო იმით, რომ მარჯვენასაჭიან ჰიბრიდებზე და ელექტრომობილებზე ჯერჯერობით 2019 წლის ივნისამდე გარკვეული შეღავათები იყო, თუმცა 2019 წლის ივნისიდან ჰიბრიდებზე მოიხსნა ეს შეღავათები, ელექტრომობილებზე გაიზარდა აქციზი და ვფიქრობთ, რომ იაპონიაც ნენელა ჩაინაცვლებს უკანა პლანზე. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ანუ ჩვენ მქონდა კვლევაში განხილული ერთი მნიშვნელოვანი თავი, სადაც საუბარი გქონდა მომავალში რა იქნება მოთხოვნის შემქმნელი, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე საექსპორტო ბაზრებზე და ჩვენი ხედვით ერთ-ერთი დრაივერები, ესე რომ ვთქვათ, იქნებიან ქალბატონები, რომელთა რიცხვიც ბოლო პერიოდის განმავლობაში საჭესთან, ანუ ქალბატონი მძღოლების რიცხვი არის მომრავლებული, თუმცა ჯერჯერობით 1,200,000 აქტიური მართვის მოწმობიდან რაც არის გაცემული, მხოლოდ 23% არის
არის რეგისტრირებული ქალზე, გაცემული ქალზე. შესაბამისად, კვლევაშიც დაყოფილი გვაქვს ასაკობრივ ჯგუფებად და შედარებული გვაქვს კაცებთან და დაახლოებით მინიმუმ ორჯერ ჩამორჩებიან ყველა ასაკობრივ ჯგუფში და ვფიქრობთ, რომ გვაქვს პოტენციალი იმის, რომ ქალბატონები იქნებიან ერთ-ერთი მოთხოვნის შემქმნელები მომავალ წლებში. და იმედია გაახალგაზრდავენ ავტოპარკსაც და საქართველოს ამ ნაწილში რეიტინგში უკვე პოზიციებს გაემჯობესებს. ამ შემთხვევაში ლიდერობიდან ცოტა ჩამოქვეითდება ყოველ შემთხვევაში ასაკიანი ავტოპარკი. ეს რაღაცა მინდა რომ დავამატო, რომ ეს ჩვენი კვლევა, რაც გავაკეთეთ ახლა და რაც გამოვაქვეყნეთ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მას შემდეგ რაც სპექტათვალიერება დასრულდება 2019 წლის ბოლოს, უფრო კარგი სურათი გვექნება ზოგადად ავტომობილების ასაკზე, ავტოპარკზე და ასე შემდეგ და ანუ შესაბამისად ახალ ინფორმაციასაც მივიღებთ, რა გავლენა მოახდინა სახელმწიფო რეგულაციებმა 2019 წლის ბოლოს მდგომარეობით. შესაბამისად, ახლა ჩვენი მიზანი არის, აქაც გვწერია, რომ განვაახლოთ ეს კვლევა, მათ შემდეგ რაც წლის ბოლოს დასრულდება ანუ სპექტათვალიერება და გვექნება უფრო კარგი სურათი ავტოპარკის მდგომარეობაზე, ასაკზე და ასე შემდეგ და გავაკეთოთ კონფერენცია, სადაც ანუ ჩვენ განახლებებული კვლევის შედეგებს გავაცნობთ როგორც კერძო სექტორს, ასე სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლებს და ჩვენი ხედვა გვექნება, რამდენად ეფექტური იყო აი ეს რეგულაციები, რაც 2017 წლიდან ხორციელდება და ამას ვაანონსებთ, რომ აუცილებლად გვექნება ჩვენ კონფერენცია ალბათ სადღაც მომავალი წლის დასაწყისში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაც მინდა რომ დავამატო და არა აღგვენიშნავს აქამდე არის ის რომ ჩვენ რაც ყველაზე მთავარია ვხედავთ ზრდის პოტენციალს როგორც ადგილობრივ ბაზარზე ისე საექსპორტო ბაზრებზე. პირველ რიგში ანუ ჩვენთან რადგან ავტომობილების ძირითადი მასა არის კონცენტრირებული თბილისში ვფიქრობთ რომ ჩვენთან ძალიან ბევრი ავტომობილია რეგისტრირებული და მოძრაობაც გადატვირთული არის. თუმცა თუ შევხედავთ ყოველ 1000 მოსახლეზე რეგისტრირებულ მსუბუქ ავტომობილს ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გვაქვს იგივე თუ შევადარებთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს მაგალითად. თუმცა თურქეთთან და აზერბაიჯანთან შედარებით უფრო მაღალია ეს მაჩვენებელი, მაგრამ ჩვენი აზრით ესეც იმით აიხსნება, რომ სტატისტიკა მაინც და მაინც რეალურ სურათს ვერ ასახავს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან რეგისტრაციას ავტომობილებზე ვერ გაუქმებენ, მანამ სანამ თვითონ ფიზიკური პირი არ მოითხოვს მფლობელი ამ რეგისტრაციის გაუქმებას. შესაბამისად, ავტოპარკში რეგისტრირებულია ბევრი ისეთი ავტომობილი, რომელიც შესაძლოა ექსპლუატაციაში საერთოდ არ არის, თუმცა რეგისტრირებული რჩება და სტატისტიკაში აისახება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს სტატისტიკა ცოტა გაბერილია. თუმცა ჩეხეთს, სლოვენიას, მაგალითად ლიტვას თუ შევადარებთ, სადაც ყოველ მეორე ფიზიკურ პირზე არის რეგისტრირებული მსუბუქი ავტომობილი, ამ მხრივ ჩვენ მნიშვნელოვნად ჩამოვრჩებით და ვფიქრობთ, რომ მომავალში ესეც იქნება იმის ერთ-ერთი ფაქტორი, რაც განაპირობებს მომავალში მოთხოვნას ავტომობილებზე. პლუს ამას ქალბატონები აღნიშნეთ საჭესთან და რაც საინტერესოა კიდევ სპექტათვალიერება, რომელიც 2017 წლიდან დაიწყო და ჩვენი ხედვით არის შედარებით უფრო მსუბუქი ფორმით. 2020 წლიდან უკვე ველოდებით, რომ შემოწმება იგივე კატალიზურ კონვერტორებზე. პლუს ამას მომავალში ჯერჯერობით ეს საკანონმდებლო დონეზე არ მიმდინარეობს საუბარი, თუმცა მოსალოდნელია, რომ დაიწყოს იგივე roadside check-ები, რაც გულისხმობს გზაზე გადაადგილების დროს შემოწმებას ავტომობილისას. როგორც აღნიშნეთ, ჯერჯერობით ამის საუბარი არ მიმდინარეობს, თუმცა სხვა განვითარებული ქვეყნების პრაქტიკას თუ შევხედავთ. მიმდინარეობს არასამთავრობო ორგანიზაციები ამასთან დაკავშირებითაც მართავენ კონსულტაციებში და განსაკუთრებით ამ დროს, ჯერ არ გვაქვს საკანონმდებლო თქვათ ფორმა, რითიც იქნება ეს უწყობა წარმოდგენილი დეპუტატების წინაშე, რომ აი ეს ცვლილება შევიდეს კანონმდებლობაში. ძალიან საინტერესო შეკრება დაანონსე ევა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენც ვიქნებით თქვენს გვერდით და ამ ძალიან საინტერესო მონაცემებს ჩვენს მაყურებელს და ამ კითხვას აუცილებლად გავუზიარებთ. მადლობა პირველ რიგში ასეთი ვრცელი და ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის თავმოყრისათვის და ნამდვილად საინტერესო იქნება 2019 წლის დასრულების შემდეგ უნდა აღვნიშნო, მას შემდეგ სპექტათვალიერება დაექვემდებარება ყველა ავტომობილი უკვე ვიცოდეთ დაახლოებით მაინც ექსპლუატაციაში მყოფი და შესაბამისად გამართულობის ნაწილში როგორი ავტოპარკი გვაქვს საქართველოში. მადლობა სტუმრობისათვის და საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისათვის. ევა ბოჭორიშვილს და თათია მამრიკიშვილს მოსპინძლობით გალტენ-ტაგარტის კვლევის შესახებ. ცოტა მოგვიანებით შემოგვიერთდება აუცილებლად გოგა მელიქიძე, თუმცა იქამდე ფილმების მოყვარულებისათვის საინტერესო ინფორმაციით ლევან თაღიაშვილთან და შემოგვიერთდეს აბა ვინ თუ არა.
ინდუსტრია გარკვეულ ფინანსურ პრობლემებს განიცდის იდეების ნაკლებობის გამო, რაც ბოლო პერიოდში ჩვეული ამბავი გახდა. ბოლო კვირის შემოსავლებზე სწორედ ლევანი ისაუბრებს ახლა დეტალურად და გვეტყვის, როგორ იყო ფილმების მიერ გამომუშავებული თანხა და რას ამბობენ კრიტიკოსები სექტორთან დაკავშირებით. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის. როგორც ჩანს, შურის მაძიებლებზე იმდენი ენერგია და მოლოდინები წავიდა კინოინდუსტრიის წარმომადგენლების მხრიდან, რომ სხვა ფილმებს ეს ყველაფერი შემოსავლებზე დაეწყო თან საგრძნობლად. თამასაც ძალიან მაღლა აწეული და შესაბამისად ადამიანიობობას სიკვდილიც ვერ წერს იმ რიცხვებს, რასაც ელოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიოს მასშტაბით ფილმმა უკვე შეძლო 857 მილიონი დოლარის გენერირება, მოლოდინები გაცილებით მაღალი იყო. მეორე კვირაში მან მხოლოდ 45 მილიონ დოლარზე მცირედით მეტი გამოიმუშავა, რაც პირველ კვირასთან შედარებით 51%-იანი კლება. მას მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე, ანუ ამერიკაში 274 მილიონი დოლარი აქვს გამომუშავებული. აქვე გეტყვით, რომ ფილმის ბიუჯეტი 160 მილიონი დოლარი იყო. რაც ეხება მეორე ყველაზე შემოსავლიან ფილმს ბოლო პერიოდში, ყველასათვის კარგად ნაცნობი სათამაშოების ისტორიის მეოთხე ნაწილია, რომელმაც გამოშვებიდან მეოთხე კვირას 20 მილიონ 700 დოლარი გამოიმუშავა და ჯამურად ჩრდილოეთ ამერიკაში მისი შემოსავლები 346 მილიონი დოლარია. დისნეისა და პიქსარის ერთობლივ ნამუშევარს ბიუჯეტი 200 მილიონი დოლარი ჰქონდა, რაც ანიმაციისთვის საკმაოდ სოლიდური თანხაა. Crowl ასე ქვია ფილმს, რომელიც ბოლო კვირებში მესამე ყველაზე შემოსავლიანი ნამუშევარია. მასზე უფლებები Paramount Pictures ეკუთვნის და ბიუჯეტი საკმაოდ მოგზალებულია 13.5 მილიონი დოლარი. თუმცა პირველი შაბათ-კვირას მისი შემოსავალი 12 მილიონი დოლარი იყო. ფილმის რეჟისორი ალექსანდრა აჯა, მთავარ როლებს კი ბერი პეპერი და კაია სკოდელარიო ასრულებენ. შემდეგ ადგილას ეგრეთ წოდებული იუბერ კომედია სტიუბერია, რომლის მთავარი როლის შემსრულებელიც იუბერის მძღოლია და მთელი მოქმედება სწორედ ავტომობილის გარშემო ვითარდება. მისი შემოსავალი მეორე კვირაში დაახლოებით 8 მილიონი დოლარი იყო ჩრდილოეთ ამერიკაში, დაახლოებით 3000 კინოთეატრში. მისი საავტორო უფლებები დისნეის ეკუთვნის, ბიუჯეტი კი 16 მილიონია. ხუთეულში მოხდა ასევე ფილმის სახელწოდებით Yesterday, რომელიც ცნობილი ჯგუფის ბიტლზის თემატიკაზე აგებული და გასულ კვირას მისი შემოსავალი 6 მილიონ 800 დოლარი იყო. იმ ფაქტის გამო, რომ ბოლო პერიოდი საკმაოდ უნაყოფოა კინოინდუსტრიისთვის, მედია ანალიტიკოსები უკმაყოფილებას გამოთქვამენ და ამბობენ, რომ ახალი პროდუქტები ბაზარზე არ ჩანს. არადა მაყურებლებს ყოველთვის სჭირდებათ სიახლეები და იდეების ნაკლებობა ინდუსტრიაზეც აისახება, რადგან შაბათ-კვირის შემოსავლები 26%-აა დაკლებული, წლის მაჩვენებლები კი 9%-ით. მადლობა ლევან, საინტერესო მიმოხილვისათვის. მე მგონი თადარიგს იჭერ შენს ამ ფილმების სიის შედგენისას წინასაშვებულება პერიოდში და დაძნებულად ჩვენი მაყურებლებსაც კარგი გიდი გამოდგები ამ მიმართულებით. მადლობა შენ საინტერესო ამბების გაზიარებისთვის. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ხნიანი პაუზის შემდეგ გოგა მელიქიძე გვიბრუნდება. თან რეკორდული მაჩვენებლები ჰქონდა წინა კვირაში მსოფლიოში ერთ-ერთ უმსხვილეს ინდექს Dow Jones-ის ინდექსი 240 პუნქტით გაიზარდა და 27322-ს მიაღწია. შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღის წინ საფონდო ინდექსმა ამ ბიჯით ისტორიული მაჩვენებელი დააფიქსირა. როგორია დღეს მონაცემი და რა ხდება დანარჩენ მსოფლიოში? ამაზე გოგამ საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენტაგარდის ოფისიდან ტრადიციულად გვერდება და მოგოყვებთ ამ ყველაფერს. გოგა დილა მშვიდობისა.
თანადიალ მშობლისა მიესალმები მაყურებელს. სწორად აღნიშნე ამერიკული საფონდო ბაზრები ალბათ თავის ისტორიულ მაქსიმუმამდე არიან გაზრდილები გარკვეული ისეთ ფსიქოლოგიური ბარიერების გადალახეს S&P 3000 გადაცა და 22000 გადაცა Dow Jones ინდექსი კონკრეტულად შევხედოთ Dow გასულ კვირას გაიზარდა 1.9% და წლის მანძილზე 17%-ზე მეტით არის გაზრდილი. S&P 500 გაიზარდა 0.5% და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 20%-ზე ოდნავ მეტი და NASDAQ-ი გაიზარდა გასულ კვირას 1% და წლის მანძილზე გაზრდილია 24%-ზე მეტით. NASDAQ-ი შეიძლება აღიაროს გლობალურ საფონდო ბაზრებში ყველაზე კარგს დასაჩვენებს მიმდინარე წლის მანძილზე 24% არის გაზრდილი, ანუ ისეთ მსხვილი ინდექსებში, ცნობილ ინდექსებში თუ შევადარებთ. ზოგადად თუ შევხედავთ სოფლიო ასე ვთქვათ გლობალურ საფონდო ბაზრებს, განსაკუთრებით ამერიკას, შეიძლება ცალსახად ითქვას ის, რომ მათი ესეთი ზარდი პერფორმანსი ისტორიულად ყველაზე გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, აღმავალი ბაზარი გვაქვს ბოლო 10 წლის მანძილზე და ანალიტიკოსები და ეკონომისტები საკმაოდ კარგად და სწორად აღნიშნავენ, რომ სოფლიოში ფასიანი ქაღალდების, ან აქციების ბაზარი განსაკუთრებით თავისი ღირებულების მაქსიმალურ ფასებში ივაჭრება და შეიძლება ითქვას გარდაფასებულიც არის და საკმაოდ გაძვირებულია და ეს ბევრ სხვა ტენდენციას ქმნის სხვადასხვა აქტივების კლასების მიმართებაში, რომელსაც ნელ-ნელა შევეხები. ამერიკაში სამი მნიშვნელოვანი რამე ხდება, რასაც ასე ვთქვათ, უნდა უყუროთ. პირველი ეს არის ფედის დაწესებულება და 30-30 ივლისში ჩანიშნული მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი ფედის, ანუ ამერიკის ცენტრალური რეზერვის და მოლოდინი არის 0.5% შეიძლება შეამციროს საპროცენტო განაკვეთი. ეს მოლოდინი აგრესიული იყო რამდენიმე კვირის წინ, თუმცა მიმდინარე კვირების მანძილზე ოდნავ შემსუბუქდა. ამის მოლოდინი ნახოთ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს ფედი. ასევე უყურებენ ამერიკულ კომპანიებს და მოლოდინია როგორ მეორე კვარტლის ფინანსურ შედეგებს გამოქვეყნებს ამერიკული კომპანიები და რამდენად ესე ვთქვათ ეს მოლოდინი გამართება ანალიტიკოსების მოლოდინები მათ ფინანსური შედეგებთან მიმართებაში და მესამე მთავარი ამბავი არის როგორ იზრდება და როგორი დინამიკა აქვს ამერიკის 10 წლიან სახელმწიფო სახაზინო ობლიგაციებს და როგორია მათზე ესე ვთქვათ ამონაგები, რო შევხედოთ ამერიკის 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებს, სახაზინო ობლიგაციებს, უბრალოდ მთელი წლის მანძილზე მათზე ფასი იზრდებოდა თავის ესე ვთქვათ პიკს მიაღწია ივლისის დასაწყისში, ივლისის დასაწყისიდან უკვე ოდნავ ფასი დავლა წამოვიდა. ესაც მიანიშნებს მასედ, რომ ამერიკის სახელმწიფო ამერიკის ასე ვთქვათ ინვესტორები მნიშვნელოვნად განიხილავენ ალტერნატიულ საინვესტიციო კლასებს, იმიტომ რომ აქციები და საფონდო ბაზრები თავის ესე ვთქვათ ყველაზე გრძელვადიან აღმავალ ბაზარს გვაჩვენებენ ისტორიულად თუ შევხედავთ ბოლო 10 წელია კიდევ ერთხელ თუ შევუწევთ რეჟიმში იზრდებიან შესაბამისად ყურადღება განსაკუთრებით ბოლო 2 თვის მანძილზე მნიშვნელოვნად გადატანილია ობლიგაციების ბაზრის მიმართ. რაც შეეხება ოქროს და ნავთობს, გასულ კვირას ნავთობის ფასი საკმაოდ კარგად გაიზარდა 4.6%-ით, მარტო კვირის შიგნით და წლის მანძილზე 12% არის გაზრდილი. ნავთობის ფასის დინამიკა და ანალიზი საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ მასში ბევრი პოლიტიკური ფაქტორიც არის გათვალისწინებული და ერთ-ერთი ფაქტორი არის, როცა ამერიკასა და ირანს შორის იზრდება ურთიერთობა ნავთობის ფასი, როგორც წესი მაღლა მირისხომი და სხვა ყველაფერთან ერთად ნიშნავს, რომ ბაზარზე მიწოდება შემცირდება, რაც ბუნებრივია ნავთობის ფასზე ზემოთ ზრდის. რაც შეეხება ოქროს ფასი გასული კვირის მანძილზე დაახლოებით 1%-ზე ოდნავ მეტი და წლის მანძილზე 10.9% არის გაზრდილი და ოქროს ფასის ესე ვთქვათ ბოლო თვეებში აღმავალი პერფორმანსიც იმით არის განპირობებული, რომ ამერიკის საფონდო ბაზრები შეუქცევად რეჟიმში იზრდებიან და ინვესტორები უფრო და უფრო მეტად განიხილავენ ალტერნატივებს და ერთ-ერთი ფაქტორი არის ოქროც, რამე თუ ოქროს ფასაც უფრო და უფრო მეტად უყურებენ ინვესტორები და მასზე მოთხოვნა ბოლო თვეების მანძილზე გაცილებით გაზრდილია ვიდრე გასული თვეების მანძილზე ან გასულ წლებში. რაც შეეხება ევროზონას, მიუხედავად იმისა, რომ ფედი აპირებს საპროცენტო განაკვეთის შემცირებას და მიუხედავად იმისა, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის განიხილავს გარკვეული მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქებას და წახალისებას ევროზონის ეკონომიკების, მაინც ვარდან დავინახეთ ევროზონის საფონდო ბაზრებზე გასული კვირის მანძილზე, რაც ძირითადად განპირობებულია იმით, რომ ამერიკამ საფრანგეთს ესე ვთქვათ შეუთვალა, რომ მან შეიძლება გაუზარდოს გარკვეული ტარიფები ფრანგულ პროდუქციაზე გაზარდოს გარკვეული ტარიფები და გააძვიროს და ბუნებრივი ეს დააწვა მთელი ევროზონის საფონდო ბაზრებს და არა მარტო გააძვიროს, ამ გარკვეული შეზღუდვები დაადოს ფრანგულ პროდუქციას ევროზონის ამერიკაში, რაც ექსპორტის ხდება ამერიკაში. მნიშვნელოვანი ვარდნები არ ყოფილა დაახლოებით 1%-მდე იყო, ყველაზე მეტად დაქსი დავარდა, თუმცა უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ევროზონის საფონდო ბაზრები საკმაოდ კარგს დასაჩვენებენ წლის მანძილზე თუ შევხედოთ, სტოკ 600-ი 14%-ზე მეტი არის გაზრდილი, CAC
240, ფრანგული ინდექსი DAX 30 გაზრდილია 16-17%-ით, ბრიტანული ინდექსები FTSE 250 გაზრდილია 11%-ზე, ოდნავ მეტი შესაბამისად ევროზონის ინდექსები შეიძლება ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგზას აჩვენებენ მიმდინარე წლის მანძილზე. ევროზონაში მთავარი ამბავი არის ის, რომ გამომდინარე ამ შეზღუდვისა, რაც ამერიკამ შეიძლება ფრანგულ პროდუქციაზე დააწესოს და გააძვიროს ფრანგული ექსპორტი ამერიკაში, კიდევ უფრო მეტად ესე ვთქვათ, ევროზონის ეკონომიკები, ევროპის სამომავლო კიდევ უფრო მეტად შეამცირა ევროზონის ეკონომიკები, ევროზონის ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 1.9%-დან 1.2%-მდე, 1.9%-იან დასავალდებოდნენ 2019 წლის დასაწყისში და ეს ამ გზას გადახედეს და 1.2%-მდე შეამცირეს, 2020 წლის ეკონომიკური ზრდა 1.5%-დან 1.4%-მდე შეამცირეს და ის რომ მოლოდინიო ეკონომიკა ინფლაცია 2% იქნება, მიმდინარე წელს ესაც მნიშვნელოვნად შეამცირეს, რამე თუ ეკონომიკები ვეღარ იზრდება, ბუნებრივია ინფლაცია საკმაოდ ესე ვთქვათ დაბალი იქნება, ტარგეტირებული ინფლაციასთან შედარებით, ჩვენ ვიცით, რომ გერმანიაში ესე ვთქვათ ეკონომიკური შესუსტება გვაქვს და ეკონომიკური შენელება გვაქვს, იტალიაში საერთოდ ეკონომიკური რეცესიაა სახეზე, ბუნებრივია ევროზონის ეკონომიკებში ვარნა იგრძნობა, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავს, საფონდო ბაზრები მიმდინარე წლის მანძილზე თუ 6 თვე ნახევარს შეხვედრა საკმაოდ დამაჯერებელ ზრდებს აჩვენებენ. იაპონიას და ჩინეთს. იაპონიაში ჩვენ დავინახეთ საფონდო ბაზრის შემცირება დაახლოებით 0.8%-ით შემცირდა ნიკეი 225, თუმცა წლის მანძილზე 8.6%-იან ზრდას მაინც ნაჩვენებს. იაპონიაში ეს მნიშვნელოვანი ეკონომიკური ესე ვთქვათ ნიუსი არ გამოსულა და ყველა ელოდება როგორი ეკონომიკური მაჩვენებელი იქნება მეორე კვარტალის მანძილზე, რაც შეეხება ჩინეთში ყველაზე მეტი ვარდნა დავინახეთ საფონდო ბაზრის დაახლოებით 2.6%-ით დავარდა საფონდო ბაზარი და წლის მანძილზე 16%-მდეა, 17%-მდეა გაზრდილი ნიკეი 225, თუმცა ეს და 24% იყო და ნიკეი უბრალოდ შანხაი კომპოზიტი ჩინური ინდექსი ყველაზე სწრაფად ზარდი ინდექსი იყო ბოლო 2 თვე რაც დაბლამოდი შეუცვლად რეჟიმში შეიძლება ითქვას. ჩინეთში მნიშვნელოვანი პრობლემები ეკონომიკაში და ეს ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო დაძაბულობა უკვე ჩინეთის ეკონომიკაზე მნიშვნელოვნად აისახება ექსპორტის და იმპორტის და სავაჭრო მაჩვენებლები გამოვიდა ჩინეთის ეკონომიკაში და იმპორტის და ექსპორტის შემცირებულია გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, რაც ბუნებრივია აწვება საფონდო ბაზრებს და ბუნებრივია აწვება საფონდო ბაზარსა და ანუ მასე დიდ დატოვას განიცდის, ასევე ანალიტიკოსები ელოდებიან, რომ ჩინეთის ეკონომიკაში ეკონომიკური შემცირება იქნება ბოლო 10 წლის მანძილზე ყველაზე დაბალი ეკონომიკური ზრდა იქნება, ანუ ისინი ელოდებოდნენ 6.7%-იან ზრდას, ბოლო მაჩვენებლით არის 6.2% და იძახენ 1996 წლის შემდეგ ესეთი დაბალი ეკონომიკური ზრდა მათ არ ქონიათ. გაჩვენა განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი ოდნავ შემცირდა 0.8% და წლის მანძილზე 1.8%-იან ზრდას მაინც ინარჩუნებს. მადლობა გოგას მიმოხილვისათვის, ტრადიციულად საინტერესო ნაბების გაზიარებისათვის. ჩვენ კი წინ გველოდება ახლა უკვე კიდევ ერთი ბლოგი რუსეთის პრეზიდენტის მიერ საქართველოსთან პირდაპირ სამგზავრო ავიამიმოსვლის შეჩერების შესახებ გადაწყვეტილებამ და შემდეგ დუმის მიერ სავარაუდო სანქციების შესახებ მსჯელობამ საქართველოში კონკრეტული ეკონომიკური ეფექტის გარდა ნეგატიური მოლოდინით შექმნა, რაც დამატებით მავნე ზემოქმედებას ეკონომიკაზე ახდენს. ამიტომ მნიშვნელოვანია ვნახოთ საქართველოს ეკონომიკა რამდენად არის დამოკიდებული რუსეთზე და მკაცრი სანქციების პირობებში რა ჰიპოთეტური ზარალი შეიძლება მივიღოთ. თემაზე ბესონამჩაოძის ავტორობით ვრცელი სტატია დაიბეჭდა ამ თვის სპეციალურ გამოცემაში Forbes Banker-ში, რომლის დეტალებსაც მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე მიმოიხილავენ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. დილა მშვიდობის ანა. საქართველოს რუსეთზე ძირითადად სამი მიმართულებით არის დამოკიდებული. ესენია საგარეო ვაჭრობა, ტურიზმი და ემიგრანტების მიერ გადმორიცხული ფული. ბოლო წლებში აქტუალური აღარ არის რუსეთზე ენერგო დამოკიდებულება, რადგან ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის იმპორტში რუსეთს მნიშვნელოვანი წილი აღარ უჭირავს. ამიტომაც საუბარი დავიწყოთ საგარეო ვაჭრობით, რომელზეც ბოლო წლებში საქართველოს საკმაოდ დამოკიდებული გახდა. უფრო კონკრეტულად კი 2018 წელს რუსეთში 427 მილიონი დოლარის პროდუქცია გავიტანეთ, რაც მთლიანი ექსპორტის 13%-ია, საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 2.7% შეადგენს. 2006 წელს, როდესაც რუსეთმა საქართველოს ემბარგო დაუწესა, რუსეთის წილი ექსპორტში 18% იყო, ანუ დაახლოებით 154 მილიონი დოლარი. ამის შემდეგ რუსეთში ექსპორტი ფაქტობრივად შეწყდა. 2018-2012 წლებში 2008-2012 წლებში მისი წილი 2%-მდე დაეცა. 2013 წლიდან კი ისევ აღდგა რუსეთში ქართული პროდუქციის შეტანა, რაც ცალ-ცალხად საქართველოს ხელისუფლების ცვლილებით იყო განპირობებული. 2013-14 წლებში 2012 წელთან შედარებით რუსეთში ექსპორტი 487%-ით გაიზარდა და 275 მილიონი დოლარით შეადგინა. 2015-16 წლებში ექსპორტი შემცირდა რუსეთში მიმდინარე ეკონომიკური კრიზისის გამო, მაგრამ 2017 წლიდან ისევ სწრაფი ზრდა დაიწყო.
საქართველოდან რუსეთში საქონლის ექსპორტში პირველ ადგილზე ფეროშენადნობებია, რომელიც 2018 წელს 128 მილიონი დოლარის გავიტანით. ასევე უმსხვილესი პროდუქტებია ღვინო 115 მილიონი დოლარის, მინერალური და მტკნარი წყლები 50 მილიონი ამერიკული დოლარის და სპირტიანი სასმელები 21 მილიონი დოლარის. ჯამში ამ 4 პროდუქტზე მთლიანი ექსპორტის 72% მოდის. 2019 წლის იანვარ-მაისში რუსეთში ექსპორტი 28%-ით გაიზარდა და მთლიანი ექსპორტის 14.9% შეადგინა. ცალკე რომ ავიღოთ ღვინის ექსპორტი იანვარ-მაისში 13%-ით გაიზარდა. თუ ახლოს ისტორიას გადავხედავთ 2006 წლის რუსეთის ემბარგოსა და 2008 წლის ომის შემდეგ რუსეთში ქართული პროდუქციის ექსპორტი არ განულებულა. ახლა კი რაც შეეხება იმპორტს. საქართველოს რუსეთთან უარყოფითი სავაჭრო ბალანსი აქვს. ანუ იმაზე მეტი პროდუქცია შემოგვაქვს, ვიდრე გაგვაქვს. 2018 წელს რუსეთიდან იმპორტმა 936 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი იმპორტის 10% იყო. რუსეთიდან იმპორტში ყველაზე დიდი წილი დაახლოებით 21% ბენზინს უჭირავს, ხოლო შემდეგი არის ხორბალი, რომელიც 2018 წელს 96 მილიონი დოლარის გავიტანეთ. აქვე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოში მოხმარებული ხორბლის 90%-ამდე სწორედ რუსეთზე მოდის. ანუკა, ვაჭრობით რუსეთზე დამოკიდებულება ახალი არ არის, მაგრამ ტურიზმით რუსეთზე დამოკიდებულება ნამდვილად ბოლო წლებმა მოიტანა, მეტიც შემოსავლის მხრივ თუ შევადარებთ რუსი ტურისტებისაგან მეტი ფული შემოდის საქართველოში ვიდრე რუსეთში საქონლის ექსპორტისგან. 2011 წელს რუსი ტურისტების წილი მთლიან ტურიზმში 7.1% იყო, სულ 220,000 ადამიანი შემოვიდა, 2018 წელს კი 1,4 მილიონი ადამიანი შემოვიდა, წილი კი 16.2% იყო. 2019 წლის პირველ 5 თვეში რუსეთიდან ტურიზმი 31%-ით გაიზარდა და წილმა 18.1% შეადგინა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის კვლევის მიხედვით კი 2018 წელს ერთმა რუსმა ტურისტმა საქართველოში საშუალოდ 1326 ლარი დახარჯა, რაც 2018 წელს დაახლოებით $500 იყო. გამოდის, რომ ყველა რუსმა ტურისტმა ერთად 2018 წელს საქართველოში დაახლოებით $700 მილიონი დახარჯა. რუსეთიდან საქართველოში შემოსული ტურისტების 70% კი ტრანსპორტით არის შემოსული, 1% საზღვაო გზით და 29% საჰაერო გზის მეშვეობით. არ უნდა გამოგრჩეს ასევე რუსეთიდან ემიგრანტების გადმორიცხული ფულადი გზავნილების რაოდენობაც, რომელმაც ბოლო წლებში მთლიან გზავნილებში შემცირების ტენდენცია აჩვენა. მაგრამ 2018 წელს მისი წილი მაინც მაღალი იყო და 45%-ს უდრიდა. 2019 წლის იანვარ-მაისში 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით უკვე შემცირდა რუსეთიდან გზავნილები დაახლოებით 6.2%-ით, ანუ 11 მილიონი დოლარით და რომ არა ივნისის ცნობილი მოვლენები, გზავნილების შემცირება ისედაც მოსალოდნელი იყო. სანამ სავარაუდო დანაკარგებს შევაჯამებთ, უნდა გავიხსენოთ 2015 წელი, როდესაც საქართველო-რუსეთის ურთიერთობები არ გართულებულა, მაგრამ რუსეთში არსებული ეკონომიკური კრიზისის გამო საქართველოს ექსპორტი რუსეთში 51%-ით შემცირდა, ხოლო რუსეთიდან ფულადი გზავნილები 46%-ით. ჯამში აღნიშნული ორი წყაროდან საქართველოში დაახლოებით $9 მილიარდი ნაკლები თანხა შემოვიდა. ეს აისახა კიდევაც საქართველოს ეკონომიკაზე, განსაკუთრებით ლარის კურსზე, თუმცა 2015 წელს ეკონომიკას ზრდა არ შეუწყვეტია და 4.8%-ით გაიზარდა, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ყველაზე მაღალი წლიური ეკონომიკური ზრდაა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით კი ბოლო პერიოდში ლარის გაუფასურება რუსეთიდან ტურისტული ნაკადების შემცირების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას უკავშირდება, რამაც უარყოფითი მოლოდინები წარმოშვა. რუსეთის მხრიდან ტურისტული ემბარგოს გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე დაახლოებით $200-300 მილიონი იქნება. თუ რა გავლენა იქნება შემცირებულ შემოსავლებს ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტზე, კობა გვენეტაძის წინასწარი პროგნოზების გაკეთება უჭირს, თუმცა მისი თქმით შესაძლოა ეს გავლენა 0.5%-მდე ან მეტიც იყოს. ხოლო TBC კაპიტალს და TBC ბანკის ეკონომიკურ ჯგუფს მიაჩნია, რომ რუსეთის მხრიდან დაწესებული ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგოს ეფექტი ხელშესახებია, თუმცა მართვადი. TBC-ის მთავარმა ეკონომისტმა ოთარ ნადარაიამ ტურისტულ სექტორზე და ჯამურად ეკონომიკაზე რუსეთის სანქციების გავლენაზე საუბრისას აღნიშნა, რომ რუსეთიდან ტურისტული შემოდინებების განახევრების შემთხვევაშიც კი მომდევნო 12 თვეში ეკონომიკის 4%-იანი ზრდა რეალისტური დაშვება, შედეგად აღნიშნული 2019-20 წლებისთვის 4%-ზე მცირედით მეტ ზრდას გულისხმობს. გალტენტაგარტის ანალიტიკოსების პროგნოზებით კი 2019 წელს ტურიზმის შემოსავლები $200 მილიონი დაიკლებს და წლის ბოლოსთვის $3.4 მილიონი იქნება. ხოლო რაც შეეხება მთლიან შიდა პროდუქტს, ის რეალურ ზრდას გალტენტაგარტის ანალიტიკოსების თქმით 2019 წლის მეორე ნახევარში 4.3% იქნება, რადგან რუსული სანქციები დაახლოებით 0.7%-იანი პუნქტით მოახდენს გავლენას ეკონომიკურ ზრდაზე. წლის ბოლომდე გალტენტაგარტი 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. წლის პირველ ნახევარში
ნახევარში კი ეს მაჩვენებელი დაახლოებით 4.8%-ის ტოლი იყო. მადლობა ანუკა, მარიამ ადამიანს და მოგვიანებით კიდევ ერთხელ შემოგვიერთება უკვე სტუმართან ერთად. ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მადლობა ანუკას და მარიამს მიმოხილვისთვის. რა ღირს თავისუფლება ამ სათაურით Forbes Georgia-ს ბოლო ნომერში გამოქვეყნებული ანალიტიკის ავტორი ბესონ ამჩავაძე და ფინანსისტი ვასილ რევიშვილი შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა. შენი სტატია ფაქტობრივად სრულად მიმოიხილეს გოგოებმა, თუმცა ეს რიცხვები და მე მინდა ცოტა უფრო მეტი ანალიტიკა გავაგრძელოთ. მიუხედავად იმისა, რომ ვლადიმერ პუტინის კეთილინებით სრული ემბარგო, რომელიც დღეს წესრიგში იდგა დუმის მიმართვის საფუძველზე საქართველოში ამან ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა ლარის კურსზე იქონია, ჯერ ყოველ შემთხვევაში თვითონ იმპორტიორებისათვის, ექსპორტიორებისათვის საქართველოდან არანაირი შეზღუდვა ოფიციალურად არის დაწესებული. და რა გვიღირს დღეს თავისუფლება, თუ კი ის რეალობა, რომელიც დღეს მოდი ასე ვთქვათ, გადავადებული არის ემბარგოს ნაწილში, იქნება მოქმედებაში მოსული, მაშინ ჩვენთვის დაახლოებით რა მოცულობის ზარალზე შეიძლება იყოს საუბარი და სად გვაქვს ამ ყველაფრის აკომპენსირების. ეკონომიკის 2% იღებს თავისუფლება. ხო, ანუ აგროცა ვამბობთ, რა სიგმინდა რიცხვებში შევაფასოთ, დანიშნულოვანია რა პერიოდზე გულისხმობთ ამ დანაკლის, თუ ეს რაც შეფასებები გქონდა მეც და რაც სხვადასხვა ასევე კვლევის ცენტრებმა გააკეთეს, საუბარი იყო 2019 წლამდე, როცა საუბარი იყო $300 მილიონ. რა იქნება მთლიანად 2020 წელს, ანუ 21 წელს ამის თქვა ძალიან რთულია, წლიური ალბათ უფრო მეტი იქნება, მაგრამ სამაგრისოს უნდა გავითვალისწინოთ, რომ თქვა 2020 წლამდე 5 თვეზე მეტია დარჩენილი რეაგირებისთვის დრო გვაქვს, ექსპორტის ტურიზმის გადაწყობისთვის, რაღაც მთავრობის ქმედებისთვის დრო აქვს. ანუ იმის პირწმედად აღება, რომ რაც თქვა 2019-ში იყო შემოსავლიანი, თუმცა საერთოდ აღარ იქნება შემდეგ, ეს მცდარია და სწორედ ამას მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ როდესაც დუმამ მიიღო ეს გადაწყვეტილება შემდეგ პუტინმა ჯერ არ მოაწერა ხელი და ასე შემდეგ, ჩვენი მთავრობის წევრებიც კი ძალიან დიდ რიცხვებს ამბობდნენ, რაღაც 4 მილიარდი ლარის კი მოვისმინეთ, იმაზე მეც უყვებოდნენ მოსახლეობას, ვიდრე იყო და ისედაც ამ პანიკაში კიდევ უფრო მეც აყოლებდნენ ზემოდან რაღაც ამდენი ზარალი შეუძლებელი იქნებოდა, იგივე ხო ომის დროს თუ არ მოხდა და ემბარგოს დროს, ეხლა რატო შეიძლება მოხდეს, ხო ისედაც რთულია ჩაკეტო ეს ფულადი გზავნილების თუ შემცირდება, სხვა მიზეზებით შემცირდეს, მაგრამ ამ მიზეზით ივნისში 11%-იანი კლება იყო წინა წლის იმის რომ ბოლო წლებში ქართული ემიგრაცია ძირითადად გადავიდა ევროპისკენ, ამერიკისკენ სამუშაოდ, აღარ მიდის რუსეთში, ნაკლებად მიდის ადამიანები და სასაქმებლად, უფრო 90-იან წლებში წასული ხალხი მუშაობს 2000-იან დასაწყისში. ის და ფული თუ იქ ადამიანმა ფული იშოვა, მაინც შემოეც რაღაცა გზით საქართველოში და ზუსტად მახსოვს, 450 მილიონი დოლარი იყო შარშა რუსეთთან ფულაგზავნა, ჩვენ ეკონომიკის მინისტრმა 600 მილიონი. და ეს ლარებში გადაიყვანა და ავიდან მილიარდ ნახევარზე და კიდევ უფრო შეგვაშინა, ხო? ეგ იყო ძალიან რთული, იმას კი არ დავსაუბრობდეთ მარტო რამდენი იქნება ზარა, რას გავაკეთებ. ეხლა რომ არ შევიდა ეს ასე ვთქვათ სანქციები ძალაში, დრო მოვიგეთ, ხო? რაღაცა ერთი კვირა იქნება, ერთი თვე იქნება, ორი თვე იქნება, რაღაც ქმედებები უნდა იყოს დაწყებული და მე ვერ ხედავ ამას და აგვისტოში კიდევ ალბათ ყველა შეუძლება ისწავლა მთავრობას. ყოველ შემთხვევაში ტურიზმი რაც ძალაში ნამდვილად შევიდა, ერთი თვე გავიდა ნამდვილად და აქედან რაც ვიცით, რომ ფრენებზე შეზღუდვა და არაფერი გვინახავს. ახალი ხო არ არის, ხო ბიზნესმენია, ღვინოს ყიდის თუ რუს ტურისტები მუშაობს, ხო? ეს ყოველ წუთს მოსალოდნელი იყო, ხო? შარშა რომ მოხდარიყო უკეთესი იქნებოდა, იმიტომ ნაკლებად დაგაზარალებდა, ორთის რომ კიდევ უფრო უკეთესი იქნებოდა. რაც რო გადის დიდ უფრო დიდ დავაგებთ. გადავთ. რამდენად შეუძლია ხელისუფლებამ სრულად გააკეთოს ბიზნესის გასაკეთებელიც, მათ შორის დივერსიფიცირების ნაწილში, იმიტომ რომ ამ კრიზისულ პერიოდში გამოჩნდა, რომ არიან ბიზნესები, რომლებიც ძალიან მშვიდად გრძნობენ თავს, იმიტომ რომ წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, მათმა სტრატეგიამ შეცვალა ხო გეზი და მოახერხეს, რომ ამ წლების განმავლობაში დივერსიფიცირება ისე მოახერხეს, რომ სხვა ყველა ბაზარი აითვისეს რისი შესაძლებლობაც ჰქონდა, რაც მოასწრეს. აი ხელისუფლებამ რა შეიძლება კიდე გააკეთოს, თუ ბიზნესი ამ სტრატეგიას არ ირჩევს და თუ ბიზნესი ირჩევს ეგრეთ წოდებულ მარტივ გზას იმისათვის, რომ რაღაცა შემოსავალი მიიღოს. ხელისუფლებას რა დარჩა გასაკეთებელი? იგივე ღვინის თემა ვიღოთ ცალკე. ხო, ვერაფერს ვერ გააკეთებს ცალკე არებული ხელისუფლება, უბრალოდ ბევრ რაღაცას აღნიშნულობა თვითონ პათოს და შეიძლება აღნიშნავს ხოლმე 2013 წლის გუშინ ვკითხულობდი 2013-14 წლის თავრობის გამოხმაურებას რუსეთის ბაზარზე. არანაირი გამაფრთხილებელი მესიჯები არ იყო. ის იყო ჩვენ გავასალმაგეთ რუსეთში ექსპორტმრად აგარაკის პრემიერ-მინისტრი ამბობდა, რომ ეს ჩვენი ეროვნული იდეოლოგიის ნაწილია, რუსეთის ბაზრის დაბრუნება საერთოდ გავგებარი რატო იყო მაშინ ეს ეროვნული იდეოლოგიის ნაწილი და ეს რაღაც ზეიმი იყო სრული. გასულად იმისა, ნუ სამართლიანობას თუ კვირიკაშვილის განცხადებას წავაწყდება, ეგ უნდა მიმართავდა ბიზნეს ნუენდობით ბოლომდე რუსეთის ბაზარზე. ისე რუსეთი დაგეხმარა იმაში, რომ გამოფხიზებული ყავით მაშინ. ასე რომ გაკუნა ამ კრიზისს მერე გაგვახსენდა, ხო? საერთოდ არ იგრძნობოდეს, საერთოდ
პირიქით მე ეს პოლიტიკური მესიჯი იყო ჩვენ მოვახერხებთ რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას პროევროატლანტიკური რაღაც გზის პარალელურად. ამავე პერიოდში 2012 წლიდან მოყოლებული ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ამოქმედა, ჩინეთთან გაფორმდა თავისუფალი ვაჭრობა, ბევრ ქვეყანასთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა და ანუ ხელისუფლებამ რაღაცა მიმართულებით აქეთაც გადადგა ნაბიჯები, მაგრამ ბიზნესმა რამდენად აითვისა და რამდენად ფასი, რომელიც ჩვენ თავისუფლებისათვის გვიღირს, შევამცირეთ უკვე მოდი კერძო სექტორის გადმოსახედიდან ესეც ვთქვათ, ხო? ანუ რამდენად იყო დანახული მესიჯები და გზები. პროდუქტებიც ალბათ მნიშვნელოვანია რა გაგვაქვს, ხო? რამდენად არის კონკურენტული თქვათ ევროპაში ან იგივე ჩინეთში. ხო, მე პირველ რიგში ბესოს აქცენტს დავეთანხმები, რომ ალბათ ეს ემბარგო აბრალებს რა თქმა უნდა უფრო მთავრობა შეაშინა ვიდრე კერძო სექტორი და უფრო რაღაც პანიკური რეაქციები მხრიდან იყო. მეორე, კვლავ დავეთანხმები, რომ მთავრობა არაფერ შუაში არა კერძო სექტორს უნდა მართოს და მესამე კერძო სექტორს დავიცავ იმით, რომ რუსული ბაზარი, ასე ვთქვათ, აითვისა კერძო სექტორმა, იმიტომ რომ მარტივი ბაზარია, ხო? ნებისმიერი ჭკვიანი ადამიანი ეცდება პირველ რიგში, ასე ვთქვათ, შემოსავალი მიიღოს მარტივი ბაზრიდან, იქნება ეს ტურისტული, იქნება ეს ვინის თუ ვთქვათ, სხვა ბაზრები. შესაბამისად, კერძო სექტორი თუ მოხდა ისე რომ ვთქვათ, ვერ შეძლო ბიზნესის განვითარება, იქნება ეს ტურიზმი თუ ვთქვათ, ექსპორტი რუსეთში ჩანაცვლდება თითქმის ავტომატურად, პირობითად ის მეღვინე სახში არ გააჩერებს და აუცილებლად ეცდება რაღაც ალტერნატიული ბაზარი იპოვოს, იქნება ეს ვთქვათ უკრაინა თუ ვთქვათ მსგავსი უფრო ახლო ქვეყნები თუ ევროპა და მეორე რაც შეეხება ტურიზმს, მე არ ვფიქრობ რომ საჰაერო ტრანსპორტის შეზღუდვამ რა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინოს, იმიტომ რომ ბოლო რამდენი ადამიანი მოფრინავდა იმ მოსკოვიდან, ხო? საჰაერო გზით ჩამოდიოდა 29%, მაგრამ არა პირდაპირ არ არის 29% ყველა პირდაპირ არა, ხო? თუ მოფრინავს თურქეთიდან, ავტომატურად იგივე ადამიანი შეიძლება შემოვიდეს თურქეთიდან, ხო? ანუ 59% მოდი კიდევ გავანახევროთ, ხო? შესაბამისად, ძალიან დიდი წილია, ასე ვთქვათ, პირდაპირ მოფრინავს არ ქონდა, შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს არ შეამცირებს ბაზარს და დამატებით კიდევ რა თქმა უნდა შეუძლია ტუროპერატორებს, კერძო სექტორს, რომელსაც თავი ასტკირდება იმის გამო, რომ ვთქვათ, დანაკლისები მიიღეს შემოსავალში, შეუძლიათ ალტერნატიული გზები უპოვონ, თუნდაც იგივე შემოსავლად. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ვთქვათ, ის ციფრებიც კი, რომელიც ვთქვათ, გაჟღერდა, რომელიც არ არის დიდი, ჩემი აზრით, 200-300 მილიონი ვთქვათ, ეკონომიკისთვის არ არის დიდი განსაკუთრებით მზარდი ეკონომიკისთვის, შეიძლება ვთქვათ, კიდევ უფრო შევამციროთ თუ შემცირდება და რეალობა იქნება გაცილებით უფრო კარგი ვიდრე მინიმალისტ, ანუ ყველაზე ოპტიმისტური გათვლები რო გავაკეთოთ და თუნდაც მინიმალისტური კლება რომ მქონდეს, აი ბექამაც ახსენა, რომ რა შეიქმნა ამ წლების განმავლობაში ისეთი, რომ ჩვენ მოვახერხოთ ბაზარზე უფრო მეტი დოლარის შემოტანა და ამავე დროს მქონდეს სხვა ალტერნატიულ ბაზრებზე უფრო მეტი მოთხოვნა. ანუ რამე იყო, რამაც ჩვენი ფასი თავისუფლების, ჩვენივე შექმნილი პროდუქტით რეალურად გაამყარა, ან შემცირება დავარქვათ ამ შემთხვევაში. ხო, ну, ასე კონკრეტულად ამის თქვა. ფეროშენადნობები. უკრაინის ბაზარი იყო და იქაც ვიცით რა პრობლემებია და შესაბამისად რუსეთის ბაზარი პირველად გზია. ხო, ეს ფეროშენადო სად მოწავა? ხო, ну, ახლა ცოტა ისიც შეკითხვა, ალბათ შეიქმნა, ალბათ რაღაც ხარისხი გაუმჯობესდა და რაღაცა გაკეთდებოდა. ეს კონკრეტულად თითის დადება, რომ ჩვენ გადავერთეთ ფეროშენადობები და რაღაც მაღალ, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიური ინდუსტრიაზე და შეგვიძლია რაღაცა კონკრეტულ სექტორში. ალბათ უნდა და თავი უნდა დავანებოთ ჩვენ ვთქვათ რაღაც წარმოების ხარეს, ასე ვთქვათ, განვითარებას ანუ არ გამოგვივიდა ეს ბოლო 70 წელი. არ გამოგვიდეს შესაძლოა ალბათ უფრო მომსახურების სფერო, თუნდაც იგივე ტურიზმის, თუნდაც იგივე საბანკო სფერო, თუნდაც იგივე თქვა ფინანსური თქვა ხაბის ასე ვთქვათ ინიციატივა. შესაძლოა რაღაც კონკრეტული შექმნაზე აქ არ ლაპარაკია უბრალოდ ხარისხის გაზდაზე, თუნდაც იგივე ღვინის ბაზარზე, თუ დაუბრუნდებით თქვა წარმოებას, თქვა დღევანდელ პირობებში გაგვაქვს რუსეთში და მიიღება რუსეთში შედარებით დაბალი ხარისხის ღვინო და მოდესტ თქვა დაბალი სტანდარტების ღვინო, თუმცა თუ თქვათ მოუწევთ კვლავ მეღვინეებს ექსპორტი ევროპაში, ალბათ ხარისხი უნდა გაიზარდოს, მე ხარისხი ბუნებრივი იზრდება, თქვათ ყველა ჩვენთაგანი რომელიც თქვათ ქართულ ღვინოს თქვათ აგემოვნებს ხვდებით, რომ თქვათ ყოველ წელს რაღაც ხარისხი უმჯობესდება, ჩამოყავთ თქვათ უცხოელი სპეციალისტები, მსგავსად ალბათ სხვა სექტორში, ტურიზმშიც უკვე თქვათ სასტუმროებში უკვე თითქმის ნორმა არის თქვათ
ვთქვათ, უცხოელი მენეჯერის ყოლა შესაბამისად, ნუ ვიტყვით ესე რომ ვთქვათ, არ ვითარდება, ხარისხი უმჯობესდება, თუმცა რაღაც ასე ვთქვათ, ჩვენ რასაც ველოდით რომ როგორც კი ვთქვათ, გამოაცხადებს თავრობა რა ვთქვათ, სტარტაპებს ვაფინანსებ და ტექნოლოგიური რაღაც სასწაული შეიქმნება და ნუ ალბათ აი, როდესაც დასაწყისში მინდა თავრობის როლზე კითხოთ, მაინც ამ შემთხვევაში, როდესაც კი 200-300 მილიონი თქვათ ჯამში ეკონომიკისთვის არ არის დიდი ნაკლისი, მაგრამ ადამიანებისთვის, ვინც ტურიზმის სექტორში მუშაობენ, ვისაც რაღაცა მართლა სესხები აქვს და პრობლემა გაუჩნდა, როდესაც ჯავშნების ნახარო, ჯავშნები ერთი გაუკვდა, მეორე გაუკვდა და ეს რაღაც პანიკური შეტევა დაიწყო და შემდეგ რაღაც აქციებიც გაიმართა. ამ შემთხვევაში ხელისუფლებას რა უნდა ექნა, ანუ აყვა ამ პანიკას თუ ეს რაღაც დამამშვიდებელი გზავნილები თუ იყო. ერთი იყო, რომ ინიციატივა ქონდა თუ დაეფინანსებინათ რაღაც სესხების ნაწილი და რუსული გეგმა წარმოედგინათ, მაგრამ რამდენად სწორი იყო ეს ხელისუფლების ქონებები და მე იმპორტის ნაწილზეც მინდა კითხოთ, აი ხორბალზე ძალიან საყურადღება, იმიტომ რომ ბენზინის შენაცვლება შედარებით უფრო მარტია ვიდრე ხორბლის, თუმცა ვიცით რომ რაღაცა ყაზახეთი გეგმავს ლოჯისტიკური დაფინანსება სუბსიდირებას. აი ხელისუფლება ნამდვილად კარგად მოიქცა, აყვა თუ არ აყვა ამ პანიკურ მდგომარეობას. ანტიკრიზის უნარების გავს გეგმას მე არ მომისმენია ყოველ შემთხვევისთვის. პანიკას აყვა და აყვა რატო ცდას პოლიტიკურ ჭრილში გადაიტანა, იმიტომ რომ უნდა რომ საპროტესტო აქციებს და დაბრალებოდა და მე ეს ხალხი გაეღიზიანებინა ამით, რომ აი რუსთაველის რო აქციები ეს უფრო მისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო ვიდრე მართლა რეალურ ეკონომიკაზე ფიქრი ეცადა რომ ეს სიტუაციაც ეს რაღაც ამღვრეული წყალი სათავისოდ გამოიყენებინა და ანუ ხორბალზეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება არის ის რომ დაახლოებით რაც პურს ჭამს ადამიანებს საქართველოში 90% ამის არის რუსული ხორბლიდან. რატო ხდება რუსულიდან? იმიტომ რომ როგორც ჩანს ყველაზე იაფი და ხელსაყრელი ახლა ეს არის ახლოს არის და ასე შემდეგ და ამაზე აუცილებლად საფიქრელი, აქაც ძალიან რთულია ხელოვნურად ჩვენ თუ ახლა ემბარგოების დაწესება დავიწყეთ რუსეთზე, მე აუცილებლად შეხვედრა ნაბიჯებიც მოყვება, მაგრამ ასე ირიბად რაღაც პარალელურად რაღაცას უნდა ვაკეთებდეთ. კი ყაზახეთს აქვს ბევრი ხორბალი შედარებით, უკრაინასაც, თუმცა უკრაინაში ახლა სოფლის მეურნეობა საკმაოდ შემოbrunდა სიტუაცია ამ კრიზისის შემდეგ, ასევე შიდა რესურსის გაფართოება შეიძლება, იმიტომ რომ აქ არ იქნება სწორი მხოლოდ ეკონომიკურად სწორი გადაწყვეტილებების მიუდგეთ, იმიტომ რომ პური არის საქართველოში, არ ვიცი, ღვინოს გვერდითაა ხო და ამასთან და პურის გაძვირება არის ყველაზე მეტი რაღაც ისეთი დამანგრეველი მოვლენა და რუსეთი თუ ხორბალს არ გამოუშვებს საქართველოში არის შანსი რომ პური აღარ იქნება უფრო ძვირი ხო გაძვირდება 10-15-20 დავრიცი და ამაზეც თავიდანვე არის თადარიგი დასაჭერი თუმცა მე ვფიქრობ ეხლა ამდენ ნაბიჯებს დავად ჩვენც უკვე რაღაც შემოხვედი ნაბიჯებით უნდა ვისაუბროთ თქვენ სიუჟეტშიც იყო რომ ჯამში რუსეთს ორჯერ მეტი ღირებულების პროდუქცია შემოაქვს საქართველოში ვიდრე საქართველოს და გადის მათთვის არ არის $1 მილიარდიანი ბაზრის დაკარგვა რაღაც უმნიშვნელო რამე მე ავიღოთ შემდეგი ის ხო რატო არ დაგვიწესეს სანქციები რატო მოგვიხსნეს 2013 წლიდან იმიტომ დამოკიდებულება შეცვალა საქართველოს მიმართ გადავიდა ეგრეთ წოდებული ჰიბრიდულ ომზე რომელიც მოიცავს ეკონომიკურ ომს და საინფორმაციო ომს ძირითადად ხო და ეხლა ამ სტრატეგიასაც უნდა უღალატოს მაშინ და ეს უამრავი ფული დახარჯა პროპაგანდისტვის და თავის აგენტების დასაფინანსებლად და ქართველების გულის მოსაგებად და ასე შემდეგ და ეს ჩამოემსხვერპლა ხო ამიტომ არ ამოქმედა ერთ საქციები იმიტომ კი რაღაც შევეცოდეთ და რაღაცა და მთავრობას ბრალი არ არის და ეს განაცხენე გაბრილების გაძევების გამო რომელიც მათ შორის საქართველოს მთავრობაც მიიღო ბოლოს მონაწილეობა და არა მარტო საპროტესტო ტალღა მაგრამ არ უნდა ეს მთლიანი სტრატეგია საქართველოს მიმართ შეცვალოს ხო ჯამში რაღაც მიდგომა აქვს აი ეს ჩვენ გვაძლევს დროს რომ რაღაც საშუალებას და დრო მოვიკოთ ხო და რამოდენიმე თვე და ასე შემდეგ უფრო მოძლიერებულად შევხვდეთ ამ რაღაც ესე ვთქვათ სანქციებს და ამის ბევრი გზა არსებობს იგივე კერძო სექტორიდან დაწყებული მთავრობას აქვს უამრავი სახელმწიფო პროგრამები თქვა თუ ეხა ხელს არ შეუძლებს არ წაახალისოს მაინც რუსეთის ბაზარზე დამოკიდებული კომპანიები არავინ არ უშლის ჩვენ საფინანსო სექტორს მიიღოს გადაწყვეტილება რომ თუ თქვა ევროპაში გააქვს ბიზნესმენს ექსპორტზე პროდუქცია სხვადასხვა ევროპაში ორჯერ მეტი პროდუქცია გადის ვიდრე რუსეთის ბაზარზე ამათ უფრო იაფიანი თქვა სესხები მიცეს და უფრო მეტად დაეხმაროს და თუ ანუ საერთო საზოგადოებრივი კონსოლიდაცია იქნება კერძო სექტორი მთავრობა უბრალო ადამიანები და ასე შემდეგ ძალიან ბევრი შედეგის მიღწევა შეიძლება რომ
გაიზარდა და ამ დროს სიტყვაზე რომ დაიწყოს რუსეთმა სანქციების საუბარი 10% კი აღარ იყოს ჩვენი ეკონომიკის მასზე დამოკიდებულება 6-7 ან რაღაც უფრო ნაკლები პროცენტია. და იმედი შედეგი იქნება მთავარი სტრატეგია და სურვილი არის და აღსრულებაში ნამდვილად ყველა ერთიანად თუ ჩაერთვება მე მგონი მიღწევადი იქნება მათ შორის 1 წლის თავზეც კონკრეტულად ამ რიცხვების ოფიციალურ მონაცემებში ასახვა. ეს ნამჩევაძე საერთაშორისო გამჭირვება საქართველოს წარმომადგენელს და ვასილ რევიშვილს ანალიტიკოს და ვასილ რევიშვილს ფინანსის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში მადლობა მათ ჩვენთან ერთად ყოფნისათვის. რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით კიდევ არ ნაკლებ ძალიან საინტერესო თემები გელოდებათ. განახლებული მონაცემებით საფინანსო ბაზარზე 56 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებს, რაც წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, გამოდის რომ 16-ით ნაკლებია. კლება მთელი წელია თანმიმდევრული და შეუქცევადია. ამის მიზეზი კი ის რეგულაციები გახდა, რომელიც ეროვნულმა ბანკმა მთელი საფინანსო სექტორისათვის გასული წლიდან მოყოლებული რამდენიმე ეტაპად დაამოქმედა. ჯანსაღი პროცესის შედეგი თუ გაჯანსაღების სახელით სექტორის მოთამაშეების მძიმე პირობები, რატომ მცირდება მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რაოდენობა ასეთი ტემპით და რა მიქონია ბაზარზე გადამწყვეტი გავლენა არჩილ ბაკურაძე კრისტალის ამფუძნებელი გვერდება საქმიანი დილის ეთერში დილომში ვთქვათ არჩილ მაგალითად შეგრძნებისთვის როდესაც ჩვენ რეგულაციებზე გქონდა პერიოდულად საუბარი ეროვნული ბანკის ამოქმედებაზე მაშინ თქვენს მათ შორის აცხადეთ რომ შეუცვლელი პროცესი იყო თქვათ გაფართოება მიკროსაფინანსოების შეერთება შემდეგ ახლა რა სიტუაცია მივიღეთ ამდენად სუსტი პროცესი მიდის ხო ანუ 56-მდე ჩამოსვლად 16-ის ესე ვთქვათ მოკლება არის თუ არა უკვე არაჯანსაღი ბაზარზე. იცით ტენდენცია არასასემონოა რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩავხედოთ პროგრამად, პირველი კვარტალის მონაცემები მართლა შედგება რამდენიმე ნაწილისაგან, ანუ არის ორგანიზაციები, რომლებიც უბრალოდ გადიან ბაზრიდან, იმიტომ რომ მათი ბიზნეს მოდელი ვერ ერგება ამ რეალობას, იგივე ონლაინ საკრედიტო და კომპანიები, რომლებიც მილევად რეჟიმში არიან. ამიტომ ამ პროცესში თქვა მათი ზარალი ბუნებრივია თქვა გასაგებია, ხო? ეს არის რაზეც თქვა წავიდა მარეგულირებელი, კანონმდებელი და რაზეც თქვა უარი, ხო? თემოსასკოდება. მაგრამ ამ შემთხვევაში გვაქვს კიდევ ორი ტიპის ორგანიზაცია ბაზარზე დარჩენილი. ერთი არის ლომბარდული ტიპის კომპანიები, რომელიც ჩემი მოსაზრებით უფრო კარგ მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ ახლა მეტი მოთხოვნა არის ლომბარდული ტიპის სესხებზე, როცა სხვაგან ადამიანი ვერ იღებს სესხს, ის იძულებულია თავისი ოქროთი ან სხვა რაღაცა ქონებით უზრუნველყოფილი სესხი მიიღოს. ამიტომ საერთოდ ამ კომპანიების ფინანსური შედეგები უკეთესია, მაგრამ ის ნამდვილი მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც წლების განმავლობაში საქმიანობდნენ და მართლა ასე თქვა არაუზრუნველყოფილი სესხებით, უფრო ბიზნესის დაგრადებით მუშაობდნენ, შემიძლია გითხრათ, რომ აი ამ ორგანიზაციებისათვის ეს ადვილი პერიოდი არ არის და სწორედ აქ არ უნდა გამოიპაროს მე მგონი მარეგულირებელს ყურადღება, რომ არათანაბარ კონკურენციამ კომერციულ ბანკებთან აი ძალიან ჯანსაღი და მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, განვითარების ინფრასტრუქტურა არათანაბარ კონკურენციაში რას გულისხმობთ დეტალურად რომ ჩავშალოთ, თქვათ მოთხოვნა იგივე კაპიტალის რომელიც გაიზარდა მიკროსაფინანსოებისთვის, არაჯანსაღი კონკურენცია რაში გამოიხატება დღეს? ისე პირველ რიგში მართალი ბრძანდებით, ეს არის კაპიტალის ადეკვატურობის მოთხოვნები, ჩვენი თქვათ მოსაზრებით, რაზეც ახლა მიდის მუშაობა ჩვენ ამას დავადასტურებთ, მიკროსაფინანსოების მიმართ წარგანებული კაპიტალის მოთხოვნები უფრო მკაცრია, ვიდრე კომერციული ბანკების მიმართ არსებული მოთხოვნები. მაშინ როცა ლოგიკურად არავითარი საფუძველი არსებობს, დეპოზიტების არ მიმღები ორგანიზაციებისათვის უფრო მკაცრი პრობლემები აქვს. ამიტომ ეს ჩვენ ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკთან გვჩნდა ხონდა შეხვედრა, და ვთხოვთ რომ მინიმუმ გათანაბრდეს და ერთნაირი სტანდარტით მოხდეს კაპიტალის ადეკვატურობის მოთხოვნების წაყენება. ნამდვილად ფინანსური სექტორი პირობებში იყოს. რაზეა დამოკიდებული ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის ეს ვთქვათ მიდგომა და გადაწყვეტა იმაზე, რომ ვთქვათ უფრო რისკიანია მიკროსაფინანსო. იცით ჩვენ ძალიან გვიწყდება საუბარი გქონდა გუშინ ეროვნულ ბანკში და ბოლო მოვლენებმაც რუსეთის ემბარგომ და თელმა მოვლენებმა როცა ვაფასებთ ჩვენი აი რაღაცა 7-8 წლიან ბოლო ხელისუფლების საქმიანობას დაგონახა რომ გასაგებია გარე რისკები არსებობს და ვერაფერს ვერ გავაკეთებთ და ბიზნეს რისკები არსებობს, მაგრამ არის საქმეები რომელიც ჩვენს ხელშია ინდუსტრიის ხელში, მარეგულირების ხელში, თუ ის დროულად მოგვარდება, ვფიქრობ, რომ ყველაფერი გამოსწორებადია. ეროვნული ბანკი განწყობილია, რომ ჩვენ მოგვისმენოს, ჩვენ ახლა მუშაობთ სამშობლო რეჟიმში ვარ და მე ვფიქრობ ეს საკითხი, თუნდაც რაღაც რთულად ჩანდეს ეს სხვა ადამიანების შექმნილი წესებია, მათი შეცვლა შესაძლებელია, ხო ჩვენივე ძალისხმევით. რატომ მე ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკი განიხილავს ამას, ყურადღებით გაანალიზებს და ამ და სხვა საკითხებს, რომელსაც მოგახსენებთ კიდევ თუ გნებავთ, მიიღოს გადაწყვეტილებას. თუმცა მე ვფიქრობ, ქვეყნის ეკონომიკას სხვა ფუნდამენტური საფრთხეები აქვს და უფრო დიდი პრობლემები გვაქვს და ფინანსური სექტორი მეტნაკლებად
პასუხს ამ გამოწვევებს, მაგრამ მე მგონი თქვათ თავის ეკონომიკურმა გუნდმა უფრო მეტი უნდა გააკეთოს ის რომ ჩვენი ეკონომიკა შესაბამის ფორმაში იყოს. თორემ ჩვენ დავინახავთ ამ მცირე შოკის შედეგადაც კი ახლა არ მინდა რომ რაღაც განწყობა გავაფუჭო, მაგრამ რეალურად არ არის მარტივი მოვლენა რომელიც ახლა ხდება საქართველოში. ჩვენ კი ვცდილობთ რაღაც მოძებნოთ რაღაცა არგუმენტები, აი რატომ აქ თურმე უნიშნელო რუსეთის ბაზარი და თურმე მოდი დამოკიდებულებას ვშევქმნით, მაგრამ რეალურად ჩვენ ბევრი საერთო შეთანხმება გვაქვს სოფლის ბევრ ეკონომიკურ ბლოკთან, მაგრამ რატომღაც მას ვერ ვიყენებთ, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკის სიმძლავრეები არ ქმნის იმ კონკურენტულ პროდუქციას, რომელიც გამოიყენებდა ამ საერთო შეთანხმებას, ხო? ამას ჭირდება ამას ჭირდება ბოდიში კაპიტალი, კაპიტალდაბანდება, ინვესტიციები, ცოდნა, რაც არ მოდის. და უნდა ვიკითხოთ, რატომ არ შემოდის ინვესტიციები? ალბათ უფრო უპრიანი შეკითხვა ექნება, დავსვეთ თქვათ გავარკვიოთ ამ არსებულ ინვესტიციებსაც ხო არ იმუქრება საფრთხე და აქედან ხო არ გაედინება კაპიტალი, ან ხო არ აპირებს კაპიტალი გადინებას. თქვენ ამ რისკებს ხედავთ? მე ვხედავ ხო ახლა თითქოს ვარ ერთ-ერთი წარმატებული კომპანიის დამფუძნებელი, რომელიც 20 წელი არსებობს საქართველოში, ჩვენი დამფუძნებელი, ჩვენი შრომით, თუ რაიმე მიღწევა იყო და თქვათ აღიარება, ყოველდღე მოპოვებული გვაქვს, ხო, დაწყებული ფინანსური და სოციალური და გარემოსდაცვითი და ყველანაირი მიმართულებები. მაგრამ განწყობა ასეთია, იმიტომ რომ ახლა წინაპირას ვიყავ ბათუმში და პრემიერის გამოსვლა იყო ინვესტორების ფორუმზე და პრემიერმა ბევრ მიღწევას ნედად აღნიშნა მართლმსაჯულების სფეროში ჩვენი მიღწევა და თქვა რომ საქართველოს მგონი შედის 20 საუკეთესო ევროპულ ქვეყანაში მართლმსაჯულების კუთხით. იცით მინიმუმ აღნიშნა მაინც არ ასაჩვენა ამის, იმიტომ რომ ჩემი კომპანიის მაგალითზე ჩვენ თქვა 7 წელიწადია ველოდებით კონკრეტულ პასუხს რაღაც გადაწყვეტილებაზე, რომელიც უბრალოდ ფიზიკურად არ არის, ხო? სასამართლო ზამთრობაშია, პროკურატურა, რომელსაც თქვა ეს განცხადება არის, ასე თქვა, სრულად მიუწვდომელი ერთი წელი უბრალოდ კონტაქტი ვერ დავამყარეთ, იქ არის პროკურორი ნადერიშვილი, რომელსაც უბრალოდ კონტაქტზე გასვლა არ ხერხდება, ხო? ანუ ეს თემები ჩვენს ხელშია. ეს არის რუსეთის გადაწყვეტილებით ემბარგო, ეს არის ჩვენი ქვეყნის მარეგულირებული სახელმწიფოს მართლმსაჯულების და ინდუსტრიის თანამშრომლობის შედეგი. ამიტომ მე მგონი თუ ეს არ გამოასწორეთ, შედეგი იქნება უფრო მძიმე. მე იქნება რეაქცია, თუმცა ეს არც პირველი განცხადება და ალბათ არც თქვათ ბოლო ბიზნესმენი იქნებით, რომელიც ამ თემებზე აკეთებს აქცენტს. ჩვენ ყოველდღე ვცდილობთ რომ მათ შორის ამ თემთან დაკავშირებით იყოს გამოხმარება, მაგრამ ეს აეტაპობრივი თქვათ განვითარება არის, რომელიც ალბათ უნდა მოიტანოს რაღაცა ცვლილებებმა, მოთხოვნებმა და ასე შემდეგ. მინდა კითხოთ თქვენ ახსენეთ რომ კიდევ ბევრი თემა იყო ეროვნულ ბანკში გუშინ შეხვედრაზე განხილული. რა საკითხებს ეხება? თქვენ ახსენეთ რომ ბაზარზე არსებულ დღეს მდგომარეობა ლომბარდების ნაწილში არ არის თანაბარი კონკურენცია, იგივე ბანკებთან დაკავშირებით მოთხოვნილ კაპიტალზე არ არის სამთლად თანაბარი პირობები. თავში დაისვა კითხვა, რომ რამდენად იყო მხოლოდ თქვათ ამ 16 მიკროსაფინანსოს ბაზრიდან გასვლა ამ ახალი რეგულაციით განპირობებული, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი მიზეზი. რა გარემოს თქვათ ცვლილება სჭირდება დღეს იმ ბიზნესს, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, იმისათვის რომ იყოს განვითარების კენსვა უფრო სწრაფი ტემპებით, რომელიც თავისუფლ ეკონომიკაში მნიშვნელოვან კონტრიბუციას წარმოადგენს. დიდი მადლობა. ისეთ არის მცირე ტექნიკური საკითხები, რომელიც ერთობლივობაში ქმნის დიდ ბარიერს. აი მაგალითად, შემოსავლების სამსახურის მონაცემებზე წვდომა, ხო, ახლა ჩვენ მხოლოდ აი ახლა ვიღებთ ამის, ასე თქვა, შედეგს, მაშინ როცა ერთი წლის წინ ბანკებმა მიიღეს ამაზე წვდომა, ხო, თითქმის. აი ეს ყველაფერი დროში გაწერილია და ამიტომ ბუნებრივია მოქმედებს კომპანიის ფინანსურ შედეგებზე და საქმიანობაზე. მეორე, თქვა, კიდევ რაღაც საკითხები, თქვა, საჯარო რეესტრის სერვისების მიწოდება ჩვენი მეწარმე მომხრებლებისათვის, ასევე ვერ ხედავთ მიზეზს თუ რატომ უნდა იყოს ეს შეფერხებული და ამაზეც მე ვფიქრობ ეროვნული ბანკი საბოლოო ჯამში თავის პასუხს გაგაცემს. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა მე ადრეც მიხსენებია, ეს არის თემა, რომელიც შეეხება სადედახტო მომსახურების პროვაიდერებს. როგორც იცით, სფერო ვითარდება, მაგრამ დაახლოებით 5 წლის წინ თუ არ ვცდები, როცა კანონი მიიღეს, მაშინ ჩემთვის გაუგებარი მიზეზით ჩაიდო რომ ელექტრონული ფულის პროვაიდერები, ანუ ეს თქვა საბანკო ანგარიშის კონკურენტი, ალტერნატიული პროვაიდერები, ხო? მათ არ ქონდათ უფლება რომ იურიდიული პირის ანგარიშები სრულყოფილად, ასე ვთქვათ, წარმოებინათ. ხანდა მარტო იურიდიული პირის მარტო აქვს უფლება შეაგროვონ ფული ამ ანგარიშზე და მათ მე უნდა გადაეტანონ საბანკო ანგარიშზე, ხო? ეს სრულად არ კონკრეტულ პირობებში გვაყენებს ჩვენ, არასაბანკო დაწესებულებებს, რომელსაც გვინდა რომ ანგარიშის სერვისი მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებლებს, მათ შორის ბიზნეს, ჩვენ მომსახურებით ბიზნეს და ჩვენი მისიის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ნაწილი არის მეწარმეობის განვითარება. ამიტომ ეს საკითხიც ახლა, ასე ვთქვათ, დავძარით, ჩემი აზრით, ახლა ვაპირებთ რომ ინდუსტრიის სხვა მონაწილეებთან ვისაუბროთ და იქნებ პარლამენტში, ასე ვთქვათ, მოხდეს ამ ცოტა გაუგებარი შეზღუდვის მოხსნა და როგორც ვთქვათ,
ჩვენ როგორც არასაბანკო დაწესებულებას მოგვიწევს საშუალება, ასე ვთქვათ, მივაწოდოთ სრული მომსახურება ჩვენს იურიდიულ პირებს, ისე რომ მათ არ დაჭირდათ ბანკისთვის მიმართა. ბატონო, მათ შორის როდესაც საუბრობთ ეროვნულ ბანკთან, ცხადია, ალბათ გექნებათ კონკრეტული მაჩვენებლები. ხო, ეს რაღაც დროის პროცესია, თქვათ 5 წლის წინ, 2 წლის წინ რაღაც დაწეს და 1 წლის წინ ამ რაღაც კალკულის შედეგები მოიტანა. როცა დაკრედიტებაზე, მისასწრომობაზე, ფინანსებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანი როლი მათ შორის უჭირავს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ფინანსის დაკრედიტების, ხო? აი რა კონკრეტული ციფრები გაქვთ, რომელიც ეროვნულ ბანკს ესაუბრებით, მათაც ცხადია დასკვნები გამოგთ იქიდან გამომდინარე ბაზარზე ჯამში რა სიტუაცია იქნება 1, 2 თუ 3 კვარტალის თუ წლიური მონაცემებით. იცით, რიცხვები ახლა თქვენს გააჟღერეთ, რომ ასე ვთქვათ, ფინანსური შედეგები კარგი არ არის, ხო? ანუ საცალო ბაზარზე რადგან ასეთი ცვლილებები მოხდა, ბუნებრივია იმ ფირმებს, რომლებიც საცალო ბაზარზე არიან და საცალო საფინანსო ბაზრის მონაწილეები არიან, ამ რეგულაციამ ცუდად იმოქმედა. ეს რა თქმა უნდა შეეხება ბანკებსაც, მაგრამ ბანკებს აქვს სხვა ტიპის ბიზნესები, მცირე და საშუალო დაკრედიტება, კორპორატიული და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ყველაზე მეტად ეს იმოქმედა არასაბანკო დაწესებულებებზე, რომლებიც მიკრო სეგმენტზე მუშაობენ. ასე რომ რიცხვები ეს არის, მოგებიანობა შემცირდა. მე გეტყვით დაახლოებით რა ხდება თქვათ კომპანიების დონეზე, ზრდის ტემპი შემცირდა, იმიტომ რომ ბაზარი შეიკუმშა. ეს ხარჯები კვლავ გაზრდილი დარჩა და ხარჯების შემცირება სწრაფად არ ხდება ხოლმე, იმიტომ რომ კომპანიებს გააჩნიათ სოციალური პასუხისმგებლობა, მათ ყავთ თანამშრომლები და თქვათ კომპანიები ითმენენ, რომ დაელოდონ უკეთეს დროს თავის თანამშრომლებს შეინარჩუნონ და აი ამ ზრდის შემცირებამ, გამწვავებელმა კონკურენციამ მოახდინა ისე, რომ ეს ყველაფერი აისახა მოგებაზე. კიდევ ერთი მაჩვენებელი, რომელიც მოგებაზე მოქმედებს ჩვენ სექტორში, ეს არის გაზრდილი რისკების ხარჯი. იმიტომ რომ როგორც იცით, სარისკო პორტფელი გაორმაგდა. ადამიანებს შეუმცირდათ ცდომა კრედიტზე, თუ არ ხერხდებოდა რეფინანსირება, თქვათ, კონდათ გადასახდელი სესხი ერთ ადგილას და ვერ იხდიდით და მე ცდილობდით ისა, რაც თავის მხრივ არ იყო ჯანსაღი, მაგრამ ეს იყო ჭარბობების ნიშანი იყო, დიახ. რადგან ამის საშუალება არ არის, ხო? ამიტომ ასეთ იმ სესხებლები ახლა თქვა სტრესულ გამარებაში არიან. ამიტომ ეს ერთჯერადი პროცესი ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამასაც გადავიტანთ და უკვე გაუმჯობესების ტრენდი სახეზეა, უკვე ვხედავთ, რომ ახალი ნაკადი სესხებლების უფრო ხარისხიანია, მაგრამ ამ რთულ პერიოდში ჩვენ ველოდებით, რომ ყველა თავის საქმეს გააკეთებს და ყველა მოიდომებს, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, უმტკივნეულად გადავიაროთ. ამიტომ ჩვენ ველოდებით, როგორც მარეგულირებლისაგან, ასე ვთქვათ, მოქმედებს პირველ რიგში, ხო? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გვინდა რაღაცა ხელოვნური ბარიერები მოიხსნას და ჩვენ შევძლოთ მომგებიანობის კვლავსაცრუელ დონეზე მოვიზიდოთ მეტ ინვესტიცია და გავფართოვდეთ, მაგრამ ამავე დროს ველოდებით ზოგადად ქვეყნის ეკონომიკური ბლოკისაგან, მართლმსაჯულების მესურვებისაგან, რომ ესეთ ჭკვიანური და საქმიანი და გრძელვადიანი ნაბიჯები გადასადგეს. ინვესტორებისთვისაც ანუ დავკარგეთ მე მისდევ რაღაც კითხვით. იცით, ახლა საკმაოდ რთული პერიოდი არის, რომ ინვესტიციები მოიზიდო, რომელიც იქნება გრძელვადიანი, არასპეკულაციური და ჯერჯერობით ინვესტორები მოლოდინის რეჟიმში არიან. ამიტომ არ არის მაგას მარტივი ამოცანა მოიზიდო ინვესტიცია ჩვენ სექტორში განსაკუთრებით. თუმცა ვფიქრობ, რომ თუ ეროვნული ბანკი გადადგამს ამ ნაბიჯებს, თუ შევხედავთ, რომ მეორე ღრმა ჩავარდნა არ გვექნება რისკების კუთხით და თქვა შემოდგომაზე აი ამ რუსეთის ემბარგოს გამო რაღაცა ძალიან ცუდ პროცესებს არ ვიხილავთ, ჩემზე წლის ბოლოს ჩვენი სექტორი უკვე უნდა ასე ვთქვათ გასუფთავდეს ამ ძველი ვალდებულებებისაგან, ანუ ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს მოხდილი გვაქვს ეს რთული პერიოდი და 2020 წელს ჩემი აზრით ზრდა უნდა დაუბრუნდეს ნორმალურ პირობებს და როგორც კი დაუბრუნდება ჩვეულ ასე ვთქვათ ტემპს ეს ზრდა ფინანსური მაჩვენებლები გაუმჯობესდება, მაშინვე შეიძლება უკვე ინვესტიციების მოზიდვა და იცით რა ჩვენ თუ არ მოვიზიდეთ ინვესტიციები, ჩვენი სექტორი დამოკიდებული არის კაპიტალზე, ხო? ჩვენ კაპიტალის ადეკვატურობა მაგიტომ ვბოჭავს, რომ მეტი კაპიტალი მოვიზიდოთ, რომ უფრო გავიზარდოთ და ჩვენი გაზრდა საჭიროა არ მარტო ჩვენთვის და ჩვენი აქციონერებისთვის, არამედ საფინანსო ბაზრისთვის. იცით, რომ ჩვენ გვყავს ორი დიდი მოთამაშე, ძალიან წარმატებული, კიდევ ერთხელ ვადასტურებ ჩემ პატივსებას მათ მიმართ, მაგრამ კონკურენციამ უნდა მოახდინოს ის, რომ ორი დიდი მოთამაშის გარდა გაჩნდეს 4, 5 და 10 მოთამაშე. და ეს რომ მოხდეს, მაშინ რაღაცნაირად მინიმუმ თანაბარი კონკურენცია უნდა იყოს ბაზარზე. წარმატებას გისურვებთ და იმედი მაქვს, რომ შემდეგი ჩვენი შეხვედრის ამ სტუდიაში გვექნება უკვე კარგ მაგალითებზე საუბრის შესაძლებლობაც. პირველივე სიგნალები რომელიც ეროვნული ბანკისგან იქნება, მათ შორის ამ თემთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გავაახლებ საუბარს აუცილებლად ბიზნეს მედია საქართველოს ეთერების და ვებ პლატფორმის საშუალებით. არჩილ ბაკურაძის გრესტარის დამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ მარია მადამია გვერდება სტუმართან ერთად. ზაფხულის
ტურისტული სეზონის დადგომასთან ერთად თბილისის შემოგარეში კერძო სახლის დაქირავებაზე მოთხოვნა იზრდება. საქმიანი ადამიანები ზაფხულის გატარებას თბილისთან ახლოს აგარაკებზე ირჩევენ, წლიდან წლამდე კი მათზე მოთხოვნა იზრდება. ამიტომ ჩვენ დავინტერესდით, რა ღირს თბილისის შემოგარეში აგარაკების დაქირავება, რამდენად გაზრდილია მოთხოვნა და ფასი მათზე როგორი არის, რა არის მომხმარებლის ძირითადი მოთხოვნები. ამ ყველაფერზე მარიამ ადამიანს სტუმრებთან ერთად გააგრძელებს ახლა საუბარს. გასაქირავებელი აგარაკების დინამიკაში მიწოდების ზრდის ორი სეზონი იკვეთება. ზამთარი, კერძოდ კი დეკემბერი, სადაც დღიურად გასაქირავებელი აგარაკების რაოდენობა ნოემბერთან შედარებით 6 ჯერ იზრდება და ზაფხულის პერიოდი, სადაც როგორც დღიურად, ასევე ხანგრძლივი პერიოდით გასაქირავებელი აგარაკების რაოდენობა მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ძირითადი მოთხოვნა ტრადიციულად თბილისსა და მის შემოგარენზე მოდის, სადაც გასაქირავებელი აგარაკების დაახლოებით 9% მდებარეობს. წყნეთში მათი 15%-ია განთავსებული. კოჯორში მდებარე აგარაკების უმეტესობა კი დაახლოებით 12% ხანგრძლივი პერიოდით ქირავდება. საკურამაში გასაქირავებელი აგარაკების დაახლოებით 7% მდებარეობს, მანგლისში 3.6%, ხოლო ტაბახმელაში აგარაკების მხოლოდ 2%-ია განთავსებული. რაც შეეხება უკვე ფასებს, ამაზე უკვე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ. ილია გიჯაშვილი, SSG-ს პროექტის მენეჯერი და ვაჟა მებაღიშვილი, საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის მმართველი საბჭოს წევრი და უძრავი ქონების კომპანია Noble Real Estate-ის დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დიიდან ჩვენთან ერთად ხართ. თქვენი დავიწყოთ. რა ღირს ფასი თბილისის შემოგარენ ტერიტორიაზე აგარაკის და სად არის ყველაზე დიდი მოთხოვნა? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ფასები რომ განვიხილოთ, ალბათ უნდა დავყოთ რაღაც კატეგორიები. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია როგორც ადგილმდებარეობა, ასევე თვითონ აგარაკის ტიპი. დამოდით ესე ვთქვათ, რომ არსებობს ბიუჯეტური აგარაკები, საშუალო დონის აგარაკები და ასე პრემიუმ კლასის აპარტამენტები. რაც შეეხება ტერიტორიებს, ძირითადად გავრცელებულია წყნეთში, საგურამოში, კოჯორში, ტაბახმელაში და მანგლისშიც კი, ანუ იქაც არის გავრცელებული. ფასებს რომ მივუბრუნდეთ, წყნეთში უფრო პრემიუმ კლასის აპარტამენტებია და ფასები თვის განმავლობაში დაახლოებით 7-დან 10.000 ლარამდე მერყეობს. სეზონის შემთხვევაში კი ხანდახან 30.000 ლარის კი ხდება ხოლმე. მოლაპარაკების საგანია საბოლოო ჯამში ეს საკუთრესა და დამქირავებელს შორის და შეიძლება სეზონის შემთხვევაში ფასდაკლებაც გაკეთდეს ხოლმე. რაც შეეხება უკვე პრემიუმ კლასის და ვთქვათ საშუალო დონის აპარტამენტებს, უფრო საგურამოში ხდება, ასევე ტაბახმელაში მისი ფასი მარკრობს როგორც 5-დან 7.000 ლარის ფარგლებში, ხანახან მეტიც, მაგრამ ძირითადად საშუალო ეს ფასია. და რაც შეეხება უფრო ბიუჯეტურ აპარტამენტებს, როგორც მანგლისში მდებარეობს, ასევე არის ტაბახმელაშიც და წყნეთშიც კი, საშუალო ფასი არის 1500-დან 2500 ლარამდე, ერთი თვის განმავლობაში ასაუბარი და სეზონის განმავლობაში 5000-6000. რას ანიჭებენ დამსვენებლები ძირითადად უპირატესობას და ესენი არიან ქართველები თუ უმეტესად უცხოელები? ძირითადად მაინც ქართველები არიან, უცხოელების რა თქმა უნდა დაახლოებით 10%-ია ჩვენი მონაცემებით. ვიზიტორები, საიზე ვიზიტორების მიხედვით რომ გამოვანგარიშოთ. ანიჭებენ ადგილმდებარეობას, ასევე აპარტამენტის ტიპს, რამდენად აუზი აქვს, არ აქვს აუზი, საუნა, უშუალოდ სათამაშო მოედანი და ასე შემდეგ. რამდენად ვთქვათ, როგორ პროგრამულად არის მოწყობილი ალბათ. როგორ გვაქვს ბალანსი მოთხოვნა მიწოდების ნაწილში? ანუ მოთხოვნა რამდენად იზრდება, რამდენად იზრდება მიწოდებაც. სამწუხაროდ გასულ წლებთან შედარებით წელს რაღაც გარკვეულწილად სტაგნაცია შეინიშნება ამ კუთხით, მაგრამ ზოგადად იც რა არის მოთხოვნის მიწოდება, მოთხოვნა შეინიშნება, რომ ნაკლები არის, მაგრამ გასულ წლებში უფრო აქტიური იყო და შეგვეძლო თავისუფლად თქვა რომ ლიმიტირებული იყო უძრავი ქონება და მოთხოვნა იყო გაცილებით უფრო მაღალი. წელს სამწუხაროდ ესეთი ტენდენცია გვაქვს, რომ რეალურად მოთხოვნა ნაკლებია გაცილებით და მოლოდინი იმისი, რომ ადვილად მოხდებოდა და ადვილად გააქირავებდა ხალხის სახლებს, სამწუხაროდ ესე არ რამდენად შეეხო ამ ბიზნესს რუსული ტურისტული ემბარგო, შემცირდა თუ არა მოთხოვნა უკვე? ხადია, შეიძლება უარყოთ ის, რომ ეს ყველაფერი ახდენს გავლენას გარემოზე ეს სიტუაცია. აი ზუსტად ეს რაც გითხარით, ეს სტაგნაციისკენ მიმართულება ზუსტად ეს იწვევს და გარკვეულწილად იყო ამის შესახებ, ну ცხადია რისკებიც იყო იმისი, რომ ემზადებოდა ხალხი ამისთვის და რეალურად ის შედეგი ვერ მიიღეს, რაც უნდა. ზოგადად ეკონომიკური თქვათ პრობლემებიდან გამომდინარე, უარი თქვეს აგარაკზე და ასონებას. რა ტიპის თქვათ აგარაკებს ითხოვენ უფრო მეტად და მეორეს მხრივ აგარაკების არჩევისას მიმართულებები
ჩვენ აღვნიშნეთ, რომ განაწილებაც არის არათანაბარი, იმიტომ რომ თქვა ინფრასტრუქტურულად არ არის ყველა ერთიანად მომარაგებული, მაგრამ ამდენ შეიძლება რომ უახლოეს პერიოდში ახალ თქვა მიმართულებებზე გაჩნდეს სააგარაკე დასახლებების თქვა პერსპექტივა. ის არის საკმაოდ დიდი ამისი შანსი, იმიტომ რომ ეს ძველი ტიპის მე სხვაგანაც მისაუბრია სხვა მედია საშუალებებში, ანუ ძირითადად შენდებოდა დიდი ტიპის სახლები, ეს იყო ესეთ რაც გაუმართავი მონსტრები, რომლებიც ეგონათ რომ 3 სართული, 4 სართული ეს იყო უფრო უკეთესი, მაგრამ რეალურად მოთხოვნა უფრო ყოველთვის იყო პატარა სახლზე, ერთსართულიან სახლზე, რომელსაც უფრო საინტერესო ეზოც ექნებოდა, ინტერიერიც უფრო სხვა იქნებოდა და ექსტერიერიც, ანუ გემოვნება იხვეწება მომხმარებლის და ამას უკვე გადავყავართ სხვა ტალღაზე. შესაბამისად, სავარაუდოდ არის იმის დიდი შანსი, რომ გაფართოვდეს ეს სააგარაკო ტერიტორიები იმ კუთხით, რომ იქ გაშენდეს რამის სულ წყობთვის იყო, რომ ესეთი თაუნჰაუზების ვარიანტი რომ იყოს, ეს ძალიან კარგი იდეა. SSG-ს გარკვეული კვლევა აქვს ამ თემასთან დაკავშირებით, ამიტომ მაინტერესებს წინა წლებთან შედარებით სტატისტიკა, მომატებული არის თუ არა ფასები და აგარაკების რაოდენობა მიმდინარე წელს. ფასებით რო დავიწყოთ, ფასები დაახლოებით იგივეა, ოდნავ დაახლოებით 10% მომატებულია. რაც შეეხება განცხადებების რაოდენობას, წინა წლის ივნისის თვეს თუ შევადარებთ, არის დაახლოებით 122% მომატებული. რაც შეეხება მაისის შემთხვევაში უკვე 54% არის ივნისში, ამ წლის ივნისში მომატებული განცხადებების რაოდენობა. თვითონ გაქირავების ტიპები არის ორი ტიპის, არის სეზონური გაქირავება და დღივად გაქირავება. თბილისის შემოგარეში განთავსებული აგარაკების უმეტესობა მაინც ქირავდება სეზონურად და თვეების განმავლობაში. ხოლო დანარჩენი შეთავაზებები კი უფრო საკურორტო ზონებზე მოდის, როგორც არის ბორჯომი, ბაკურიანი და ზღვისპირა რეგიონები. ეს გიწევთ იმაზეცაა დამოკიდებული, რომ თვითონ მოხმარებლები ვინც უკვე ქირავენ აგარაკს, ხშირად მიმოსვლაობენ ქალაქში და მნიშვნელოვანია ეს მანძილის, ვთქვათ, მანძილი რო იყოს ახლოს თბილისთან. და ძირითადად ესეც ამიტომ განაპირობებს, რომ აგარაკების შემთხვევაში თბილისის შემოგარეში ქირავდება ძირითადად ეს ხანგრძლივი პერიოდით. ჩვენ ინფრასტრუქტურის გათანამედროვების პრობლემაზე ვისაუბრეთ, მათ შორის მოთხოვნის შემცირებაზე და მაღალ ფასებზე. რამდენად შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს მაღალი ფასები განაპირობებს მათ შორის პოტენციური აგარაკის დამქირავების გადაწყვეტილებას, რომ საერთოდ უარი თქვას აგარაკის დაქირავებაზე, იმიტომ რომ მაინც ვერ მიიღებს იმ თქვათ პირობებს, რისი სურვილიც აქვს, ან რაც შეიძლება ამ ფასში მას მიიღო და თქვათ არჩევანს აკეთებს, რომ თუნდაც მე საშუალებო პერიოდში სრულად დახარჯოს ის თანხა, რაც შეიძლება მთელი სეზონის განმავლობაში აგარაკზე გაენაწილებინა სადმე სხვაგან. აი ამ ფასების ადეკვატურობის შეფასება რამდენად შეგიძლიათ და რამდენად გამოიწვია ფასების კლება წლევანდელ სეზონზე ამ მოთხოვნის კლების გამომდინარე, თქვათ გასულ წელთან შედარებით. ფასების კლება ამ შემთხვევაში არ ყოფილა, ძირითადად განსხვავდება ის, რომ როდესაც მომხმარებლის შეუძლებას ატარებს საზღვარგარეთ, ეს არის მცირე პერიოდი ხოლმე, ერთი კვირა, ორი კვირა. რაც შეეხება აგარაკს, ეს მთლიანი სეზონი ხდება ხოლმე გასვლა, ოჯახით მიდიან ქალაქგარეთ და სამსახურებშიც კი იქიდან დადიან ხოლმე. თუ ფასი თქვათ ვერ აძლევს იმ მოთხოვნების და იმ პირობებს, ვერ სთავაზობს იმ პირობებს, ხომ არ მოხდეთ თქო საერთოდ უარის თქმა აგარაკებზე და ესეც ხომ არ შეიძლება ის რომ განცხადებების რაოდენობა მოიმატა, ეს ერთ-ერთი მაჩვენებელია იმის, რომ ანუ იმდენი რაოდენობით ვეღარ გაქირავდა განცხადებები და შერჩა საიტზე ამ ხნის განმავლობაში. რა თქმა უნდა მოქმედებს ესეც, მაგრამ ეს უფრო დღივად გაქირავებელ ობიექტებს ეხება უფრო მეტად ეს ტურისტული ნაკადი. აგარაკების შემთხვევაში უფრო ნაკლები რა. თუმცა ვთქვათ, იგივე პრემიუმ სეგმენტში 30,000 ფასი, იქ ალბათ მოთხოვნის შესაბამისი იქნება ის სერვისიც რაც უნდა მიიღოს, ხო ისე ადამიანი ამ მოთხოვნა რამდენად არის, ანუ უფრო ბიუჯეტურს ირჩევენ თუ უფრო ლაქშერი სტაილის? ვიზიტორების რაოდენობას თუ ვთქვათ, მივყვებით, ჯერ გავუკეთმოდით ადგილმდებარეობის მიხედვით, აგას პირველი მოთხოვნა არის წნეთზე, შემდეგ საგურამოზე და კოჯორზე, ასევე ტაბახმალაში საკმაოდ მაღალი ვიზიტორები ფიქსირდება და თვითონ საშუალო სეგმენტს ირჩევენ უფრო მეტად, დაახლოებით 5-დან 700 ლარამდე, რომელიც მდებარეობს, ასე ვთქვათ, ეს ფასი მერყეობს და ასევე დაბალ ბიუჯეტურს, ნაკლებად უფრო პრემიუმ კლასის აპარტამენტებს და აგარაკებს. იმასაც თავის მომხმარებელი ეყოლა, რომელიც ტრადიციული ალბათ ყოველ წელს ჩადის ზოგადად. ავაჟა ორი სიტყვითაც გითხარი, რა ხდება უძრავი ქონების ასოციაციაში და ამით დავასრულოთ. ძალიან კარგი სიახლეები გვაქვს, ახლა 19-ში ჩანიშნული არის რუმსში ტრენინგის საერთაშორისო მასტერკლასის ტარდება, ეს არის არტურ ოჰანესიანი
რომელიც ჩამოდის ამერიკული ეროვნული ასოციაციის საერთაშორისო კომიტეტის დირექტორატის წევრია, ჩაატარებს ტრენინგს და პირველად უპრეცედენტოდ საქართველოში გავცემთ ოფიციალურად რეალტორის და აქამდე ეს ვამბობდით რომ რეალტორია ესეთი გაგება არ არსებობდა, იმიტომ რომ ეს არის ამერიკის სავაჭრო ნიშანი. მათი ხელშეწყობით ხდება ის რომ მოგვენიჭა გრანტი გარკვეულწილად რომელიც დაეხმარება შემდეგ ასოციაციას განვითარებაში და ამ კუთხით გვეყოლება პროფესიონალი რეალტორები, რომლებიც აი ზუსტად იმ ნაწილში მინდა რომ აი დაუბრუნდნენ მცირედად, აი ფასთან მიმართებაში როგორც ხდება რომ დაუშვათ მოლოდინი აქვთ არასწორი, იგივე ვერ აწყობენ შესაბამის გარემოს ვერ ქმნიან იმის რომ ადვილად გააქირავონ და კარგი ფასი მიიღონ, ზუსტად ამისთვის არის რეალტორები, ისინი კონსულტაციას და კონსულტანტის როლს იძენენ უძრავ ქონებაში, რაც ჭირდება მომხმარებელს. წავედებთ ჩვენს მაყურებელსაც. და მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. მას ვისლობთ დილა გიჯაშვილს და ვაჟა მებაღეშვილს საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. მათთან ერთად გემშვიდობებით. ჩვენ ხვალ დილის 8 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები ბექაპაციკაძესთან ერთად და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი სიახლეები ჩვენს ვებგვერდზე bm.gp-ს დღეს გისურვებთ.